მშვიდობისა 23 ივნისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. 1 ივლისს მივიღებთ თუ არა საერთაშორისო ტურისტებს ჯერ 100%-ით არ ვიცით. საკოორდინაციო საბჭოს გუშინდელი გადაწყვეტილებით საქართველოს წარმატებული მოლაპარაკებები ჰქონდა პარტნიორ ქვეყნებთან, მათ შორის ისრაელთან და ევროკავშირის სხვადასხვა სახელმწიფოებთან. თუმცა ამ ქვეყნებმა მათ ქვეყნებში შექმნილი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე ტურიზმის და საერთაშორისო საზღვრების გახსნის გარკვეული პერიოდით გადავადება გადაწყვეტეს. ევროკომისარის შიდა ბაზრების საკითხებში ტერი ბერტონი ამბობს, რომ იმ შემთხვევაში თუ კორონავირუსის მეორე ტალღა განმეორდა, ევროპას არ დასჭირდება კარანტინის და საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება, რადგანაც მედიცინამ ისწავლა ამ ვირუსთან ბრძოლა და ეფექტური შედეგების მიღება. ესპანეთის ხელისუფლება მიმდინარე კვირას გადაწყვეტს ევროკავშირის ფარგლებს გარეთ, რომელი ქვეყნის მოქალაქეებს გაუხსნას საზღვარი. ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, რომ ესპანეთის მთავრობა ევროპელ პარტნიორებთან განიხილავს ქვეყანაში ვიზიტორების შეშვების საკითხს. ამასობაში ჩვენ სამეზობლოში, აზერბაიჯანში მაგალითად დიდ ქალაქებში კარანტინის რეჟიმი 2 კვირით გაამკაცრეს. მთავრობის გადაწყვეტილებით 5 ივლისამდე 8 დასახლებულ პუნქტში კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვები კიდევ უფრო მკაცრი იქნება. დაიხურება სავაჭრო ცენტრები, რესტორნები, მხოლოდ სახლში მიტანის სერვისს ამუშავებენ და დაიხურება მუზეუმები, საგამოფენო სივრცეები სილამაზის სალონებთან ერთად. საფრანგეთი კი ეტაპობრივად პანდემიამდე არსებულ ცხოვრების სტილს უბრუნდება. ქვეყანაში ხელახლა იხსნება კემპინგები და კინოთეატრები, მუშაობას აახლებს პარიზის მეტროს აბსოლუტურად ყველა სადგური. ასევე განახლდება საგანმანათლებლო პროცესი, რომლის ფონზეც სკოლებში გაკვეთილზე დასწრება სავალდებულო იქნება მოსწავლეებისათვის. 24 ივნისიდან უკვე ტურისტებს შეეძლებათ, რომ ეიფელის კოშკზე ავიდნენ. დუბაი უცხოელი ვიზის მქონე ტურისტებისათვის საზღვრებს 7 ივლისიდან გახსნის. ამასთან დაკავშირებით CNN-ი არაბთა გაერთიანებული საამიროების მთავრობის პრეს-სამსახურზე დაყრდნობით ავრცელებს ცნობას და იქვე აღნიშნულია, რომ ტურისტებმა კორონავირუსზე ჩატარებული ტესტის უარყოფითი პასუხები უნდა წარადგინონ, ან დუბაის აეროპორტში ჩააბარონ ანალიზი. კარგი ამბობიც გვაქვს ტექნოლოგიების სფეროდან. ციფრულმა ფინანსურმა ტექნოლოგიურმა კომპანია Raisin-მა ყველა სერვისი ერთი ჭერის ქვეშ მოაქცია. ამ დრომდე კომპანიის მომხმარებლები ევროპის მასშტაბით ბელგიაში დაფუძნებულ K-Trade Bank-ში ხსნიდნენ ანგარიშს, როდესაც Raisin-ში წევრიანდებოდნენ. შემდეგ კი თანხები Raisin-ში გადაჰქონდათ. გაერთიანებული სამეფო COVID-19-ით ინფიცირებული პირების კონტაქტების მოძიებისათვის მთავრობის მიერ შექმნილ აპლიკაციას აღარ გამოიყენებს. აპლიკაციას, რომელზეც დიდმა ბრიტანეთმა 3 თვე და მილიონობით ფუნტი დახარჯა, ამერიკული კომპანიების Google-ის და Apple-ის ვერსია შეცვლის, რომელიც სავარაუდოდ უკვე შემოდგომისთვის მზად იქნება. თლად ქართული ამბავი არ გამოდის, მაგრამ სიახლეების სოციალური ქსელის Google Plus-ის გაუქმებიდან 2 წლის შემდეგ კომპანიამ წარადგინა და ეს პროექტი კენია. კენში ბარათების შერჩევის პროცესი Google-მა ხელოვნურ ინტელექტს მიანდო და ესე ერთგვარად Pinterest-ის ჩამონაცვლებელი უნდა გახდეს. რა ხდება ამასობაში ჩვენსკენ COVID-ის გავლენით ტურიზმის სფეროში და არა მხოლოდ. მარიამ ადამიანსტუმრები დღეს საფა კიკნაძე და ბატო ასათაშვილი იქნებიან. მოგიყვებით გაეროს ქალთა ორგანიზაციის ძალიან საინტერესო პროექტზე, რომლის ბენეფიციარებიდან ერთი დღეს სტუდიაში შემოგვიერთდება. გადაცემის მესამე ნაწილში უმასპინძლებთ ანა ფაშალიშვილს, გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროგრამის ანალიტიკოს და მაია ქობალიას კრისტალის გარემოს დაცვით და კორპორაციული პასუხისმგებლობის სამსახურის ხელმძღვანელს. საპარლამენტო სამუშაო რეჟიმზე გავაგრძელებთ ასევე საუბარს, როგორ მიდის მწვანე ბიუჯეტზე სამუშაო პროცესი კრიზისული წლის დღის წესრიგიდან გამომდინარე. ამაზე ნინო წილოსანთან, პარლამენტის გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარესთან გვექნება საუბარი და ტრადიციული რუბრიკით შემოგვიერთდება ეკაცი მაკურიძე, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი. რა შეიძლება გამოიწვიოს კავკასიის ონლაინისათვის ავტორიზაციის შეჩერებამ და ქვეყნის ინტერნეტ მომარაგების კუთხით რა პრობლემები შეიძლება იყოს ეს ინვესტორებისათვის. სტუმარი რევაზ კოპალაძე, კავკასიის ონლაინის აღმასრულებელი დირექტორი იქნება დღეს საქმიანი დილას ეთერში. ამერიკის საფონდო ბირჟაზე კი ტენდენციები წელს ისეთივეა დაახლოებით, როგორც 2009 წლის კრიზისის დროს. დატა ტრეკი წერს ამასთან დაკავშირებით, თუმცა აღნიშნავს, რომ არის განსხვავებებიც. საერთო ხედვებთან ერთად მუდმივად განახლებადი ამბებით გალტენ დაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი დავით ნიშნიანიძე შემოგვიერთდება. ცხადია ყოველკვირეული მიმოხილვით, რომელშიც ამერიკული ბირჟების გარდა დანარჩენი მსოფლიოც აუცილებლად მოხვდება. 2 ივლისს TBC Agile-ზე Mastercard-თან ერთად საერთაშორისო კონფერენციას ჩაატარებს, რომელიც ჩვენთან პირველია და მასში მონაწილეობას უცხოელი და ქართველი ექსპერტები მიიღებენ. დეტალებზე ვისაუბრებთ გადაცემის მესამე ბლოკში. ინგა ყელაურაძე, TBC-ის Agile ტრანსფორმაციის ლიდერი იქნება ჩვენთან სტუდიაში.
დილამშვიდობ, ისე საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ. დღეს სამშაბათია 23 ივნისი, სტუმრები ბევრნი იქნებიან, ძალიან საინტერესო თემებზე ვისაუბრებთ, მრავალფეროვანი მიმართულებებით და ცხადია, ამბებსაც არ მოგაკლებთ BMG-ის გუნდის წევრებისგან. დილამშვიდობისა ყველას, სანამ დაიწყო ამაზე საუბარი, ძალიან მოკლედ მიმოვიხილეთ ის ქვეყნები, სადაც აქტიურად იხსნება უკვე ტურისტული ზონები, სხვადასხვა მიზეზებით, მათ შორის არის დუბაი, რომელიც უცხოელი ვიზის მქონე ტურისტებისთვის ასრულებს 7 ივლისიდან გახსნის. CNN-ზე დაყრდნობით გადმოგეცით ჩვენ შესავალში არაბთა გაერთიანებული საემიროების მთავრობის პრესამსახურის ინფორმაცია და ტურისტებმა კორონავირუსზე ჩატარებული ტესტის უარყოფითი პასუხი უნდა წარადგინონ. ან პირდაპირ დუბაის აეროპორტში ჩააბარონ ანალიზები. თავად დუბაის მაცხოვრებლებს კი საზღვარგარეთ მოგზაურობის უფლება უკვე დღეიდან შეეძლებათ. მე მაინც შეგახსენებთ, რომ ქალაქის აეროპორტი, ანუ დუბაიზეა საუბარი, იგი 26 მარტს დაიხურა, რაც შეეხება ვითარებას საემიროებში 22 ივნისის მონაცემებით კორონავირუსის ინფიცირების 44925 შემთხვევაა გაერთიანებულ საემიროებში, 302 ადამიანი არის გარდაცვლილი. ხოლო გამოჯამრთელდა 32415. მე მაინც მინდა გადავხედოთ რა ვითარება არის ჩვენ სამეზობლოში, თუმცა იმისთვის და ვიდრე ჩვენს ტრადიციულ მიმოხილვას გავაკეთებთ, მოდი გავიხსენოთ რომელი ქვეყნის სტუმრებს და ტურისტებს მასპინძლობდით ყველაზე მეც გასულ წლებში. გადავხედოთ რიცხვებს და ციფრებს, სტატისტიკას, რომლის მეთოდოლოგიაში და შესაბამისად რაოდენობაში შეიძლება შევიტანოთ გარკვეული სკეპსისი, მაგრამ სახელმწიფო მედიის მოლაპარაკე თავებს რომ არ დავემსგავსოთ, ყოველთვის შევინარჩუნოთ კომპეტენცია და მიმართება ფაქტებისადმი, რომელიც ასე გამოიყურება. მაშასე, ეს არის 2019 წლის მონაცემები, რომლის მიხედვითაც საქართველოს შარშან ყველაზე მეტი სტუმრობდა აზერბაიჯანიდან, ეს გახლავთ 1,900,000 1,526,000 სტუმარი, რუსეთიდან 1,471,000, სომხეთი 1,365,000, თურქეთი 1,156,000, არარეზიდენტი საქართველოს მოქალაქეებზეა საუბარი 488,000, უკრაინაზე 207,000, ისრაელი 205,000, ირანი 151,000, ყაზახეთი და გერმანია 103,000 და 99,000 გერმანია. ეს არის ქვეყნები, საიდანაც შარშან ჩვენ საქართველოს მთავრობის შესაძლოა საკამათო მეთოდოლოგიით საუბარია პირებზე, ვინც 24 საათზე მეტი დახვე საქართველოში, ისინი ითვლებიან ტურისტებად. მოკლედ ამ მეთოდოლოგიებზე დაღდნობით, თორე სხვა ამ შემთხვევაში ტურისტული განვითარების ხედვებზე მოგვიანებით ვისაუბროთ. და თან მთავრობის და შესაბამისი სააგენტოების უტყვი მდუმარების ფონზე, რაც სრულიად გემოვნების ამბავია და მიუხედავად ჩვენი რამდენიმე მცდელობისა, ჩვენ ვიღებთ ხელისუფლების ამ სრულიად გასაგების თამაშის წესებს, სრულიად გასაგებ თამაშის წესებს. ჩვენგან მხოლოდ მადლობა და გულსველი მადლიერება, საქმიანი მადლიერება, ვინც ამ რაღაცა გაუგებარ სამარცხვინო და იდეაში გოიმურ დამოკიდებულებაში ნამდვილად არიღებს მონაწილეობას. მოდი ახლა გადავხედოთ და ავიღოთ იმ ათეულიდან ტოპ 5 ქვეყანა, 10 არ გვინდა, ავიღოთ ტოპ 5 ქვეყანა, რადგან სწორედ ეს ტოპ 5 ქვეყანა ქმნიდა ისტორიულად საქართველოში ტურისტების ნაკადის დაახლოებით 70%. საკამათო, მაგრამ მაინც ტურისტების ნაკადისა, რადგან ტურიზმს საქართველოში ესე აღრიცხავენ, როგორც გითხარით. ეხლა ვნახოთ რა ვითარება მათ შორის ამ ქვეყნებშიც ბოლო 24 საათში, ქვეყნებში, სადაც კორონავირუსის კუთხით არის საკმაოდ დამძიმებული ვითარება და შემდეგ გავაკეთოთ დასკვნები ამ ტოპ 5-ეულიდან, რომლებიც ძირითადად შემოდიოდნენ საქართველოში, რა პერსპექტივები გვაქვს და ავწონოთ ზოგადად ეს პერსპექტივები. როგორც გითხარით, საილუსტრაციოდ ვიღებთ 5 ქვეყანას, რომელზეც საქართველოში ტოპ ტურისტული სტუმრობები მოდის. მოდიოდა უფრო სწორად. ესენია აზერბაიჯანი, რუსეთი, სომხეთი, თურქეთი და უკრაინა. ჯამში 5 ქვეყნიდან ჩემო ბატონო, შარშან საქართველოში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ მოწოდებული ინფორმაციით, რომელიც თავის მხრივ საზღვრის დაცვის დეპარტამენტის მონაცემებს, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროს ეყრდნობა, ამ 5 ქვეყნიდან შემოვიდა 5,5 მილიონი ტურისტი. რაც სხვადასხვა დათვლებით და გაანგარიშებით, ასევე სამთავრობო სტატისტიკაზე დაყრდნობით, ტურისტების საერთო რაოდენობის 60-დან 75%-მდე პორტირებს. ანუ, სწორედ ეს 5 ქვეყანა კრავს ყველაზე კრიტიკულად, როგორც მასიურ ტურიზმს, ასევე იმ შემოსავლებს, რომლებსაც საქართველოს
იღებდა ტურიზმიდან ყოველწლიურად და ეს 3 მილიარდ დოლარზე მეტი იყო. საუბარია 3 მილიარდ 300 მილიონ დოლარზე და წელს ისიც უკეთეს შემთხვევაში მე პირადად არ ვიზიარებ და არ ველოდები ამ ოპტიმიზმის ნაწილი არა ვარ. ტურიზმის ინდუსტრიის შემოსავლები გამესამედდება და დაკორექტირდება 1 მილიარდ დოლარზე. საკმაოდ ცვლადი და მუდმივად ცვალებადი COVID სიტუაციის ფონზე და ეხლა დაპირებული მონაცემები თუ რა ვითარებაა აი ამ 5 ქვეყანაში, საიდანაც ყველაზე მეტად ველით ტურისტებს. მაშასე აზერბაიჯანი ამ ქვეყანამ პირველი COVID ინფიცირებული დააფიქსირა 28 თებერვალს. ინფექცია იყო ირანიდან იმპორტირებული და ინფიცირებული და აღნიშნულ სახელმწიფოსთან საზღვარი იმავე დღეს ჩაიკეტა. მოგვიანებით ეტაპობრივად აზერბაიჯანმა მიმოსვლა სხვა სახელმწიფოებთანაც შეაჩერა. დღეის მდგომარეობით აზერბაიჯანში ყოველდღიურად არის დაახლოებით 350 COVID ინფიცირებულის ნამატი და ბოლო 24 საათში გამოვლენილი COVID ინფიცირებულთა რაოდენობა 491-ია. ხოლო ჯამში დღიდან ვირუსის გავრცელებისა დაინფიცირდა 12729 ადამიანი, გამოჯამრთელდა 6799 და გარდაცვლილია 154 პაციენტი. ვინაცხლებთ რუსეთში, სადაც პირველი ორი COVID ინფიცირებული ჯერ კიდევ 31 იანვარს გამოავლინეს. საზღვარი პუტინის მთავრობამ 30 მარტს ჩაკეტა და დღეის მდგომარეობით რუსეთში ყოველდღიურად 8000-მდე ინფიცირებული ემატება. 21 ივნის 7728 შემთხვევა არის დაფიქსირებული ერთ დღეში. ჯამში გამოვლენის დღიდან კი COVID-19-ის დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 9 მილიონს გადააჭარბა, 592,280 შეადგინა. აქედან 9-ზე მეტი გამოჯამრთელებულია, 354,000, თუმცა რუსეთში უკვე გარდაცვლილია 8206 პაციენტი. COVID ინფიცირებული. სომხეთი დადასტურებული შემთხვევების რიცხვმა 20000 გადააჭარბა, 20588. პირველი COVID დადებითი პაციენტი 1 მარტს ვლინდება. საზღვრის ჩაკეტვის ბრძანება პაშინიანის მთავრობამ 7 აპრილს გასცა. მიუხედავად ამისა, მაისის შუა რიცხვებიდან ვითარების ტოტალური გაუარესება იწყება, როდესაც ინფიცირებულთა რაოდენობა ყოველდღიურად 350-დან 800 პაციენტამდე ადის და 21 ივნისის ვითარებით სომხეთს დღეში 560 ახალი შემთხვევა ჰქონდა დადასტურებული. 9131 ადამიანმა ვირუსი უკვე დაამარცხა სომხეთში, მაგრამ გარდაცვლილია 360. და თურქეთი საზღვრის გახსნისთანავე ახალი შემთხვევების მკვეთრი მატება დაიწყო. თუ მანამდე დღეში დაახლოებით 800-900 ახალი შემთხვევა ვლინდებოდა, 15 ივნისიდან ეს სტატისტიკა არის, ეს რიცხვი თითქმის გაორმაგებული და დღეში ინფიცირებულთა რიცხვი თურქეთში 1500-მდე ავიდა. 21 ივნისის მარტო 21 ივნის ერთ დღეს თურქეთში 1192 შემთხვევა არის დაფიქსირებული და თურქეთის მთავრობამ საზღვრის ეტაპობრივი ჩაკეტვა გარკვეული ქვეყნებისთვის 3 თებერვლიდან დაიწყო, გახსნა 20 მაისიდან პირველი პაციენტი 10 მარტს გამოვლინდა და დღემდე ვირუსი თურქეთში 187,000 ადამიანს დაუდასტურდა, 160,000 მათგან განკურნებულია, გარდაცვლილია 5000-მდე ადამიანი, 4950. და უკრაინა რიგით მეხუთე ყველაზე მსხვილი ტურისტების გამომგზავნი და სტუმარი საქართველოში, იქ პირველი შემთხვევა 3 მარტს ვლინდება, 27 მარტიდან უკრაინა იკეტება, ყოველდღიურად ინფიცირებულთა რიცხვი საშუალოდ არის 800 და 21 ივნის COVID დადებითი იყო 735 ადამიანი, 3 მარტიდან დღემდე უკრაინაში კორონავირუსის 37000-ზე მეტი შემთხვევაა, საიდანაც გამოჯამრთელდა 16642 და გარდაცვლილია 1012. აი ამ ვითარებაში და მოქმედებაში ვართ ერთი ციდა საქართველოს, რომლის მოსახლეობის დიდმა ნაწილმა გასულ წლებში შედარებით ამოისუნთქა და ნახა ახალი შემოსავლები სწორედ ტურიზმიდან გამომდინარე, რომელიც არც ერთ შემთხვევაში არ არის გნებავთ დასამონათებელი მიმართულება, რომ გქონდეს მაგალითად პარალელურად ინდუსტრიული საშუალებები და ეკონომიკის სხვა დარგებიც ვითარდებოდეს. ეხლა ისმის ლოგიკური კითხვა, რისი იმედი უნდა გქონდეს წელს, როცა აი შეხედეთ აი ამ გრაფიკებს კიდევ ერთხელ მე გთხოვთ ვაჩვენოთ ერთხელ თუ რა ვითარებაა. ხუთივე ქვეყანაში საიდანაც შემოდიოდა ყველაზე მეტი ტურისტი და რაც გვაქვს ახლა ჩვენ ვითარება, რომელიც ახლა არის რუსეთში, ახლა ეს არის ვითარება სომხეთში. და ამდაგვარი. საკმაოდ რთული ვითარება არის ხუთივე ქვეყანაში, რომელიც ქმნიდა საქართველოს ტურისტების მინიმუმ არა, დაახლოებით 70%-ს.
გუშინ შეიკრიბა ანტიკრიზისული საბჭო პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით და წინასწარი გადაწყვეტილება არის ასეთი, რომ საქართველოს ყურადღებით ეცნობა არსებულ ტენდენციებს და საერთაშორისო ტურიზმთან მიმართებაში გადაწყვეტილება საზოგადოებას უახლოეს პერიოდში გააცნობს. აი ამის შესახებ მთავრობის მიერ გავრცელებულ ესეთ რელიზში არის საუბარი. მოკლედ როგორც ბევრისთვის ჩემს გარდა სანატრელ დროს იყო და გასაოცარი და გამოკვეთილი ბარიტონით და არა ჩემნაირი ხმით საუბრობდნენ და უმბნობდნენ და ბრძანებდნენ ბატონი დავით სოკოლოვი თუ გნებავთ არაჩვეულებრივი თენგიზ ნათაძე შეხვედრამ მეგობრულ და საქმიან ვითარებაში ჩაიარა. რეალობა კი არის შემდეგი, რომ ინდუსტრია, რომელიც სხვადასხვა დათვლებით საქართველოს ეკონომიკის 10-დან 20%-მდე შეადგენდა, საუბარია ტურიზმზე და საუბარია მის მიერ წლიურად გენერირებულ 3 მილიარდ 300 მილიონ დოლარზე, წელს იქნება მინიმუმ გამესამედებული. ვთქვი, ეს უკიდურესად ოპტიმისტურ პროგნოზად მიმაჩნია, რასაც ბოლო თვენახევარია აუმაუწყებლად. მოკლედ თვენახევარია ვამბობთ, რომ ტურიზმისთვის საჭირო იქნება სრულიად განსხვავებული დახმარებები და მეტწილად საუბარია ფინანსური ვალდებულებების გადავადებაზე, რადგან ეს არის ვალდებულებების საფინანსო ინსტიტუტების წინაშე, რაც რჩება ყველაზე სერიოზულ პრობლემად. არჩევანი მძიმეა, ძალიან მძიმეა, საზღვრების გახსნიან და ალბათობა ვირუსის იმპორტის არის დიდი, რადგან უნდა გაგაჩნდეს მწყობრი ინფრასტრუქტურა და შესაბამისი დატრეინინგებული სერიოზული ადამიანური რესურსი, აკონტროლო ტურისტთა ნაკადები და პოტენციური იმპორტი კორონავირუსისა. ამის რესურსი საქართველოში ამ ეტაპზე არ არსებობს და ეს ნამდვილად არ გამოვა იგივე წარმატებით, როგორც მოხერხდა ეპიდემიის მართვა და მისი ვირუსის ფაქტიურად სრულად შეკავება, დისტანცირება თუ დაშორიშორება, რეალურად რაც მოხდა, დაშორიშორება ჯანდაცვის რეალური სექტორიდან. დიახ, ქართველი ეპიდემიოლოგების და მთავრობის ღონისძიებების შედეგია ის, რაც გვაქვს. და როგორც იმართება ეპიდვითარება და ჯანდაცვის რეალურ სისტემას არ მიუღია და მითკაი, მადლობა ღმერთს. ეპიდემიის შესაძლო გავრცელება იმართა განსაკუთრებული მენეჯმენტით, მაგრამ დავაყოლოთ ისიც, რომ რეალური გამოცდა ჯანდაცვის სექტორს, ჩვენს გადაუდებელ დახმარების ცენტრებს, რეანიმაციებს, შედარებით მომზადებულ ინფრასტრუქტურას, მათ შორის რეანიმაციებში ახალი ინფრასტრუქტურის, შესაბამისი სასუნთქი აპარატების თუ სხვა ინფრასტრუქტურის მობილიზებით, ჩვენი ჯანდაცვის სისტემის მდგრადობა COVID-ის წინააღმდეგ გამკლავებისა, მადლობა ღმერთს არ შემოწმებულა სრულიად გნებავთ მეოთხედი დატვირთვითაც. რატო წიწირავ მამაზეციერს მადლობას დილაუთენია კორონავირუსის თემაზე? იმიტომ რომ მადლობა ეპიდემიოლოგებს, მათ ავტორიტეტს და შემდეგ მათ და მე ხელისუფლების მოლაპარაკე თავებისგან განსხვავებით არ მეგოიმება დამსახურებული მადლობა უთხრა მათ შორის მთავრობასაც, რომელსაც ეს კრედიტი ეპიდემიოლოგების რეკომენდაციებიდან გამომდინარე სამთავრობო ღონისძიებების გატარებაზე ცალსახად ეკუთვნის. აი ხა რაში მდგომარეობს ამ ვითარებაში დილემა და სად ვიჭედებით? ეს ძალიან მარტივია, ეხლა იჯდე სტუდიაში და გადმოსცე, მაგრამ საკმაოდ რთულია გადასაწყვეტად. გამოსავალი პირველი. გახსნი საზღვარს და ვირუსის გავრცელება და შემდგომ მისი წარმომავლობის დევნა არის პრაქტიკულად ურთულესი და დონკიხოტობის ჟანრიდან არის. საზღვრის გახსნა ასევე აჩენს მინიმალურ, მაგრამ მაინც შანსს დამატებითი შემოსავლებისა, თუმცა ზრდის დაინფიცირების რისკებს, თუნდაც გამართული ინფრასტრუქტურის პირობებში, რომელიც 100%-იან გარანტიას არც ერთი ქვეყანა ვერ გასცემს, რადგან თავარი სივერაგი ახალი კორონავირუსისა მაინც რჩება 7 თვის თავზე, სახეზე რომ მსოფლიო მედიცინამ ცხადია უკეთ შეისწავლა SARS-CoV-2 და უკეთ იცის მისგან მომდინარე დაავადების COVID-19-ის მართვა, თუმცა ყველა მისი ძირითადი მახასიათებელი და გავრცელების სახეები კვლავ უცნობი რჩება და ამის დასტურია პაპანაკება ზაფხულის პერიოდიც. მსოფლიო იყო მოლოდინში, რომ მსგავსად სხვა ვირუსებისა დათბობასთან ერთად ეს ვირუსიც გადაივლიდა, თუმცა ასე არ მოხდა. არ მოხდა მისი არსობრივი ცვლა და გავრცელება მთელ მსოფლიოში გაგრძელდა. მეტიც გეოგრაფია და ვირუსის მოცვა გაფართოვდა და სტატისტიკა მსოფლიო მასშტაბით შემზარავია 9 მილიონს გადასცა საერთო რიცხვი დაინფიცირებისა და ისეთ ქვეყნებში როგორც ბრაზილია დღეში 50,000 ინფიცირებულს აღრიცხავენ. ღიად საუბრობს შვედეთის მთავარი ეპიდემიოლოგიც და მათი არჩევანი რბილ საკარანტინო ღონისძიებებზე იყო მცდარი და ხელახლა დაწყების შემთხვევაში ალბათ შუალედურ ვარიანტს აირჩევდა შვედურ მოდელს და მსოფლიოს დანარჩენი ქვეყნების საკარანტინო პრაქტიკებს შორის. და რა არჩევანი გვჭება ჩვენ? უпростоრად საქართველოს მთავრობას, რომელმაც დააგროვა ეს კრედიტი არჩევნების წინ ეპიდემიის მართვის ხარჯზე, თუმცა აქვს ურთულეს დილემად ეკონომიკა, რომელიც ცალსახად ფორს-მაჟორულ ვითარებაშია. აქ არის გამოსავალი მეორე.
დარჩეს საზღვრები როგორც არის დღეს, ვიდრე არ გაუმჯობესდება ეპიციტუაცია სამეზობლოში, საიდანაც რეალურად ვიღებდით სტუმრებს და შემოსავლებსაც. და ეს გაუმჯობესება ნამდვილად იქნება გადავლილი მათ შორის იმ ოქროს პერიოდზე, ანუ საზაფხულო სეზონზე, როცა ინდუსტრია ყველაზე ჭარბ შემოსავლებს იღებდა. არჩევნების წინ მორიგი დილემა საქართველოს მთავრობის წინაშე არის თავად ინდუსტრიის, ანუ მოსახლეობის და თვითდასაქმებულთა საკმაოდ დიდი ნაწილისთვის ამ შემოსავლებზე პრაქტიკულად ვარის თქმა, რაც საკმაოდ დიდი თანხაა და ჩემი გათვლებით წელს საქართველოს ჯამურად არანაკლებ საქართველოს დანაკლისი ჯამურად წელს ამ ინდუსტრიიდან არანაკლებ 8 მილიარდი ლარი იქნება. მოგვიანებით ტურიზმის ადმინისტრაციამ აღნიშნულ თემაზე და ვითარების სტატუს კვოზე გააკეთა განცხადება. რადგან თავად ქვეყნებმა ეპიდემიოლოგიიდან გამომდინარე მიიღეს გადაწყვეტილება გადაავადონ ტურიზმის და საერთაშორისო საზღვრების გახსნა რაღაც პერიოდით, ჩვენ მოგეხსენებათ, რომ ასევე თვალს ვადევნებთ ევროკავშირის გადაწყვეტილებას, რის ფარგლებში პირველ ეტაპზე მოხდა მხოლოდ შიდა საზღვრების გახსნა და თუ რა მოხდება მესამე ქვეყნებთან მიმართებაში ამ პროცესის დაკვირვება მიმდინარეობს. შესაბამისად, თუ როგორი იქნება მიდგომა საერთაშორისო ტურიზმთან მიმართებაში საქართველოს მხრიდან მოსახლეობისთვის იქნება ცნობილი უახლოეს დღეებში. რაც შეეხება მაისის მონაცემებს, მოსალოდნელად დამთრგუნველია ტურისტული სტატისტიკა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, COVID-19 პანდემიის გამო დაწესებული სასაზღვრო შეზღუდვების შედეგად მაისში საქართველოში შემოსული უცხოელი ვიზიტორების რაოდენობა 95%-ით რეკორდულად შემცირდა. თამან მხოლოდ 36,015 ადამიანი შეადგინა ტურისტი. ამ ვიზიტების ნახევარზე მეტი ტრანზიტული ტიპის საზღვრის გადაკვეთა იყო, ესე იყო ადრეც და მათი ხანგრძლივობა 24 საათს არ აღემატებოდა. ჯამურად ტრანზიტების რიცხვი 21,263-ია, რაც მთლიანი საზღვრის კვეთის 58%-ია. ან ჩვენი ქართული კრიტერიუმებით და აღრიცხვით 24 საათზე მეტ ხანს კი ქვეყანაში მხოლოდ 12,593 ადამიანი დარჩა, რაც წინა წელთან შედარებით არის სწორედ 96%-ით ნაკლები. აი ესეთი მძიმეა და მერწმუნეთ მოსაყოლათად საკმაოდ გადმოსაცემად, საკმაოდ ძიმეა და მიჭირს ამ ყველაფრის გადმოცემა, ამიტომაც მაქვს პერიოდულად ეს შეწუხებული სახე, რომელსაც ვერასდროს გაიგებს ბევრი განსაკუთრებით სახელმწიფო მედიის ცალკეული პერსონაჟები და წარმომადგენლები. იმ შემთხვევაში თუ კორონავირუსის მეორე წავა განმეორდა, ჩვენ არ დაგვჭირდება კარანტინის ან საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებაც არანაირი აკრძალვები, რადგან ჩვენმა მედიცინამ ისწავლა ამ ვირუსთან ბრძოლა და ეფექტური შედეგების მიღება. ჩვენ უკეთ ვიცით რა უნდა გავაკეთოთ და როგორ უნდა გავაკეთოთ. ეს განაცხადა ფრანგული ტელეკომპანია LCI-ის ეთერში ევროკომისარმა შიდა ბაზრების საკითხებში ტერი ბრეტონმა. რაც შეეხება საქართველოს პრემიერ-მინისტრს, გუშინ ასევე მან ისაუბრა, რომ პანდემიის დროს არჩევნებიც კი გამოწვევა არისო, დასტურ ბატონო გიორგი, გამოწვევა და მე როგორი არჩევნების ამბავი უმალ დახურულ კაზინოში უფრო მოარტყავ ფერს, წითელს ან შავს, ვიდრე დღეს განჭრეთ, როგორ შეიძლება სრულად უწყინარ ვითარებაში ჩამოხრას ეკონომიკის გამო, განგაში ზარმა, აი ამ პირობებში და ესეთი შემოსავლების კლების გამო არ ვიცი, რამდენად გამართლებული აქ გნებავთ დედაქალაქის ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება, ან გნებავთ სხვადასხვა ისეთი ხარჯის გაწევა, რომელიც ნამდვილად ითმენს. რადგან ხვალ შეიძლება გქონდეს ვითარება, რომ საერთოდ არ დაგვჭირდეს მაგალითად წერეთლის გამზირზე გადასაადგილებელი ახალი ავტობუსები, რეკონსტრუირებული წერეთლის მაგისტრალით. საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალი შენობა, რომლის აშენება შეიძლება დაიწყოს მაგალითად თუნდაც მომავალ წელს. ამიტომ გადაუდებელი ხარჯების გარდა მგონია რომ 600 მილიონი რაც დეკლარირებულად იზოგება 2020 წლის ბიუჯეტში მინიმუმია რომელიც უნდა გაორმაგდეს სხვა ვითარებაში არსებული ხარჯები უარესობისკენ წავა და რეალური ხარჯები ცალსახად დაუფინანსებელი დარჩება. აი რაც შეეხება მოზიდულ თანხებს, აქ ისედაც ვალის მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში 60%-იან ზღვარზე ვართ. და შემდგომად მეტი ვალის აღება საკმაოდ გაგვიუარესებს ისედაც პრობლემურ საინვესტიციო მიზიდულობას, რაზეც ასევე ქონდა გუშინ მსჯელობა პრემიერ-მინისტრს და ვალის კომპონენტის მიმართება GDP-სთან მისცემს დამატებით არგუმენტებს ინვესტორებს, რომ თავი შეიკავონ თანხების ჩადებისგან ქვეყანაში რეალური ჭარბვალიანობის ფონზე. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძე გუშინდელი საბჭოს ხდომის შემდეგ მედიასთან ტრადიციულად ჩერდება, შესასრული კომუნიკაციის და თმენის უნარი აქვს ბატონ ამირანს.
მისაბაძია ამ კუთხითაც მისი ქცევა და მოქმედება, თუმცა განსხვავებით მისი რეკომენდაციებისგან ეპიდსიტუაციის მართვის თვალსაზრისით, აღნიშნულში ბატონ ამირანს კოლეგები საქართველოს მთავრობიდან ნაკლებად ბაძავენ. თუ არ ჩავთვლით რამდენიმე კომფორტის ზონას, რომელშიც სრულიად COVID-free გრძნობენ თავს. დაავადებათა კონტროლის ცენტრი CESCO-ს რეკომენდაციებს მისცემს, რომ დღევანდელი ეპიდსიტუაცია იძლევა საშუალებას არჩევნებით ჩატარდეს და რაც მთავარია, სასწავლო პროცესის დაიწყოს. ასეა დღეს. მაგრამ რა იქნება ხვალ, ნახოთ. ამის კითხვა მრავალჯერ დაისვა დღეს კომისიის ხდომაზე იგივე ჩვენს მიმართ, რომ დღევანდელი ეპიდსიტუაცია როგორც გვაქვს თქვა ქვეყანაში ის იძლევა საშუალებას, ჩემი პასუხი იყო ამაზე ნათელი, რომ დღევანდელი ჩვენი ეპიდსიტუაცია არის ერთ-ერთი საუკეთესო რეგიონში და ის იძლევა რა თქმა უნდა საშუალებას, რომ ამ ტიპის ეპიდსიტუაციის დროს ქვეყანაში არჩევნებით ჩატარდეს, სასწავლო პროცესის დაიწყოს და კიდევ სხვა ღონისძიებებიც გაფართოვდეს. მაგრამ ხაზს უსვამთ ყოველთვის, რომ პროგნოზირება თუ რა იქნება მომავალ 4 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ დღეს გლობალურად ხედავთ, რომ ყოველდღიურად ახალი ინფიცირებულთა რაოდენობა მთელ მსოფლიოში იმართებს. გასაგებია, რამოდენიმე ქვეყნის ხარჯზე ხდება ეს, მაგრამ ზოგადად სიტუაცია არ მშვიდდება. ამიტომ ჩვენ თვითდამშვიდებას იმას, რომ საქართველოში დღეს მოვედით, დღეს ბოლო მონაცემებით 908 ინფიცირებულია დაწყებული, თქვა 26 თებერვლიდან ქვეყანაში, ეს თვითდამშვიდების უფლებას არ გვაძლევს. ასევე საქართველოს პრემიერ-მინისტრი მიმდინარე კვირაში და იდეაში გასული თვის ჯამურად მოხსნის საპარლამენტო რესპუბლიკის პირობებში პარლამენტში მისვლის ქართულ რეკორდს. იქნება ეს ინტერპელაციის თუ სხვა საჭირო რაპორტინგი, რაც მოხდა საგანგებო ვითარების პერიოდში შედარებით მომჭირნე ანგარიშვალდებულებას საზოგადოების წინაშე და ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში ესე ჩანდა პარლამენტის შედარებით დაკნილებულ როლს ამ ვითარებაში. პარლამენტის თავმჯდომარემ მიმართა კომიტეტებს და ფრაქციებს თხოვნით, რომ მოემზადეთ ანგარიშისთვის და კითხვებისთვისო. თუმცა რა ვიცი, ხა მე ეჭვმეპარება, რომ რაიმე სწორი მიმართებები დაიჭიროს უმაღლესმა საკანონმდებლო ორგანომ და მისმა წევრებმა. ჩემი ფავორიტი კითხვა მაინც იქნებოდა ორი. რაზეც სიამოვნებით გავყვებოდი დისკუსიაში ბატონ პრემიერ-მინისტრს. პირველი, რა აძლევს მას დამატებით რწმენას ან სითამამეს, რომ ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკის მოდელი არ გადახედოს და მხოლოდ მისი ეფექტურობის ზრდაზე იზრუნოს. და შესაბამისად ხომ არ ჩდება რისკი ამ ვითარებაში, რომ შანსს უშვებთ ხელიდან განვითარების ახალი შესაძლო ენერგიის მოტივაციის მიღებისას, რასაც პერიოდულად ეკონომიკის ბუსტინგს უწოდებენ და აქედან გამომდინარე მეორე კითხვაც. რამდენად პრიორიტეტულად მიაჩნია არსებულ ვითარებაში დარჩეს ექსპორტის იგივე სტრუქტურა, შესაბამისად წარმოების იგივე სპექტრი, რომელიც აშკარად მორალურად და ფინანსურადაც მოძველდა. თუმცა პრემიერ-მინისტრს მიაჩნია, რომ მთავარია ვაწარმოოთ ის, რაც ყველაზე კარგად და ეფექტურად გამოგვდის. ეს არის ამონარიდი მისი ინტერვიუდან, რომელიც მან საზმაოს მისცა, საკმაოდ საინტერესო ინტერვიუ და ლოგიკური კითხვაც. რას ვაწარმოებთ, რომ კარგად? და რაც მთავარია კონკურენტულად და მდგრადად. ღვინო ცალსახად კარგია და უმაგრესი თემაა. მაგრამ მისი გაზრდილი ფასის პირობებშიც კი, რაც ასევე გვაქვს ცალსახა, საზრუნი. სულ რომ გაორმაგდეს წლიური შემოსავლები და რა ვიცი, გახდეს თქვა 350 მილიონი დოლარი წელიწადში. ეს არის გაორმაგების პირობებში ალბათ მაქსიმუმი შემოსავალი. რთულია და სულ უფრო წინ იწევს ამ ყველაფერში კონკურენციებში მსოფლიოში იგივე მაღალი ხარისხის იაფასიანი ამერიკული, ავსტრალიური თუ ლათინური ამერიკის თუ გნებავთ ავსტრალიური ღვინოები, როგორც გითხარით. მე ასევე COVID ვითარებამდე პრემიერ-მინისტრთან მიმართებაში ეკონომიკის მიმართებებსაც გავიხსენებდი სხვას COVID-ამდე. არ ჩავიხედავდი UNICEF-ის დასკვნაში, არ ჩავიხედავდი. მაგრამ აუცილებლად ჩავხედავდი სავალუტო ფონდის ბოლო ორ მემოს, გადავხედავდი ვალის სტრუქტურას და აქედან გამომდინარე დამატებითი კითხვები დამრჩებოდა საპარტნიორო ფონდის მომავალზე. ასევე მისი გიორგი გახარიას წინამორბედის მიერ ეროვნულ ბანკთან და პარლამენტთან ერთად ჩამოყალიბებულ რეგულაციების უკიდეგანო და უმისამართო პაკეტზე. საერთოდ ძალიან მაგარია, რომ სტუდიაში ვარ და არა დარბაზში. და ესე გვეგმა მომავალში, რადგან ეს სივრცე სულ უფრო მეტ პროფესიონალებს ითხოვს, ანუ მედია, რომელიც ზრდადია და მიღმა შიდა პრობლემებისა, მაინც აჩვენებს ცალსახად განვითარებას. მე კოლეგებს
პროფესიულ წარმატებებს და განვითარებას უსურვებ, უკლებრივ ყველა არხზე, მათ შორის იქ, სადაც ვერ გაურჩევიათ გულწრფელი წუხილები საკუთარი სიბზნეს იცრუისგან. განვითარებას კი სჭირდება შემოსავლები, რისთვისაც საჭიროა სხვადასხვა გლობალური კომპანიების საქმიანობაში ინტეგრირება. კარგი მაგალითია ამის Netflix-ი და პირველი ბლოკის ბოლოს, რომელიც გამიგზელდა და ბუდიშვიხტი. მოდი, აი ამ კომპანიის ისტორიასაც გადავხედოთ. დღეს Netflix-ი ყველაზე ცნობილი სტრიმინგ სერვისია. მისი ბიზნეს მოდელი და მომსახურება იმდენად პოპულარული და მომგებიანია, რომ Apple და Disney-იც კი აიძულა ახალ ბაზრებზე ეფიქრათ. თუმცა სანამ Netflix-ი წვერვალებს დაიპყრობდა, იყო რთული მომენტები, მსხვილი ვალდებულებები და რისკები, რომლის დასაზღვევადაც მისი თანამშრომლები თავდაუზოგავად შრომობდნენ და შედეგმაც არ დააყოვნან. მოდი ნახოთ, როგორ გამდიდრდა Netflix-ი და რა საქმიანობით იყო დაკავებული 1997 წელს მილენიალების ყველაზე საყვარელი კომპანია. ყველაზე ცნობილმა სტრიმინგ კომპანიამ საქმიანობა შტატებში ჯერ კიდევ 1997 წელს დაიწყო და მისი მთავარი სერვისი DVD დისკების გაქირავება იყო. მარკ რენდოლფმა და რიდ ჰასტინგმა DVD ვიდეოების ყველაზე დიდი კატალოგი შექმნეს და მომხმარებელს ყოველთვიური გამოწერის შანსი შესთავაზეს. მათ 2000 წელს უკვე 300,000 გამომწერი ჰყავდათ, ვისაც ყოველთვე ფილმებისა და ვიდეო ჩანაწერების ულიმიტოდ მიღება შეეძლოთ. 2002 წელს კომპანია უკვე საფონდო ბიჟაზე გავიდა და $100 მილიონი მიიზიდა. 2003 წელს შემოსავლები $272 მილიონ გადაწყდა. 2005 წელს იწყება ფილმების ონლაინ ჩვენებების გაყიდვა. მიუხედავად ინტერნეტის დაბალი სიჩქარისა, კომპანიამ აქცენტი სწორედ ონლაინ სერვისებზე გააკეთა. ამ დროისთვის მათ კატალოგში 35,000-მდე ფილმი იყო და დღეში მილიონამდე DVD-ს ყიდს და ან აქირავებდა. 2007 წლიდან იზრდება ონლაინ ფილმების რიცხვი და 2009 წელს 12,000 საჭარბებს. 2013 წელს კი კომპანიას მხოლოდ ამერიკაში 27 მილიონი გამომწერი ყავს, 2 მილიონი კი საზღვრებს გარეთ. ამ წელს Netflix მხოლოდ 5 ორიგინალური ტელესერიალი აქვს. დღეს კი მათი რაოდენობა 700-ზე მეტია. მისი ერთ-ერთი პირველი წარმატებული პროექტი ბანკოს სახლი იყო, რომლის პირველი სეზონი 2011 წელს გამოვიდა, თუმცა კევინ სპეისის გარშემო განვითარებული სკანდალის გამო 2018 წელს სერიალი დაიხურა. 2010-იან წლებში Netflix-ის გამოწერების რაოდენობა და კომპანიის შემოსავალი სწრაფად იზრდებოდა. ყოველ 3 წელიწადში ორმაგდებოდა და 2019 წელს $20 მილიარდ მიაღწია. დღეს Netflix-ის ფასიანი პაკეტები 200 მილიონამდე ადამიანს აქვს გამოწერილი. მათი რაოდენობა კი პანდემიის პერიოდში 16 მილიონით გაიზარდა. Netflix-ი კორონავირუსის პირობებში ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გამოყენებადი აპლიკაცია გახდა და მისი შემოსავლებიც მკვეთრად გაიზარდა. 2019 წელს კი ეს რიცხვი $20 მილიარდი იყო, მოგება კი 2 მილიარდი. მისი საბაზრო კაპიტალიზაცია კი თითქმის $200 მილიარდია. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30,000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში. როცა ბიზნესისთვის ყველა კარი დაიხურა, ჩვენ გავაღეთ საეთერო კარი.
ერთად შევძელით და დავდექით ქართული საქმის შუაგულში, ერთად გავიარეთ კრიზისი. დაუთმეთ საეთერო დრო ქართულ კომპანიებს, იმისათვის რომ არ გაჩერებულიყვნენ, დაესახათ მიზნები და დაეგეგმათ მომავალი. კამპანია დასრულდა, მაგრამ არ სრულდება მხარდაჭერა. ჩვენ არ ვჩერდებით. ჩვენ ვდგავართ თქვენს გვერდით დღეს და ვიდგებით ხვალაც. TV პირველი, ყოველთვის, როცა ბიზნესს მხარდაჭერა სჭირდება. TV პირველი, ყოველთვის ქართული საქმის შუაგულში. ტურიზმის ხელშეწყობის მიზნით ტურისტული ტრანსპორტისათვის დადგენილი სტანდარტების საქალაქთაშორისო ტრანსპორტისათვის დაწესებულ რეგულაციებს უთანაბრდება. ასეთია უწყებათა-შორისი საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილება, რომელიც გუშინ შედგა. საქართველოს მთავრობა 2020 წლის რთველში მევენახითა პირდაპირ სუბსიდირებაზე 40 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავს. ეს ღვინის ეროვნული სააგენტოს მიერ სახელმწიფო შესყიდვის სააგენტოსთვის წარდგენილ დოკუმენტშია ნათქვამი, რომლის თანახმადაც სავარაუდოდ 20,000-მდე მევენახე მიიღებს წელს სუბსიდიას. ფინანსთა სამინისტროს ხაზინამ 2020 წლის მაისის ბიუჯეტის შესრულების ანგარიში გამოაქვეყნა და ამ დოკუმენტის თანახმად გასული თვის განმავლობაში ქვეყანაში დამატებული ღირებულების გადასახადის მოცულობამ 118 მილიონ 200,000 ლარი შეადგინა, ანუ 37%-ით იკლოდა, მხოლოდ 196 მილიონ 300,000 ლარი იყო. რიკოთის საუღელტეხილო გზის უბისე შორაპნის მონაკვეთზე სოფელ უბისასთან და განთიათან ორი ახალი გვირაბი გაიჭრა, მათი სიგრძე 346 მეტრი და 223 მეტრია. განათლების სამინისტრომ გამომცემლობებს 2020-21 სასწავლო წლებში ელექტრონული წიგნების მომზადების დავალება მისცა. ამ თემაზე განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილესთან ონლაინ შეხვედრაც იყო გამართული, რომელზეც სწორედ ონლაინ სახელმძღვანელოების შექმნის აუცილებლობა განიხილეს. კორონავირუსის პანდემიის გამო მიმდინარე წელს Black-Sea არენაზე დაგეგმილი ღონისძიებები 2021 წლის ზაფხულამდე გადაიდო. ცვლილება ეხება Nile Rodgers და ასევე One Republic-ის კონცერტს. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ავტომაგისტრალზე 11 კვების ობიექტს საწარმოო პროცესი შეუჩერა. სესის ინფორმაციით ამ ეტაპისათვის სახელმწიფო კონტროლი იმერეთის რეგიონში ავტომაგისტრალზე 46 საზოგადოებრივი კვების ობიექტია განხორციელებული და ამ განცხადების თანახმადვე შესაბამისად კონტროლი გაგრძელდება. ლეგენდარული როკ ჯგუფ Nirvana-ს სოლისტის კურტ კობეინის აკუსტიკური გიტარა Beverly Hills-ში ჯულიანის აუქციონზე $6 მილიონად გაიყიდა დოლარად. ამის შესახებ The Guardian-ი აუცილებს ინფორმაციას. აღსანიშნავია, რომ 1993 წელს მუსიკოსი ზუსტად ამ გიტარაზე უკრავდა, როცა ის კონცერტს MTV Unplugged-ის ფარგლებში მართავდა. აუქციონის სახლის მონაცემებით რეკორდული თანხაა ეს. და მანამდე ყველაზე ძვირად ღირებულ Pink Floyd-ის წევრის David Gilmour-ის გიტარა ითვლებოდა, რომელზეც ის Dark Side of the Moon-ის მუნს ასრულებდა. 2019 წელს ინსტრუმენტი აუქციონზე თითქმის 4 მილიონად 3 მილიონ 950,000-ად გაიყიდა. რაც შეეხება კურტ კობეინის გიტარის ახალ მფლობელს, ის არის ავსტრალიური სავაჭრო კომპანიის დამაარსებელი პიტერ ფრიდმანი, რომელმაც წარმატებებს მიკროფონების გაყიდვით მიაღწია. ესეთი ამბავია დილიდან ჩემო საქმიანებო, რომ მიკროფონების გაყიდვით დაიწყო და დღეს უკვე მისი კუმირის გიტარაში 6 მილიონის გადახდის თავიც აქვს. ასეთია ბიზნესის და მისი მმართველების და ბიზნეს ლიდერების შეუპოვარი ბუნება. ამასობაში ამბები Forbes-ის მიმართულებითაც გეტყვით და მე ცოტა შეგეშვებით. აზიის უმდიდრესი ადამიანის მაკეშ ამბანის ქონებამ Bloomberg-ის მონაცემებით 64.5 მილიონს გადააჭარბა. ამას იდეაში Forbes-იც ადასტურებს. შედეგად ინდოელი მაგნატი უკვე მსოფლიოს უმდიდრესი 10 ადამიანის ექსკლუზიურ ლიგას უერთდება. ანბანმა ორაკლის მფლობელ ლარი ელისონს და ფრანგ მილიარდერ
ფრანსუაზა ბეტანკურ-მეიერს გაუწრო და ტოპ-10-ში მე-9 ადგილი დაიკავა. მიზეზი მაკეშ ამბანის Reliance Industries არის, ის მას ხელმძღვანელობს, კომპანიის აქციები მის 42% მის საკუთრებაშია. მისი ქონება მას შემდეგ გაიზარდა, რაც კომპანიის ციფრულ მიმართულებაზე, Jaio პლატფორმზე ინვესტიციები გაზარდა, შედეგად ინდური კონგლომერატის აქციების ფასი მარტის მონაცემებთან შედარებით არც მეტი დანაკლები გაორმაგდა. მაინც რო იცოდეთ, ინდოეთის უმდიდრესი მოსახლეობის 10% არის ფაქტიურად ამ უზარმაზარი და უმდიდრესი ქვეყნის სიმდიდრის 3/4-ის მფლობელი, მათ შორის ბუნებრივი არის მაკეშ ამბანიც, რომელიც მუმბაიში 27 სართულიან ვილაში ცხოვრობს. ვილას ვერტფრენისთვის 3 ასაფრენი ბილიკი აქვს. ბილიკი არ არის სპეციალური. და 168 მანქანაზე არის გათვლილი პარკინგი. 168 მანქანაზე გათვლილი პარკინგი მე მგონი სითიმოლისთვისა მოლის გარდა საქართველოში არსად არ აქვს. 50 ადამიანზე არის გათვლილი კინოთეატრი, მისი საკუთარი კინოთეატრი და იქვე ნახავთ იოგა სტუდიას, სპას, ფიტნეს ცენტრს და კიდე 3 სართულიან დაკიდულ ბაღებს, რომელიც ბაბილონის ინსპირაციით არის ჩემო ბატონო შექმნილი და ამბობენ რომ მისი პირადი კინოთეატრი დროებით არის დაკეტილიო. შიდა კარანტინი აქვსო და არაფრის დიდებით არავის არ უშვებს, ვიდრე გამყრელიძის დასკვნა არ მექნებაო. ხო, ნუ ახლა გამყრელიძის თუ არ ცალია, კარგი ბატონო პაატა იმნაძესი იყოს. მიუხედავად თორემ დაგვრჩა დაკიდებული ბაღები, ანუ ბაღებს კი არ ვიკიდებთ, მოურწყეველი არ დაგვრჩეს მაკეში დაკიდული ბაღები, მაგრამ ნურც იმაზე ვიდარდებთ, რომ ინდოეთს იდეაში არც ნალექი აკლია ბუნებრივ სიმდიდრეებთან ერთად. მე გავაკეთებ პაუზას და ანას აქვს ძალიან ბევრი ამბავი ქართულ ბიზნესზე მოსაყოლი, იმედია მაკეშის. ერთადერთი მიზეზი რატო 27 სართულიან ვილა შეიძლება იცხოვრო, ანუ აფრენდა ლიფტით სიარულზე და დადიოდა ლიფტით. აი 3 ასაფრენი ბილიკი ეძახო მაინც ვერტფრენს. რას გავაკეთებ? ხო, მე უფრო ადგილობრივი ყოფითი თემები გვაქვს მომზადებული და მიუბრუნდები ამ ამბებს, მოკლედ ასეთი ამბები გვაქვს. საქართველოს მთავრობა 2020 წლის რთველისთვის მევენახეთა პირდაპირ სუბსიდირებაზე 40 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავს. ამის შესახებ ღვინის ეროვნული სააგენტოს მიერ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოსთვის წარდგენილ დოკუმენტებში უკვე ღიად არის საუბარი, რომლის თანახმადაც წელს სავარაუდოდ 20,000-მდე მევენახე მიიღებს სუბსიდიას. ბიუჯეტის კორექტირებით გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაფინანსება 123 მილიონ 800,000 ლარით იზრდება და ის 476 მილიონ 900,000 ლარს მიაღწევს. გუშინ ღვინის ეროვნულ სააგენტოში ამ ფულის განკარგვის შესახებ მეტი ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა გაჩნდა, თუმცა კონკრეტიკა როგორ განაწილდება ეს 60 მილიონი ლარი, რომელიც 2020 წლის კორექტირებულ ბიუჯეტში რთველის სუბსიდიისთვის გამოიყოფა, მაინც ჯერ არ არის ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ როგორც ჩანს რაღაცები გასარკვევია. მიუხედავად იმისა, რომ ღვინის ეროვნულ სააგენტოს უკვე აქვს მიმართული მთავრობისთვის და შესყიდვების სააგენტოსთვის, რომ 40 მილიონი ლარი უშუალოდ მევენახეებისაგან ყურძნის შესყიდვას უნდა მოხმარდეს, რაღაცა დეტალები დაზუსტდება ცოტა მოგვიანებით. უწყების ხელმძღვანელის განცხადებით, ზუსტი სქემა თუ როგორ დასუბსიდირდება წელს რთველი და რა ნაწილში ჩაერთვება სახელმწიფო კომპანია აკურა დაახლოებით 2 კვირაში გვეცოდინება. აი რაც შეეხება ყურძნის ფასს, ეს კიდევ ერთი საკითხია, რასაც პასუხი ჯერ მთავრობას არ აქვს. სავარაუდოდ საფერავზე არ დაგჭირდება ჩარევა და დიდი იმედი გვაქვს რომ სწორედ ესე მოხდება და საფერავი კვლავ უკვე ტრადიციულად თავისუფალ ბაზარზე გაიყიდება, გაწითელის მიმართულებით სუბსიდია სამწუხაროდ იქნება აუცილებელი. ყველაზე სამართლიანი ფასი საბოლოოდ არის ფასი, რომელიც თავისუფალ ბაზარზე დგინდება, თუმცა ჩვენ გათვითცნობიერებული გვაქვს ის პასუხისმგებლობა, რაც სახელმწიფოს ასე ვთქვათ აქვს და ის რომ ვთქვათ გაწითელის მიმართულებით როგორც მოგახსენეთ ჩაურევლობა უბრალოდ არ გამოდის, ვინაიდან ძალიან დიდი ალბათობით თავისუფალ ბაზარზე ფასი ჩაცდება თვითღირებულებას.
კორონავირუსის პანდემიის ფონზე საქართველოდან ღვინის ექსპორტი 5 თვეში 11.3%-ით შემცირდა. ღვინის ეროვნულ სააგენტოში ამბობენ, რომ სახელმწიფო შესაძლებლობების ფარგლებში დაეხმარება კომპანიებს საერთაშორისო ონლაინ კონფერენციებში მიიღონ მონაწილეობა და ამის დახმარებით და საშუალებით ღვინის გაყიდვა შეძლონ. რაც შეეხება წლევანდელ მოსავალს, ღვინის ეროვნულ სააგენტოში დაახლოებით ისეთივე მოსავლიანობას ელოდებიან, როგორც შარშან იყო, თუმცა სადგაყიდიან კომპანიები ალკოჰოლურ სასმელს, რომელიც საქართველოს მთავარი საექსპორტო ათეულის შემადგენლობაშია, ეს ალბათ ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელზეც პასუხისმგებლობაში მწარმოებლები განსხვავებულ რეალობაზე გვიყვებიან და ყველა შემთხვევა ინდივიდუალურ კონტრაქტებზე, მასშტაბებზე და იმ ქვეყნებზეა დამოკიდებული, სადაც საექსპორტო ბაზრები ამა თუ იმ კომპანიებს აქვთ გახსნილი. ჯამში 100%-იანი სიზუსტით, რომ ვერავინ ვერაფერს იტყვის, ესეც ფაქტია. როგორი იქნება ეპიდემიოლოგიური ვითარება და როდის გაჩნდება ვაქცინა, სამწუხაროდ დღეს მაინც ამ ორ გაურკვეველ ცვლადზეა დამოკიდებული ბიზნესის თითქმის ყველა მიმართულება. ის რომ ყურძნის ფასი უპრეცედენტოდ მაღალი არ იქნება, ეს სრულად ლოგიკური მიზეზებით ლევან დავითაშვილმაც თქვა და ამაზე გუშინაც ვისაუბრეთ, მაგრამ გუშინ უკვე ეთერის შემდეგ ისეთი მასშტაბის პოპულიზმის დემონსტრირებას გადავაწყდი, რომ არც ამის გამოტოვება იქნება და მოდით ცოტა დრო ამასაც დაუთმოთ. ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭოს წარმომადგენელმა გიორგი ბოტკოველმა გუშინ ხელისუფლებას მოუწოდა ყურძნის ფასი გლეხის შრომის ადეკვატური იყოსო. თავისთავად ცუდი ამაში არაფერია, არც მოწოდებაში და არც პრაქტიკაში, რომელიც გლეხისთვის ადეკვატურ დაფასებას გულისხმობს. ახლა რას ამბობს ბოტკოველი? ის ამბობს, რომ თეთრი ყურძნის ფასი ლარ-ნახევარით უნდა განისაზღვროს და საფერავის ღირებულება 3 ლარი უნდა იყოს. საიდან მოვიდა ეს 1 ლარ-ნახევარი ან 3 ლარი, არ ვიცი, რატომ არის ეს დაფასება და არც ან მეტი ან ნაკლები რატო არ არის, ეს გაანგარიშება თავისთავად ამ ფრაზას არ მოყოლია და ნუ მოლოდინი არც არსებობს ამასთან დაკავშირებით. მოკლედ, გიორგი ბოტკოველი ამბობს, რომ ეს მისი მოთხოვნაა. იქვე პოლიტიკური ოპონენტების დაპირებებიც გაიხსენა, მაგრამ ეს აქ სრულიად უადგილოა. რატომ იქცია ახლა ყურადღება ბატონი ბოტკოველის ამ კომენტარმა და საერთოდ რატომ გადავწყვიტე, რომ საქმიანი მაყურებელი მომეცდინა ამ თემაზე? წინა საარჩევნო თაბლოდ კიდევ უარესებსაც მოვისმენთ და ეს არც პირველია და არც უკანასკნელი იქნება. ამ თემაზე კი არა, ბევრ სხვა თემაზე და კიდევ ბევრი სხვა პარტიის წარმომადგენლისგან, მაგრამ შეხსენებისათვის ის, რაც საქართველოში მოქმედი კანონმდებლობით და ოფიციალური საჯარო სტატისტიკით დასტურდება, მე მგონი ეგეთი რაღაცების ცოტა გაანალიზებაც არ აწყენთ ხოლმე მსგავსი განცხადებების ავტორებს. ვიდრე ფაქტებზე გადავალთ, ბევრჯერ აღნიშნულა ამ თემაზე და აქვე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან კარგი იყო, როცა სახელმწიფომ სუბსიდირება შეწყვიტა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს იმისთვის, რომ მათ შორის ბიზნესი განვითარდეს, იმისთვის, რომ ხარისხი ქართული ღვინის გაუმჯობესდეს, უკეთესი ხარისხის ყურძენი კიდევ უფრო მეტად დაფასდეს და შესაბამისად უკეთესი შემოსავალი მიიღოს სწორედ მშრომელმა გლეხმა. უნდა იყოს სხვაობა კარგ და ცუდ ყურძენს შორის, უნდა იყოს ფასის სხვაობა კარგ და ცუდ ღვინოს შორისაც და ამ ყველაფერს ბაზარი საუკეთესო დაფასებს. კარგია, რომ სახელმწიფო გამოვიდეს სუბსიდიიდან, თუნდაც იმ მასშტაბით, როცა აკურას შემთხვევაში გარკვეული შესყიდვები დარჩენილი მოსავლისა მაინც ხდებოდა ხოლმე, მაგრამ იმედი ჰქონდა, რომ ესეც აღმოიფხვრებოდა. კარგი იყო, რომ ღვინის მწარმოებლებმა პირდაპირ დაიწყეს მოლაპარაკება მევენახეებთან, შესაძლოა ფასი ყურძნისა არც ჩარშან მოგწონდა და ვთვლიდით, რომ მათ შორის ისინი, ვისაც ვენახში მუშაობა შორიდან მაინც აქვს ნანახი, რამხელა შრომას მოითხოვს, უფრო მეტად უნდა იყოს დაფასებული, რომ არ არის საპირწონე შესაბამისი ფასი გაწეული სამუშაოსი, მაგრამ ამასაც დრო სჭირდება და ბიზნესური მიდგომა, არა პოპულიზმი. მასშტაბის ეკონომიკა, შესაფერი ტექნიკა, მიწების გამსხვილება, განათლება, რომ არა პანდემია, რომელმაც ძალიან ბევრი რამე არია, ძალიან ბევრი პრობლემა შექმნა, ბევრი მიმართულებით შეიძლება რთველის ევოლუცია იძლეოდა კარგ შემთხვევაში იმ მიმართებასაც, რომ ხარისხიან პროდუქცია საექსპორტო ბაზრებიდან მოთხოვნა გაზრდილიყო. შესაბამისად, ყურძენზე მოთხოვნა ხარისხიან მოსავალზე ფასის გაზრდაც სრულიად ლეგიტიმური მოლოდინი ყოფილა. ასე დროს შრომა ფასდება. განვითარებაც უფრო მალე მოდის და დოვლათიც უფრო მალე დგება, მაგრამ როცა განცხადებები კეთდება უბრალოდ ისე პოლიტიკური ქულებისათვის, რომ თეთრი ყურძენი ლარ-ნახევარი უნდა ღირდეს და შავი 3 ლარი, ბატონმა გიორგიმაც ზუსტად იცის, რომ ყურძენი შავად და თეთრად არ იყოფა. არც ის არის გლეხის შრომის დაფასება, ყველაფერს თუ ერთი ფასი ექნება. სახელმწიფოს მხრიდან მოჭრილი ანაზღაურების მავნებლობაზე აღარაფერს ვიტყვი და არც წარსულს გავიხსენებ ამ თემაზე. ამისთვის მართლა სტატისტიკას ჯობია ჩავხედოთ და ოფიციალური მონაცემები ამოვიღეთ ამასთან დაკავშირებით, რა ღირდა ყურძენი და როგორ შეიცვალა მისი ფასი მას შემდეგ, რაც სუბსიდია მოიხსნა წლების განმავლობაში. აი, მაგალითად 2008-ში საფერავი 65 თეთრად ფასობდა საშუალოდ, კაწითელი 45 თეთრად. 2009-ში 65 თეთრი იყო საფერავი, კაწითელი 50 თეთრი. ყველა სტატისტიკურ მონაცემს თქვენ გრაფიკაზე დაინახავთ და იქვე აღმოაჩენთ, რომ
მათ შორის სუბსიდიის მოხსნის შემდეგ ბოლო წლებში ფასის ზრდა საკმაოდ მაღალი იყო და ისიც იქვე აღსანიშნი არის, რომ 2014-15 წლები ის პერიოდი იყო, როდესაც ფასის მომატებასთან ერთად გლეხებმა უფრო გამსხვილება დაიწყეს სწორედ ვენახებისა, რამაც ეტაპობრივად შემდეგ ეს პროცესი კიდევ სხვა ეტაპზე გადაიყვანა. მოკლედ, სუბსიდია კარგი არ არის, მაგრამ გამოვალ მდგომარეობაში ალბათ ამასთან დაკავშირებით დაფიქრება და ხარჯების განაწილება როგორ უნდა მოხდეს, მაინც საჭიროა. ამაზე კი როგორც ამბობენ, ორ კვირაში უფრო მეტი დეტალი გვეცოდინება. ფასთან დაკავშირებით კი ვნახოთ, იქნებ ბაზარს უკეთესი შემოთავაზება აქვს, ვიდრე რომელიმე პოლიტიკურ პარტიას თუ ძალას წინას აარჩევნოთ. ხო, ხორბალიც ადგილობრივი ამოცულობის მართალია არ გვაქვს, როგორც ყურძენი არ და ესეც შეგვიძლია რომ გქონდეს და ამიტომ რადგან საჭირო პროდუქტი არის, იმ სიახლეებსაც ჩავხედოთ, რომლიდანაც დიდ მოცულობებს ვყიდულობთ ხოლმე რუსული ხორბლის ექსპორტის ფასმა გასულ კვირას მნიშვნელოვანი ვარდნა განიცადა და ვფიქრობ საინტერესო ამბავი უნდა იყოს. გლობალურ ბაზრებზე ფასის შემცირების ძირითადი მიზეზი ახალი მოსავლის აღების თარიღის მოახლოება გახდა. Reutersმა დაწერა, რომ ხორბლის აღება სწორედ უახლოეს დღეებში უნდა დაიწყოს და ეს გახდა ერთ-ერთი მიზეზი ცვლილებისა. Sovecom-ის თანახმად გასული კვირას იმ ხორბლის ფასი, რომელიც 15% ნახევრიან პროტეინს შეიცავს, ტონაზე $3 შემცირდა და ნოვოროსისკის ბორტზე სულ რაღაც $202 შეადგინა. იკარის პროგნოზით აგვისტოსთვის ეს ფასები ტონაზე $199-მდე ჩამოვა. 2019-20 წლების სეზონზე 19 ივნისის მონაცემებით რუსეთიდან მოხდა ჯამში 35,700,000 ტონა მარცვლეულის ექსპორტი და ეს 15%-ით ნაკლებია თუ წინა სეზონს შევადარებთ, მაგრამ აქ აღსანიშნავი არის ის, რომ რუსეთს ჰქონდა დაწესებული შეზღუდვები გარკვეულ მიმართულებებზე გარკვეული პერიოდით. ამ სეზონზე ექსპორტირებული არის 30,400,000 ტონა ხორბალი, 2,800,000 ტონა ქერი და 2,460,000 ტონა სიმინდი. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ საექსპორტო ფასების პარალელურად შემცირდა ხორბლის ფასი ადგილობრივ ბაზარსაც. აქ კლებამ საშუალოდ $2-3 შეადგინა ტონაზე. რუსეთი საქართველოში ხორბლის ერთადერთი იმპორტიორი ნამდვილად არ არის, თუმცა ძალიან საინტერესო არის ის, რომ ძალიან დიდი წილი უჭირავს მას და ამ შემთხვევაში ფასებს ყურადღება აუცილებლად მისაქცევია. 2020 წლის იანვარ-მაისში ჩრდილოეთ მეზობელ ქვეყანაში საქართველოს 175,045 ტონა ხორბალი და მესრინი იყიდა და ჯამში ეს იყო $29,320,000 ღირებულების. ახლა სოფლის მეურნეობის პროდუქტს გავაშვებით და საწარმოზე გადავინაცვლებთ. სალომე ჭიპაშვილს აქვს ძალიან საინტერესო ისტორია მომზადებული, სხვათა შორის ძალიან საინტერესო კომპანიაზე. პირველი ბიზნესი 2001 წელს გურიაში სოფელ მაკვანეთში პურის წარმოებით დაიწყეს. ზუსტად 19 წლის თავზე კი მომხმარებელს ასე მეტი სახეობის საკონდიტრო ნაწარმს და ტკბილეულს თავაზობენ. მიუხედავად იმისა, რომ ბევრჯერ ჰქონდა თავიანთი პროდუქციის ექსპორტზე გატანის შესაძლებლობა, მაინც ადგილობრივი ბაზრის ათვისება აირჩიეს და უახლოეს მომავალში მეზობელ ქვეყნებში გამოჩენასაც არ გამორიცხავენ. შეიძლება გამოიცანეთ კიდეც, საუბარი არის ტკბილეულის საწარმო სანდომიზე, რომელსაც სწორედ სალომე ჭიპაშვილის სიუჟეტით გთავაზობთ. თავიდან წარმოება დავიწყეთ პურით. 2011 წელს გაგვიჩნდა იდეა, რომ ასევე მოგვესინჯა საკუთარი ძალები საკონდიტრო წარმოებაში. პირველი ქარხანა გავაკეთეთ გურიაში, ოზურგეთის რაიონში, სოფელ მაკვანეთში. 2013 წელს უკვე თბილისში შევიძინეთ ეს წარმოება. დასავლეთ საქართველოში ოპერირება დავიწყეთ 2012 წლიდან, ხოლო 2013 წლიდან უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით ოპერირებთ. დღევანდელი გადასახედიდან ძალიან სასაცილო ციფრები დავიწყეთ, სადღაც 10-დან $15,000-მდე, ამით დავიწყეთ. ეს უკვე საკმაოდ დიდი ინვესტიციები გვაქვს ჩადებული. ჩანაფიქრი არ გქონდა, რომ ასეთი დიდი წარმოება გაგვეკეთებინა, ფიქრობდით მხოლოდ გურიის მასშტაბით ჩვენი პროდუქციის გამოშვებას, თავიდან მქონდა დაახლოებით 10-12 სახეობა, დღეს უკვე 100-ზე მეტი სახეობის პროდუქციას უშვებთ. უშვებთ როგორც საკონდიტრო ნაწარმს, ასევე შოკოლადიან პროდუქციასაც, სადღაც 4 ლარიდან 8-9 ლარამდე 1 კილოგრამის. დაახლოებით შეგვიძლია 10-დან 15 ტონამდე პროდუქციის წარმოება დღეში. ამ წუთში ჩვენ გვყავს სადღაც 370-დან 400 ადამიანამდე თანამშრომელი.
რომლებიც თვლით, რომ კიდევ უფრო გაიზრდება უკვე შემოდგომიდან, როდესაც მოთხოვნილება ჩვენ პროდუქციაზე ასე თუ ისე იზრდება, იყო შემოთავაზებები არაბული სამყაროდან. ამ ეტაპზე არ გაგვაქვს, თუმცა მომავალში განვიხილავთ, რომ ექსპორტზეც გავიდანოთ პროდუქცია. ალბათ უფრო სომხეთი, აზერბაიჯანი. შემოდგომიდან ვფიქრობთ, რომ დავიწყებთ შოკოლადის, კანფეტების წარმოებას. საკმაოდ მრავალფეროვანი ასორტიმენტი გვექნება და ვთვლით, რომ ეს იქნება საკმაოდ სასიამოვნო სიურპრიზი ჩვენი მოსახლეობისთვის. შრომის ახალი კოდექსის ორ საკითხზე კომპრომისული შეთანხმება შედგა, თუმცა რჩება საკითხები, რასაც ბიზნესი პრობლემად მიიჩნევს. საქართველოს ბიზნეს ასოციაცია ამბობს, რომ პროექტის ავტორებთან მიღწეული შეთანხმებით ნორმირებული სამუშაო საათების შემცირება აღარ მოხდება და დარჩება არსებული რედაქცია. საქართველოს შესაძლოა ტრიკოტაჟული ქსოვილების წარმოება დაიწყო. სელსელმას დამფუძნებლის ელგუჯა მამასახლისის ინფორმაციით, კომპანიასთან თანამშრომლობით თურქული მხარეა დაინტერესებული და დიდი ალბათობით ელსელმა პროფილს შეიცვლის. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, იანვარ-აპრილში სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტები გაიზარდა და ამ შუალედში სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების 114 ფაქტია დაფიქსირებული, რაც 17.53% მეტია გასული წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელს თუ შევადარებთ მონაცემებს. აზიის განვითარების ბანკი მისი წევრი ქვეყნების ეკონომიკის შესახებ განახლებულ მიმოხილვას აკეთებს და 2020 წლისთვის ქვეყანაში 5%-იან რეცესიას პროგნოზირებს, 2021 წლისთვის კი ვითარების გაუმჯობესებას ასევე 5%-ით. რეგიონის სხვა ქვეყნებში ეკონომიკური პროგნოზები ასეთია: სომხეთი 3.5%-იანი ვარდნა, 2020 წელს 2021-ში კი 3.5%-იანი ზრდა. აზერბაიჯანის შემთხვევაში 1.1%-ით ვარდნა არის მიმდინარე წელს ნავარაუდები და 2021-ში 1.2%-ით ზრდა. ყაზახეთის შემთხვევაში ვარდნა წელს 1.2% იქნება, მომავალ წელს ზრდა 3.4%. რუსეთი, უკრაინა და თურქეთი ADB-ის წევრები არ არიან, შესაბამისად მათი ეკონომიკური მაჩვენებლების პროგნოზს ბანკი არ ადგენს. ბანკებმა 2020 წლის მაისში 53.353.000 ლარის წმინდა მოგებით დაასრულეს პერიოდი. ეს წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით არის 10.631.000 ლარით ნაკლები. 2019 წლის მაისში ბანკების წმინდა მოგება 63.984.000 ლარში ადგენდა. ეროვნული ბანკის ვებგვერდზე გამოქვეყნებული სტატისტიკის თანახმად, მიმდინარე წლის მაისში კომერციული ბანკების მიერ ჯარიმა საურაობიდან მიღებულმა შემოსავალმა 1.217 მილიონი შეადგინა. საკონვერსიო ოპერაციებიდან მიღებულმა წმინდა მოგებაზარალმა 52.891 მილიონი ლარი, ამასთან წინა თვეში ბანკებმა საკომისოებიდან და გაწეული მომსახურებიდან ჯამში 20.927.000 ლარის შემოსავალი მიიღეს. ამასთან 2020 წლის მაისში ბანკების შემოსავლებმა შეადგინა 332.625.000 ლარი, საიდანაც საპროცენტო შემოსავლები 306 მილიონ ლარს აჭარბებდა. მაისში კომერციული ბანკების ხარჯები 301.914.000 ლარი იყო. შრომის კოდექსში შესატანით ცვლილებების განხილვა პარლამენტში გრძელდება. ამ საკითხზე ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის სხდომაზე იყო გუშინ მსჯელობა და დოკუმენტის ავტორი დეპუტატი დიმიტრი ცკიტიშვილი გახლავთ, რომელმაც კანონპროექტი თავდაპირველად გასულ წელს წარადგინა პარლამენტში. შედეგად არასამთავრობო სექტორის და ბიზნესის კრიტიკა დაიმსახურა მაშინვე, თუმცა ერთმა ნაწილმა დაგეგმილი რეგულაციები არასაკმარისად შეაფასა კიდეც. ბიზნესმა პირიქით გადაჭარბებულ წნეხზე დაიწყო საუბარი. განახლებული მონაცემებით კანონპროექტის ავტორი შრომის კოდექსში ასეთ ცვლილებებს გვთავაზობს. ნორმირებული სამუშაო დრო კვირის განმავლობაში 40 საათამდე შემცირდეს, მის მიღმა ყველა საათი ზეგანაკვეთურად განისაზღვროს, თუმცა გაიწეროს ისეთი სფეროები, სადაც 48 საათიანი სამუშაო კვირა იქნება დასაშვები. ზეგანაკვეთური შრომა კი შესაბამისი ფორმულით უნდა ანაზღაურდეს, რომლის თანახმადაც დამატებითი საათების გასამრჯელო ნორმირებული სამუშაოსათვის გადახდილი თანხის მინიმუმ 125% უნდა იყოს. ავტორმა ასევე შეიძლება უარი თქვას მინიმალური ხელფასის სავალდებულოდ შემოღებაზე, თუმცა ეს საკითხი ჯერ არ არის საბოლოოდ ბეჭედ დასმული, რაც შეეხება რისკის შემცველი პროფესიების წარმომადგენლებისათვის შეთავსებით მუშაობის აკრძალვას, ეს კანონპროექტში ისევ წერია, მაგრამ ასეთი პროფესიების ჩამონათვალი ამ ეტაპზე განსაზღვრული არ არის და ის მთავრობამ უნდა დაადგინოს. მას შემდეგ, რაც შრომის კოდექსში ცვლილებები პარლამენტის მიერ იქნება დამტკიცებული.
არსებული რედაქციით 40 საათიანი კვირა ისედაც არის, უბრალოდ იყო დამატებითი შემოტანილი სპეციფიური ჩამონათვალე, სპეციფიური სამუშაოების ჩამონათვალი, რომელიც ჩვენი ასე ვთქვათ, კანონპროექტით გაუქმდება, თუმცა ჩვენ მქონდა წინა პარასკევს კონსულტაციები მთავრობის ადმინისტრაციასთან და მთავრობის წარმომადგენელთან და შევთანხმდით, რომ გაუქმდება არსებული სია, რომელიც იმდენად ფართოა, რომ პრაქტიკულად ყველაფერს მოიცავს და ეს 40 საათიანი ნორმა გახდა პრაქტიკულად ფიქცია, ამიტომაც ეს სია გაუქმდება სპეციფიური ჩამონათვალის, მაგრამ შედგება ახალი ობიექტური საკომიტეტო განხილვას გამოეხმაურა საქართველოს ბიზნეს ასოციაცია. ნიგანა ნოაშვილი ამბობს, რომ კანონპროექტის ავტორთან რიგ საკითხებზე შეთანხმების მიუხედავად კერძო სექტორისათვის მიუღებელია შრომის ინსპექციის მანდატის გაფართოება. მაგალითად, შრომის ინსპექტორს უფლება ექნება თავისუფლად და წინასწარი შეტყობინების გარეშე შევიდეს ნებისმიერ სამუშაო ადგილზე. ბიზნესისგან განსხვავებით არასამთავრობო სექტორის ნაწილი მიიჩნევს, რომ სახელმწიფომ პოზიციები დათმო და წარმოქმნილი კანონპროექტი დასაქმებულის უფლებების სათანადოდ დაცვას ვერ უზრუნველყოფს. ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრმა და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ გუშინ ამასთან დაკავშირებით მორიგი განცხადება გააკეთეს. მოგებულია ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი მუხლი, როგორც ჩანს პარლამენტი წავიდა სერიოზულ კომპრომისზე და დათმობებზე ბიზნესთან და დღეს ჩვენ მოუწოდეთ პარლამენტს, რომ აიღოს პასუხისმგებლობა, აღარ დათმოს მნიშვნელოვანი პუნქტები ბიზნესის სასარგებლოდ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც სამწუხაროდ ისევ არ არის გათვალისწინებული, ეს არის დეკრეტული შრებულების რეფორმა. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი არის დაწესდეს ზეგანაკვეთურზე ჭერი და არ ქონდეს საშუალება დამსაქმებელს, რომ რეალურად ექსპლუატაციურ მდგომარეობაში ჩააგდოს დასაქმებულები. პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით გუშინ ინვესტორთა საბჭოს სხდომა გაიმართა. ვიდეოკონფერენციის ფარგლებში გამართულ შეხვედრაზე საბჭოს წევრებმა COVID-19 პანდემიის პირობებში საქართველოს ინვესტიციების ახალისების ხელშესაწყობად საბჭოს რეკომენდაციები განიხილეს და საინვესტიციო გარემოს კიდევ უფრო მეტად გაუმჯობესების მიმართულებით განსახორციელებელ ღონისძიებებზე იმსჯელეს. ეს ინფორმაცია თავად პრემიერის პრესსამსახურმა გაავრცელა და იქვე აღნიშნა, რომ ყურადღება გამახვილდა კაპიტალის ბაზრის განვითარების ხელშეწყობაზე, ენერგეტიკისა და განათლების სფეროებში განხორციელებულ და დაგეგმილ რეფორმებზე. კონკრეტიკად ცხადია მეტი არ ყოფილა. საუბარი შეეღო სოფლის მეურნეობაში მეტი უცხოური ინვესტიციის მოზიდვას. მთავრობის მეთაურმა კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი მათივე ინფორმაციით ინვესტორთა საბჭოს როლს კერძო სექტორის განვითარების მიმართულებით. აღენიშნა, რომ მთავრობა როგორც საერთაშორისო, ისე ადგილობრივ ექსპერტებთან ერთად მუშაობს ქვეყნის გრძელვადიანი ეკონომიკური განვითარების გეგმაზე, რაშიც ინვესტიციების მხარდაჭერა და საინვესტიციო პოლიტიკის გაძლიერება ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი უნდა იყოს. ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ ან შემდეგი სტუმრის შესახებ მოგიყვებით, შედარებით ამ სიტუაციასთან და მათ შორის ზაფხულის დასვენებასთან ასოცირებული თემა მინდა რომ გაგიზიაროთ. ზაფხულის სეზონის დადგომასთან ერთად თბილისის შემოგარენში კერძო სახლის დაქირავებაზე მოთხოვნა ყოველწლიურად მზარდია. განსაკუთრებით ამ სიტუაციაში, როცა პანდემიიდან გამომდინარე ბევრ შეზღუდვასთან დაკავშირებით გვიწევს, რომ გავითვალისწინოთ რეალობა, სადაც ვართ. საქმიანი ადამიანები ზაფხულის გატარებას თბილისთან ახლოს აგარაკებზე ირჩევენ. შეიცვალა თუ არა პანდემიამ ფასები და მოთხოვნა ამასთან დაკავშირებით, როგორ აისახა წლევანდელი ზაფხულის სეზონურ ბიზნესზე, სწორედ ამით დავინტერესდით. რა ღირს თბილისის შემოგარენში აგარაკების დაქირავება და რა არის მომხმარებლების ძირითადი მოთხოვნები? ნინი ლონგურაშვილი არკვევდა დეტალებს. წყნეთი, კოჯორი, წავგესი, მანგლისი, მუხაწყარო თბილისის შემოგარენში აგარაკის დაქირავების სეზონი მოახლოვდა. საქმიანი ადამიანებისათვის, რომლებიც სამსახურის გამო თბილისს ვერ ტოვებენ და ამასთან სურთ დღის ბოლოს ჰაერზე განტვირთვა, აგარაკების შეთავაზება სხვადასხვა ფასად ხდება. ძირითადად ქირაობის ღირებულება 2800 ლარიდან იწყება. როდესაც საქმიანი დილის გუნდის სიუჟეტზე ვმუშაობდით სოციალურ ქსელში, ერთ-ერთი მომხმარებლის მიერ დაწერილ ასეთ სტატუსს შევხვდით. პუნტა კანა, ვისაც გაგიგიათ, ისიც გეცოდინებათ, რომ სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული და ძვირად ღირებული საცხოვრებელი ადგილია. ხოდა ამ სამოთხეში 800 კვადრატული მეტრის სახლი ხედით ოკეანეზე, 8 საძინებლით. ყველა მათგანს რო ვერანდა და საკუთარი სააბაზანო აქვს, უზარმაზარი ეზოთი, სადაც 2 აუზი, 1 დიდი ჯაკუზი და ჩოგბურთის კორტებია ღობის ერთ მხარეს, რომ მაიკლ ჯორდანის ვილაა და მეორე მხრიდან ხულიო იგლესიას იღიღინებს, თვეში $5,000 ქირავდება. და წყნეთში მაგდანას ლურჯას მეზობლად მჟავანაძის დროს აშენებულ აგარაკში 2 თვეში იგივე თანხა მომთხოვეს. ჩვენც არ დაგვეზარა და გადავწყვიტეთ შესაბამისი ვებგვერდების დახმარებით შეგვედარებინა ქართული აგარაკები სხვა ქვეყნის აგარაკებთან. ეს
ეს ტოსკანა, როგორც ეძახიან იტალიის მშვენება. ტოსკანა ცნობილია თავის თვალის მოჭრელი ლანდშაფტით, ხელოვნების მდიდარი მემკვიდრეობით და მისი დიდი გავლენით მაღალ კულტურაზე. ტოსკანა მიჩნეულია იტალიური რენესანსის დაბადების ადგილად და წარმოადგენს ხელოვნებასა და მეცნიერებაზე უდიდესი გავლენის მომხდენი ადამიანის სამშობლოს. ისეთების მაგალითად როგორებიც არიან დანტე, ბოტიჩელი, მიქელანჯელო, ლეონარდო და ვინჩი, გალილეო გალილეი, ჯორდანო ბრუნო, ლუკა პაჩოლი და პუჩინი. ასეთ ადგილას მაგალითად 1 ივლისიდან 31 ივლისის ჩათვლით მთლიანი ვილის დაქირავება 5000 ლარიდან იწყება. ვსაუბრობთ ვილაზე, რამდენიმე ოთახით, რამდენიმე აბაზანით, აუზით მოვლილი ეზოთი და თუ გაგიმართლოთ შესაძლოა მეზობლად საინტერესო ადამიანსაც გადაეყაროთ. თუ ტოსკანაზე ვამბობთ უარს და ვარჩევთ მაგალითად წყნეთში დასვენებას, ამ შემთხვევაში თბილისის თავზე აგარაკის დაქირავება ივლისის თვეში ანალოგიური პირობებით 4000 ლარიდან იწყება. My Home-ის პროექტის მენეჯერის თქმით, აგარაკებზე 2020 წლის ზაფხულში საშუალო ფასები ასე გამოიყურება. კიკეთში აგარაკის დაქირავება 1 თვით 2800 ლარი ჯდება, ტაბახმელაში 4500, ოქროყანაში 5700, წყნეთში 5900 და კოჯორში 6000 ლარი. თავად მიწევდება ბევრად მეტი გასაქირავებელი უძრავი ქონება არის ნეთში ვიდრე კოჯორში, თუმცა თუ კი ფასებს შევადარებთ, ანუ გასულ წელს უფრო ნაკლები ღირდა კოჯორში იგივე დონის უძრავი ქონების ქირავნება, მაგრამ ვიდრე წყნეთში, მაგრამ წელწელამდე მდგომარეობით კოჯორში უფრო მეტია ღირებულება ქირის, ყოველთვიური ქირის ვიდრე იგივე წყნეთის შემთხვევაში. ფასთან მიმართებაშიც არის ცვლილება და დაახლოებით საშუალო ფასი 5-10% არის გაზრდილი ვიდრე ანალოგიური მაჩვენებელი გასული წლის იგივე ლოკაციებზე. საქართველოს უძრავი ქონების ეროვნული ასოციაციის მმართველი საბჭოს წევრი და უძრავი ქონების კომპანია Noble Real Estate-ის დამფუძნებელი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ფასების კუთხით წინა წელთან შედარებით სტაგნაცია არ არის, რადგან ფასს ყოველთვის განსაზღვრავს მოთხოვნა. მოთხოვნა კი თბილისის შემოგარენში დასვენებაზე ყოველთვის მაღალია. ახლა ის განსხვავება გვაქვს ამ ეტაპზე, რომ ზოგიერთი ბინის მესაკუთრე, რომელიც აქტიურად აქირავებდა ხოლმე ამ ეტაპზე უძრავ ქონებას, თავს იკავებენ იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ იყენებენ ამ სახლებს თავისი ოჯახებისთვის. ცხადია ყველას, როგორც ყოველთვის ისევ ტრენდებში ზის წყნეთი, საგურამო, წავკისი, ტაბახმელა ის ახლო დაბები, რომლებიც გამეორდები ახლოს არის დედაქალაქთან. თბილისის შემოგარენი აქტულობას არ კარგავს და აგარაკის სეზონური დაქირავება ყოველწლიურად მზარდია. მოთხოვნა უმეტესად წავკისზე, კოჯორზე, წყნეთსა და ტაბახმელაზე მოდის. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. ფორმულა კონსტრაქშენი პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. ფორმულა კონსტრაქშენი აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითწწორებად იატაკს. ფორმულა კონსტრაქშენი მსოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა ანდრონიკაშვილის 29 551 839 923. გაიაქტიურე სილქნეტის ინტერნეტი და ტელევიზია და საჩუქრად მიიღე 2 თვის სააბონენტო გადასახადი. უმაღლესი ხარისხი, გასართობი არხების უნიკალური სელექცია, უმარტივესი ნავიგაცია და ყველაზე მრავალფეროვანი პაკეტები ნებისმიერი გემოვნების მაყურებლისთვის. და კიდევ ჯეოსელის 4 სიმბარათის საჩუქრად ულიმიტო სასაუბრო დროით. გადმოერთე სილქნეტზე და მიიღე ერთ შეთავაზებაში სრულყოფილი ინტერნეტ და ტელემომსახურება და ისაუბრე შენს 4-თან ულიმიტოდ. მოგვეძებთ სპალუგების გემო და უაზრო რეკლამები? მაშინ დარეგეთ ახლავე მშობლებთან ან მეგობრებთან და უბრალოდ მოიგეთ. შემდეგ კი ჩადით უახლოეს მაღაზიაში, შეიძინეთ მუდირავით და ისი ამოვნეთ. მათთვის ვინც ცხოვრებას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი ლუდი. ლაბებე ბუტიკ, საბავშვო ავეჯის მრავალფეროვანი არჩევანი, პრემიუმ ხარისხი, ბუნებრივი მასალები და ყველასთვის ხელმისაწვდომი ფასები. ჩვენ საწოლებზე, მატრასებზე, თეთრეულზე ძილი და დასვენება იქნება სრულფასოვანი და სასარგებლო თქვენი პატარის ჯანმრთელობისთვის. ჩვენი შულები საუკეთესოს იმსახურებენ.
როცა ბიზნესისთვის ყველა კარი დაიხურა, ჩვენ გავაღეთ საეთერო კარი. ერთად შევძელით და დავდექით ქართული საქმის შუაგულში. ერთად გავიარეთ კრიზისი. დაუთმეთ საეთერო დრო ქართულ კომპანიებს, იმისათვის რომ არ გაჩერებულიყვნენ, დაესახათ მიზნები და დაეგეგმათ მომავალი. კამპანია დასრულდა, მაგრამ არ სრულდება მხარდაჭერა. ჩვენ არ ვჩერდებით. ჩვენ ვდგავართ თქვენს გვერდით დღეს და ვიდგებით ხვალაც. TV პირველი, ყოველთვის, როცა ბიზნესს მხარდაჭერა სჭირდება. TV პირველი, ყოველთვის ქართული საქმის შუაგულში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. საქმიანდილოს პირველი სტუმრის თემა ასეთია ეჯაილი გზად და ხიდად და TBC აქ და ახლა. დიახ, ასეთი ამბავი და დეტალებსაც ახლავე გეტყვით. 2 ივლისს TBC ეჯაილ ტრანსფორმაციაზე Mastercard-თან ერთად საერთაშორისო კონფერენციას ატარებს, რომელიც ჩვენთან პირველად ტარდება, ანუ საქართველოში და მასში მონაწილეობას უცხოელი და ქართველი ექსპერტები მიიღებენ. მათ შორის კონფერენციის მონაწილეები იქნებიან Unicredit-ი, IT Altrisi, უკრაინიდან, Agrilab-ი, Busu, Siemens-იდან და საქართველოდან იქნება HTC Solutions-ი. რას უნდა ველოდოთ ამ კონფერენციიდან? ვისთვის არის საინტერესო? რა სარგებელს მიიღებენ და ასე შემდეგ ყველა დეტალზე აქ ახლა ინგა ყელაურია ჩვენთან სტუდიაში TBC ეჯაილ ტრანსფორმაციის ლიდერი, რომელიც უფრო მეც გვეტყვის 2 ივლისის ღონისძიებაზე. ინგა მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მონაწილეების სახელებთან დაკავშირებით გუშინ ძალიან ბევრი ვიწვალი და ეხაც ძალიან რთული გადასაბმელია ერთმანეთთან, მაგრამ წარმომადგენლობა მათი არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო. დარწმუნებული ვარ, ვინც ამ სფეროთი არის დაინტერესებული, მათთვის ეს ადამიანები, ვინც ამ ორგანიზაციებიდან იქნებიან, ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას გააზიარებენ. მოდი დავიწყოთ იდეით, მისი ფორმით და შესაძლებლობით ვისთვის იქნება ეს და რას მოიცავს ამაზე საუბრით. კი ბატონო. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის, რომ გვაძლევთ შესაძლებლობას ვისაუბროთ ამ ძალიან საინტერესო დღეზე. კი. ჩვენ დიდი ხნის წინ დავგეგმეთ პრინციპში ეს ღონისძიება, ჯერ სანამ კიდევ ახალი რეალობა გვექნებოდა პანდემიასთან დაკავშირებით და ფორმატიც განსხვავებული იყო, ბუნებრივია, ფიზიკურად გეგმავდით საკმაოდ ისეთ შთამბეჭდავ ღონისძიების ჩატარებას ეჯაილთან დაკავშირებით და ზოგადად ორგანიზაციულ ტრანსფორმაციასთან დაკავშირებით, თუმცა მოგვიანებით განვითარებულმა მოვლენებმა ცოტა გეგმები შეცვალა, მაგრამ ეს ღონისძიება ფიქრობ, რომ კარგი მაგალითია იმის სირთულეები, როგორ უნდა აქციო ახალ შესაძლებლობებად და პრინციპში ამ ფორმატმა, რომელსაც ახლა ჩვენ გამოვიყენებთ ხო დისტანციურად ამ ვებინარის და კონფერენციის კი ბატონო ჩატარებამ, როგორც მონაწილეების მხარეს ბევრად მარტივად მივიღეთ თანხმობები ძალიან საინტერესო სპიკერებისგან, იმიტომ რომ ლოჯისტიკურადაც მარტივია ვებინარში მონაწილეობა, ვიდრე ფიზიკურად სხვადასხვა ქვეყნებიდან ამ ადამიანების ერთ ლოკაციაზე შეკრება და ასევე ძალიან ბევრ ადამიანს მისცემს შესაძლებლობას, რომ როგორც მსმენელებმა მოისმინონ და გაიზიარონ ის გამოცდილება, რომელებსაც ეს სტუმრები გაგვიზიარებენ და წარმომადგენლობა ვფიქრობ სწორად აღნიშნეთ ძალიან მრავალფეროვანია და ვინც ამ სფეროში ეცნობა სიახლეებს და ერკვევა დეტალებში, მათთვის კიდევ უფრო გასაგებია რამდენად საინტერესო დღე გამოვა, არა მარტო ეჯაილის თვალსაზრისით, ზოგადად როგორ ვითარდებიან პატარა კომპანიები და საშუალო ორგანიზაციები უკვე დიდ და წარმატებულ ორგანიზაციებად, ამიტომ ვფიქრობ, რომ ბევრისთვის ძალიან საინტერესო დღე იქნება, განსაკუთრებით ჩვენ ვფიქრობთ, რომ სტუდენტების, ტექნოლოგიური კომპანიების, ქართული ორგანიზაციებისთვის იქნება საკმაოდ საინტერესო შინაარსი, რადგან ინფორმაცია ეჯაილთან მიმართებაში ხელმისაწვდომი არ არის დღევანდელ ქართულ ბაზარზე. ჩვენ ძალიან ხშირად ვიღებთ ხოლმე მოთხოვნას, რომ გავაზიაროთ ჩვენი ქართული გამოცდილება TBC-ის როგორც კომპანია ეჯაილთან მიმართებაში. რა თქმა უნდა, ყველანაირად ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ სტუდენტები იქნებიან ეს თუ მცირე და საშუალო ზომის კომპანიები, თუმცა ეს კიდევ უფრო ფართო შესაძლებლობაა, რომ აი საერთაშორისო ბაზარზე რა ხდება, როგორი გამოცდილება გაინჯის, რომელიც ითვლება ერთ-ერთ პიონერად ხო ამ ასეთი მსგავსი
ტიპის ტრანსფორმაციებში, მათ და ადამიანები, რომლებიც მონაწილეები იქნებიან ამ კონფერენციის, თავის ხელით უკეთებიათ პრინციპში მსგავსი ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები თავიანთ კომპანიებში და მათი მოსაზრება და მათი თვალით დანახული გადალახული სირთულეები კიდევ უფრო საინტერესო მოსასმენი იქნება, ვფიქრობ. ეს კითხვა მაქვს, ანუ საუბარია საკმაოდ ავტორიტეტულ სტუმრებზე და კომპანიებზე, რაც ანამ ჩამოთვალა. ხოდ ნაწილი ოღონდ. ხო, მესმის, ჯერჯერობით მხოლოდ ნაწილია, ტრადიციულად საინტერესო სპიკერების გარდა, რომელიც საქართველოს მხრიდან იქნებიან, თქვენგან TBC-სგან იქნება ახო ბუცხრიკიძე და ნიკა ქურდიანი. აქ არის საუბარი, მაგალითად McKinsey-ს პიტერ ჯეკობსზე, Unicredit-ზე, IT Ultras-ზე, Agile Labs-ზე, Stephen Hemmings-ი, რომელიც ბუსუს წარმოადგენს და იმავდროულად HT Solutions-ის ნინო არიგვაზავა და Senior Software Architect არის გიორგი მამალაძე. ანუ რომელიც თან Siemens-იდან მოკლედ რისი თქვა მინდა, ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი კომპანიები გავლილ გზას გვიზიარებენ პრაქტიკულ გამოცდილებას, ანუ კონკრეტულად რა და როგორ მოხდა ამ ბრენდებზე, თუ რა ფორმატია ესეც რომ მოუყვეთ მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობ, რომ ჩვენ სპიკერებიც და მონაწილეებიც ფაქტიურად შევარჩიეთ იმ არა მხოლოდ ვთქვათ თეორიული და კონსალტინგის გამოცდილების სფეროდან, რომლებიც რაღაცა თეორიულად გვასწავლიან როგორ ჯობია ამის კეთება, არამედ ვისაც პრაქტიკული გამოცდილება აქვს და თავისი ხელით აქვს ნაკეთები, მსგავსი ცვლილებები თავიანთ ორგანიზაციებში, ამიტომ განსაკუთრებულად საინტერესო სწორედ ეს ხდის ამ მონაწილეების მოსმენას ჩვენთვის. პიტერ ჯაკობსი იყო ING-ში IT დირექტორი, CIO, რომელიც თავად ხელმძღვანელობდა agile ტრანსფორმაციას და ING-ის agile ტრანსფორმაცია ერთ-ერთი ისეთი ცნობილი кейსი არის, ასე ვთქვათ, რომელსაც ჩვენს ძალიან დეტალურად ვსწავლობდით. განსაკუთრებით საინტერესო რატომ არის მათი პრაქტიკული გამოცდილება, რომ რეალურად როცა აი სირთულეებზე და გამოწვევებზე ვსაუბრობთ და ჩვენს ბუნებრივია ბევრს ვიძიებდით, ხო, როცა ჩვენ თავად ვაკეთებთ ამ ტიპის გამოცდილებას, რეალურად მიუხედავად კულტურული განსხვავებისა, მიუხედავად ვთქვათ სოციალ-ეკონომიკური განსხვავებისა, სადაც ეს ორგანიზაციები მოღვაწეობენ, იქნებიან ეს ბანკები თუ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, პრობლემატიკა agile ტრანსფორმაციის დროს არის ძალიან მსგავსი და რეალურად აი ამ кейსებისგან ძალიან ბევრი რამის სწავლა და გაზიარება არის შესაძლებელი. გიორგი მამალაძე, რომელიც ძალიან საინტერესო სპიკერი არის და ძალიან ვამაყობთ მისი ქართველობითაც და იმითაც, რომ ყოფილი TBC-ელი არის, თავისი გადმოსახედიდან გაგვიზიარებს, თქვათ, agile-თან მიმართებაში მისი გამოცდილება როგორია და თითქმის ყველა სპიკერს აქვს თავის პრაქტიკული agile-თან დაკავშირებული და ორგანიზაციულ ტრანსფორმაციასთან დაკავშირებული кейსები, რომლებიც ვფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი სეგმენტისთვის ქართულ საზოგადოებაში იქნება საინტერესო არა მარტო სტუდენტებისთვის ან ტექნოლოგიური კომპანიებისთვის, არამედ წარმატებული საშუალო დიდი ზომის ბიზნესებისთვის. აი ამ ერთ დღიან დღის წესრიგში, როცა ამდენი პროფესიონალი და გამოცდილი ადამიანი იყრის თავს, რა ინფორმაციის მიღებას უნდა ელოდოს დამსწრე? ეს იქნება პრაქტიკული რჩევები, გაზიარება, თქვათ, იმ გამოცდილებისა, რაც მიიღეს. რამდენად იქნება ინტერაქციის შესაძლებლობა, მათ შორის გაზიარება იმ პრობლემების, ვისაც შესაძლოა დღეს დაწყებული აქვს რაღაც ფორმით, ან შესწავლილი აქვს ნაწილობრივ, მაგრამ ჯერ ვერ ისკავს, რომ მაინც თავის ორგანიზაციაში მსგავს გადაწყობას, თქვათ, უკვე სტარტი მისცეს. აი რა იქნება ამ ერთი დღის ბოლოს? კი ბატონო. ჩვენ შევეცდებით, რომ მაქსიმალურად პრაქტიკული გამოცდილებები გავაზიაროთ ამ ადამიანების იმ შინაარსიდან, რასაც ისინი წარმოგვიდგენენ და აუცილებლად მივცეთ ინტერაქტივის საშუალება ჩვენს მსმენელებს და მონაწილეებს. თვითონ კონფერენცია ჩატარდება Zoom-ის პლატფორმაზე, რომელიც ამის ძალიან კარგ შესაძლებლობას იძლევა და აუცილებლად მიეცემათ შესაძლებლობა კითხვების დასმის ყველა მსმენელს და მსურველს, ვისაც ექნება ამის ინტერესი. ანუ ინტერაქცია არის სრული. სრული, კი, ანუ დაახლოებით 20 წუთი ნახევარი საათი თითოეულ სპიკერისთვის იქნება თავიანთი გამოცდილების გაზიარების ნაწილში და დანარჩენ დროს გამოვიყენებთ ხოლმე კითხვებზე პასუხის გასაცემად და იქნება ძალიან ცოცხალი და საინტერესო დღე, ასე ვფიქრობთ. კიდევ ერთ კითხვას დავსვამ, მოხდა იმ გამოცდილებიდან, რომელიც TBC-ს აქვს უკვე ამ ერთ წლის განმავლობაში. პატარა კომპანიებისათვის რა პლუსები შეიძლება ქონდეს მსგავსი, თქვათ, კონფერენციების შემდეგ, ან ასეთი agile ტრანსფორმაციის შემდეგ გადაწყობას, რომ დიდ კომპანიებში შეიძლება კიდევ სხვა, თქვათ, გადასაწყვეტი საკითხები იყოს დღის წესრიგში, მაგრამ აი პატარა კომპანიებისათვის რამდენად არის მსგავსი გადაწყობა საინტერესო და მნიშვნელოვანი იმ გადმოსახედიდან, რომელიც თქვენ
პრაქტიკულად გავლილი გაქვთ მსხვილ მასშტაბს აქვს, მე ვფიქრობ, გადამწყვეტი თუ არა, საკმაოდ მნიშვნელოვანი დიდი მნიშვნელობა, ასე ვთქვათ, agile ტრანსფორმაციაში, იმიტომ რომ დიდ კომპანიებში და დიდ ორგანიზაციებში, მაგალითად, თუნდაც როგორც TBC არის, ბევრად და გაცილებით რთული არის მსგავსი ცვლილებების კეთება, ვიდრე საშუალო ან მცირე ზომის კომპანიებში და მცირე და საშუალო ზომის კომპანიებში ბევრად თვალსაჩინო არის ხოლმე კიდეც ეფექტი, რაც მოაქვს შემდგომ მასა ცვლილებებს და ტრანსფორმაციებს. იქიდან გამომდინარე, რომ ინფორმაცია ძალიან წირია მიმართულებით და ზოგადად ახალი მიმართულებაა და ინტერესი მაღალი არის, ვფიქრობ, რომ თავარი ბენეფიტი, რასაც საზოგადოება ამ დღიდან მიიღებს, არის ის, რომ მეტი ინფორმაცია ექნებათ, მეტად გაიგებენ, რატომ აკეთებენ საერთოდ კომპანიები ამ agile ტრანსფორმაციას, რა არის ბოლოს და ბოლოს ეს agile, რა ბენეფიტი შეიძლება მოიტანოს და რა სირთულეები შეიძლება შეხვდეთ ამ ტრანსფორმაციის გზაზე და ალბათ ბევრად მარტივად და გააზრებულად გასცენ პასუხი ჭირდებათ თუ არა მათ agile ტრანსფორმაცია ზოგადად agile ან ორგანიზაციული ტრანსფორმაცია და როგორ იქნებოდა სწორი ამის გაკეთება ბევრად ნათელ და ალბათ სწორ. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის რომ ამ ყველა კითხვაზე პასუხის მიღება შეუძლია მსურველებს უფასოდ. დიახ. ეს არ არის კონფერენცია, როცა ბილეთი უნდა იყიდოთ, რაღაც თანხა გადაიხადოთ და შემდეგ გექნებათ შესაძლებლობა წვემა. და მაინც როგორ უნდა მოხვდნენ ამ Zoom-ის კონფერენციაზე და როდისთვის ველოდებით უკვე შესაბამის ინსტრუქტორს. დღეს აი ფაქტიურად ჩვენი სიუჟეტის შემდეგ დავიწყებთ ძალიან აქტიურ კომუნიკაციას, როგორ იქნება შესაძლებელი ამ კონფერენციაზე მოხვედრა. TKG-ზე გვექნება რეგისტრაცია და მხოლოდ რეგისტრაცია იქნება საჭირო იმისთვის, რომ მიიღოთ წვდომა ლინკზე და მე მთელი დღის განმავლობაში კონკრეტულად შეგიძლიათ ასევე არა მთელი დღე და უთმოთ ვთქვათ, არამედ კონკრეტულად რომელი სპიკერებიც გაინტერესებთ ან რომელი კონტენტიც თქვენთვის უფრო საინტერესოა იმ ნაწილში შემოგვიერთდეთ, თუმცა ვფიქრობ, რომ მთელი დღე იმდენად საინტერესო მონაწილეებით არის დაკომპლექტებული, რომ რთული იქნება რამე ნაწილზე უარის თქვა. უფასოდ TKG-ის გამოყენებით ამას ძალიან ფართოდ ალბათ გავავრცელებთ 2 ივლისს. 2 ივლისს. ინგა ყელაურაძე, მადლობა მას მურზანების ლინკა, დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის ყოველთვის. იგი TBC-ის agile ტრანსფორმაციის ლიდერია. ხშირად ვტუმრობს და ყოველთვის მაინტერესებს ტრანსფორმაციის ეს ეტაპი, რომლითაც მადლობა სხვათა შორის TBC-ს, რომ ესე უხვად გაგვიზიარა ეს გამოცდილება და ინგას ეს ხშირი სტუმრობისთვის, იმიტომ რომ რაცა ახალი თან არა პანდემიური, უბრალოდ პანდემიამდეც რო იყო ეს ყველაფერი, უფრო აღმოხტოვანი. უნდა გავიხსენოთ, რომ 1 წლისი ჩვენთვისაც დიდი გამოცანა იყო, რა არის agile, ბევრმა დაგვიგულეთ, ბევრი რაღაც წავიკითხეთ, ვიდრე ამ თემაზე ვისაუბრებთ, მაგრამ ძალიან საინტერესო, როცა შედეგების და უკვე პრაქტიკაში გამოყენების მაგალითებს ნახავთ. მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა. TBC-ის ორგანიზებული ეს კონფერენცია იქნება დისტანციური, თუმცა საქართველოში ეკონომიკის და შიდა ტურიზმის ეტაპობრივი გახსნის ფარგლებში მთავრობის გადაწყვეტილებებით ღია სივრცეებში სემინარებზე ტრენინგების ჩატარებაც ასევე დასაშვებია. ასევე ღია ცის ქვეშ ჩატარებადი ყველა სათავგადასავლო აქტივობაც უკვე ნებადართულია, მაგრამ დღემდე უცნობია სხვადასხვა ფართო მასშტაბიანი ღონისძიებების ბედი, რომლის ჩატარების გაიდლაინები არსებობს, მაგრამ ივენთ მენეჯერების უმეტესობა ამბობს, რომ ამ მიმართულებით მეტი კონკრეტიკა სჭირდებათ, რათა მათ პროცესის დაალაგება შეფერხების გარეშე შეძლო. ღონისძიებების თვალსაზრისით ჩვენ სასტუმროებს საშუალო დატვირთულობა ჰქონდათ წლის განმავლობაში სადღაც 70-80% და წარმოიდგინეთ, რომ აი რამოდენიმე თვის განმავლობაში სრულიად გაჩერებულია და კიდე რამდენი ხანი იქნება, ამიტომ ამან ძალიან სერიოზულად დაგვარტყა, რა თქმა უნდა, რომ აი ამ რეგულაციების გამო ადამიანების რაოდენობა შეიზღუდა თვითაღონისძიებაზე და შესაბამისად ეს ძალიან დიდ როლს ითამაშებს და არ იქნება იგივენაირი წარმოება და პლუს ამ ყველაფერს ამ რეგულაციების გამო შეიძლება რაღაც სტიმულმაც შეაფერხოს ადამიანი, რომ გააკეთოს ესე თუ ის ღონისძიება, ალბათ განახევდება ის შემოსავალი და ვთქვათ ის დატვირთულობა, რასაც ჩვენ ველოდებოდით, ყველაფერი ნორმალურად რო ყოფილიყო წლის ბოლომდე. იყო ბევრი დაკვეთა გაუქმებული, ოღონდ თავიდან ეს დაკვეთები ასე ხდებოდა, რომ თითქოს გადაიწევდა მათი დედლაინები და ადამიანები დამკვეთები გვეუბნებოდნენ, რომ ვთქვათ თუ ეს არ ხდება მარტში გასაგებია და მოდი გადავდოთ აპრილში, მაისში, ივნისში, ივლისში, ეხლა სექტემბერზე და ოქტომბერზე გვაქვს საუბარი, მაგრამ რა თქმა უნდა ბოლომდე არ ვიცით ეს როგორ განვითარდება მოვლენები. სტატისტიკურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ 90% ღონისძიებების გაგვიუქმდა ამ პერიოდისთვის, თავიდან ვეცადე დედლაინების გადატანა და თარიღები გადაგვეტანა, თუმცა რთული იყო, დაგეგმილი ჰქონდათ, იქ იყო ნათლობა, იყო კონფერენცია, იყო პროდუქტის პრეზენტაცია, შესაბამისად ეს ყველაფერი გაგვიუქმდა და გვჭირდა მხოლოდ კონსალტინგის თემებზე სამუშაო. ლევანდელი დანაკარგი დაახლოებით უკვე არ ჩატარებულ ღონისძიებებზე უკვე 200,000 ლარს გადააჭარბა, რაც ჩვენს პირობებში, ჩვენი ბაზრის, ასე ვთქვათ, სიდიდის ან სიმსხვილის
სიმსხვილის პირობებში საკმაოდ სერიოზული ციფრი არის და ნამდვილად ძალიან რთული ასატანი არის. ეს პროექტები უკვე გაძვირდა, ლარის კურსის ასე ვთქვათ მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ხელს არ უწყობს პროექტის გაიაფებას, ამიტომ ამ თვალსაზრისითაც საკმაოდ ისეთი დიდი სირთულეები უკვე წარმოქმნილია, ასე ვთქვათ, ორგანიზატორების წინაშე. ძალიან გვინდა რომ ამან არ იმოქმედოს საბოლოო ჯამში ბილეთების ფაზზე. ყველაზე მეტად გვჭირდება ზუსტად გაწერილი, ასე ვთქვათ, გაიდლაინები, ზუსტად გაწერილი რეკომენდაციები, რომელიც გვეცოდინება, რომ ესე უნდა იყოს და ასე ვთქვათ, არ გადაუხვიოთ ამას და ამას მოვერგებით ჩვენ. მაგრამ ეხლა ძალიან ბუნდოვნად არის ეს ყველაფერი. თითქოს რაღაცის გაკეთება შეგვიძლია, თითქოს რაღაცის გაქირავება შეგვიძლია, თითქოს რაღაცის დაგეგმვა შეგვიძლია, მაგრამ საბოლოო ჯამში, იმიტომ ეს ყველაფერი აისახება ასევე ბიუჯეტზეც. ჩვენ ვერ გავწერთ სწორად ბიუჯეტს, რომელიც დამკვეთისთვის არის მნიშვნელოვანია, თუ კი არ მეცოდინება, ვთქვათ, ზუსტად რამდენი ადამიანი შეიძლება გადავიყვანო ერთი ადგილიდან მეორეზე, ვთქვათ, სატრანსპორტო საშუალებით. და ეხლა გვაქვს ძალიან სერიოზული და ძალიან ისეთი, ვთქვათ, დაკვეთა, რომელიც სადღაც 500 კაცს მოიცავს. ამ 500 კაცში არ იგულისხმება ყველა ჩამოსული, რა თქმა უნდა, მაგრამ ნახევარი მათგანი სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოდიან. დამკვეთს დიდი იმედი აქვს, რომ ეს ყველაფერი შედგება. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ვიცოდეთ ავიამიმოსვლების შესახებ ინფორმაცია ზუსტად, რომელი ავიაკომპანიები იფრენენ, რა მიმართულებები იფრენენ, რა ქვეყნები გაიხსნება საქართველოსთვის. ასევე რეგულაცია მოიხსნება თუ არა ორკვირიანი კარანტინის, ხშირად გვეკითხებიან ამას, ვინაიდან რამდენიმე ჯგუფია მოლოდინის რეჟიმში, ვუგეგმავთ სექტემბერ-ოქტომბერს, თუმცა ჯერ კიდევ არ ვიცით რა რეგულაციები იქნება ზუსტად გაწერილი. სამწუხაროდ სახელმწიფო არ განიხილავს ამ სფეროს როგორც ერთ-ერთ ინდუსტრიად, როგორც ერთ-ერთ მსხვილ ბიზნესს, ისე როგორც მაგალითად სასტუმროების შემთხვევაში ან ზოგადად იმ ბიზნესების შემთხვევაში, რომლებიც ტურიზმთან არის დაკავშირებული, არადა ფესტივალები არიან ერთ-ერთი ყველაზე ქმედითი ალბათ ინსტრუმენტები, როგორც შიდა, ისე უცხოური ტურიზმის გასააქტიურებლად და ეს არ არის მხოლოდ სიტყვები, ამას ძალიან კონკრეტული, მათ შორის ფინანსური შემოსავლის ციფრები გვიჩვენებენ. ბათუმში, საცალო ვაჭრობაში შემოსავალი ივნისი, ივლისი, აგვისტოს თვეში 2-3 მილიონს შეადგენს, ფესტივალის დღეებში ის 10-12 მილიონამდე იწევს და ფესტივალის დამთავრების შემდეგ ისევ თავის ნიშნულზე 2-3 მილიონზე ჩამოდის. ანუ წარმოიდგინეთ, რამხელა დამატებითი შემოსავალი ადგილობრივ ეკონომიკაში, ასე ვთქვათ, შედის. რამოდენიმე მიმართულებით უნდა გადაიდგას აუცილებლად ნაბიჯები. ერთ-ერთი ეს არის საკანონმდებლო ბაზა, რომელიც დასახვეწი არის, მათ შორის ასე ვთქვათ, გადასახადების განსაზღვრის და დათვლის მიმართულებით იმ წირი რესურსის პირობებშიც კი გარკვეული კალათა აუცილებლად უნდა გამოიძებნოს სწორედ იმისთვის, რომ თანადაფინანსება მოხდეს ამ სფეროსი, ხალხს უსვავ თანადაფინანსება და არა უბრალოდ ფულის დარიგება, ასე ვთქვათ, ეს ყველაზე ადვილი, ყველაზე პოპულისტური, ასე ვთქვათ, მოწოდება შეიძლება იყოს, თუმცა ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ, რომ უნდა ბოლოს და ბოლოს კომუნისტურ წარსულს დავემშვიდობოთ და ჩემი აზრით ეს სწორედ კომუნისტური წარსულის, ასე ვთქვათ, მიდგომა არის, როდესაც უბრალოდ რიგდება თანხა და გაუგებარია ისევ და ისევ რა კრიტერიუმის ან რა მოსაზრების მიხედვით. ანუ ეს უნდა იყოს გარკვეული კალათა, რომელიც სწორედ აი ამ ჩამოყალიბებულ, გასაგებ, გამჭვირვალე კრიტერიუმების მიხედვით იქნება განსაზღვრული ამა თუ იმ პროგრამის ან კონკურსის მიხედვით ხელმისაწვდომი იქნება სხვადასხვა ივენტ მენეჯერებისთვის, ფესტივალის ორგანიზატორებისთვის, იგივე ინდივიდუალური არტისტებისთვის და ასე შემდეგ.
რა შეიძლება გამოიწვიოს კავკასიის ონლაინისთვის ავტორიზაციის შეჩერება ქვეყნის ინტერნეტ მომარაგების კუთხით და რა გავლენა ექნება ამას ინვესტორებზე. სტუმარი რევას კოპალაძე კავკასიის ონლაინის აღმასრულებელი დირექტორი იქნება ჩვენი სტუმარი. რამდენიმე წუთში ადგილობრივი მსხვილი ონლაინ პროვაიდერების გამოწვევების გარდა ტრადიციული რუბრიკით შემოგვიერთდება რეკლამის შემდეგ საქმიან დილას თანაწამყვანი გალტენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი დავით ნიშნიანიძე. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. სამდონიანი იჯითი ლიდერბორდი დაიწყო. მოხვდი 1, 2 ან 3-ვე ლიდერბორდში ერთდროულად და მოიგე წილი 100,000 ლარიდან. ბეთლაივი, გაერთე შენს გემოზე. გაამთლიანე საქართველოს გალფთან ერთად. ყოველი 30 ლარის GeForce-ის საწვავის ჩასხმისას მიიღე ელექტრონული სასაჩუქრე ვაუჩერი. მიღებული ვაუჩერი წარადგინე Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიაში. თავად შეარჩიე სასურველი რეგიონის მაგნიტი, შეაგროვე რუკის ფაზლი და გაამთლიანე საქართველო. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. გურუ ჰოლდინგი გთავაზობთ. შეიძინე ბინა ბათუმში, პრემიუმ საცხოვრებელ კომპლექსში გურუ სტატუსი, 3000 კვადრატული მეტრი კეთილმოწყობილი ეზო. აქ თქვენ გელოდებათ ზღვის ულამაზესი პანორამული ხედები, ლობი და რეცეფცია, 150 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, ღია საცურაო აუზი, ბათუმის ყველაზე პრესტიჟული უბანი, ახალი ბულვარი, ზღვიდან 150 მეტრი, ტერასა ბოლო სართულზე. გურუ ჰოლდინგი, შენი ზღვისპირა სახლი ბათუმის ბულვარში. Globalseli, ყველაზე იაფი როუმინგი მთელ მსოფლიოში. უფასო შემომავალი ზარები და SMS-ები. გამავალი ზარები და SMS-ები მხოლოდ 5 ცენტიდან. მობილური ინტერნეტი მხოლოდ და მხოლოდ 9 ცენტიდან. უფასო და ულიმიტო Facebook Messenger-ის, Viber-ის და WhatsApp-ის ჩატი. უფასო საკონსულტაციო დახმარება მსოფლიოს ყველა ქვეყანაში. Globalseli, ერთი სიმით მთელ მსოფლიოში. უფასო ზარებით და ყველაზე იაფი ინტერნეტით როუმინგში. გერმანული კომპანია ხოხბაუს პრემიალური კომპლექსი ბათუმი რივიერა, მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი, ზღვიდან მხოლოდ 300 მეტრში. განვითარებული ინფრასტრუქტურა, შიდა პარკინგი, ეზო, რუპტოპ ტერასა აუზით. აირჩიე ბინა თეთრი კარგასით, სრული რემონტით ან ავეჯით და ტექნიკით. ისარგებლეთ სპეციალური შეთავაზებით და სხვადასხვა ფასდაკლებით. ბათუმი რივიერა, თქვენი გონივრული ინვესტიცია. გსურს ინდივიდუალურად შენთვის დამზადებული ეკოლოგიურად სუფთაგარი. მეგადორში შეგიძლიათ შეუკვეთოთ სასურველი დიზაინისა და ზომის ევროპული სტანდარტით წარმოებული ქართული გარი. მეგადორსი გთავაზობთ პირისით დაფარულ ან შეღებილ ოთახშორის გარს, ლითონის შესასვლელ და საევაკუაციო გარს, ცეცხლმედეგ გარს. მეგადორსი ადგილი, სადაც ირჩევთ სასურველ ქართულ გარს. გამოიწერე სასურველი ნივთი და დააგროვე ბონუს გულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. მალეო ჯი, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. გჭირდებათ სამშენებლო ტექნიკა. ჯეორენჩი შეგიძლიათ იქირავოთ ყველა სახის სამშენებლო მოწყობილობა, რომელიც თქვენ სამუშაო პროცესს გაამარტივებს და დააჩქარებს. ქირაობასთან ერთად შეგიძლიათ შეუკვეთოთ ტექნიკის ტრანსპორტირება თქვენ სამშენებლო ობიექტზე. ჯეორენდი, დაზოგეთ დრო და თანხა. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია მიმდინარე კვირაში პარლამენტში წლიური ანგარიშით მივა. ეს ბოლო 30 დღეში პრემიერის მესამე ვიზიტია საკანონმდებლო ორგანოში.
რუსული ხორბლის ექსპორტის ფასმა გასულ კვირას მნიშვნელოვანი ვარდნა განიცადა გლობალურ ბაზრებზე. ფასის შემცირების ძირითადი მიზეზი ახალი მოსავლის აღების თარიღის მოახლოება გახდა. როიტერსი წერს, რომ ხორბლის აღება უახლოეს დღეებში უნდა დაიწყოს. ჯანდაცვის სამინისტრო და შერჩეული საავადმყოფოები მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციისაგან 25,000 PCR ნაკრებს მიიღებს. სილვიუ დომენტსა და ჯანდაცვის მინისტრ ეკატერინე ტიკარაძეს შორის შეხვედრა სამინისტროში გაიმართა, სადაც ეპიდემიოლოგიის შესახებ ისაუბრეს და ჯანდაცვის სფეროში მიმდინარე რეფორმები განიხილეს. საშემოსავლო გადასახადის მოცულობა 39,900,000 ლარით არის შემცირებული. გასული თვის განმავლობაში სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავალმა საშემოსავლო გადასახადისაგან სულ მიიღო 234,100,000 ლარი, რაც წინა წლის იგივე პერიოდს თუ შევადარებთ 14,6%-ით კლებაა. შესაბამისად, საშემოსავლო გადასახადის სახით ბიუჯეტში შესული თანხის კლება ქვეყანაში გაცემული ხელფასების მოცულობის შემცირებაზე მიანიშნებს. უფრო კონკრეტულად, ეს კლება გაცემული ხელფასების თითქმის 200 მილიონი ლარით შემცირებაზე მეტყოლებს. COVID-19-ის ეკონომიკური კრიზისის გამო ფინანსთა სამინისტროს 200 ლარიანი კომპენსაციის მისაღებად უკვე 90,000-ზე მეტმა ადამიანმა მიმართა, შესაბამისად მათ ხელფასის სახით არსებული შემოსავალი დაკარგეს. საშემოსავლო გადასახადის მოცულობის შემცირებაზე კიდევ ერთი ფაქტორი მეტყოლებს, რაც კერძო სექტორისათვის 750 ლარამდე ხელფასების საშემოსავლო გადასახადისგან გათავისუფლებას და 1500 ლარამდე ხელფასების ამ გადასახადისგან ნაწილობრივ გათავისუფლებას გულისხმობს. შრომის ახალი კოდექსის ორ საკითხზე კომპრომისული შეთანხმება შედგა, თუმცა რჩება საკითხები, სადაც ბიზნესი პრობლემას ხედავს. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ინფორმაციით, ამ პროექტის ავტორებთან მიღწეული შეთანხმებით ნორმირებული სამუშაო საათების შემცირება აღარ მოხდება და დარჩა არსებული რედაქცია. სექტორების დიდი ნაწილისათვის არსებული 48 საათიანი სამუშაო კვირისა პრაქტიკულად გაუნაკლისის გარეშე მცირდება 40 საათამდე. კომპრომისული შეთანხმება გულისხმობს არსებული ჩანაწერის დატოვებას და გაუნაკლისის სექტორების ჩამონათვალის შესახებ საქართველოს მთავრობასთან შემდგომ მოლაპარაკებას. ასევე მინიმალური ხელფასის სავალდებულოდ შემოღება ამოღებულია პროექტიდან, თუმცა რჩება ორი პრინციპული საკითხი: ზეგანაკვეთური სამუშაო საათების ანაზღაურების ლიმიტის მკვეთრი ზრდა და შრომის ინსპექციის მანდატის პრაქტიკულად განუსაზღვრელი გაფართოება. ტურიზმის ხელშეწყობის მიზნით ტურისტული ტრანსპორტისათვის დადგენილი სტანდარტების საქალაქთაშორისო ტრანსპორტისთვის დაწესებულ რეგულაციებს უთანაბრდება. ეს გადაწყვეტილება უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზეა მიღებული. მოლაპარაკებები ჰქონდა საქართველოს პარტნიორ ქვეყნებთან, მათ შორის ისრაელთან და ევროკავშირის სხვადასხვა სახელმწიფოსთან, თუმცა მათ ქვეყნებში შექმნილი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე, ტურიზმის და საერთაშორისო საზღვრების გახსნის გარკვეული პერიოდით გადავადებაა გადაწყვეტილი. საქართველოში შიდა ტურიზმი 15 ივნისიდან გაიხსნა. სხვა ქვეყნებთან მიმართებაში შეთანხმება მიღწეული არ არის და შესაბამის გადაწყვეტილებებს საერთაშორისო ტურიზმთან მიმართებით არსებული ვითარების გათვალისწინებით საზოგადოებას მთავრობა უახლოეს პერიოდში გააცნობს. შეკვეთილში დაგეგმილი კონცერტები 2021 წლამდე გადაიდო. ამასთან დაკავშირებით განცხადება თავად Black Sea არენამ გაავრცელა. COVID-19-ის პანდემიით გამოწვეული მდგომარეობიდან გამომდინარე, მიმდინარე წელს Black Sea არენაზე დაგეგმილი ღონისძიებები მომავალ ზაფხულამდე გადაიდო. იმ შემთხვევაში, თუ უკვე შეიძინეთ ამ ღონისძიებების ბილეთი, შეგიძლიათ თანხა დაიბრუნოთ ან ბილეთი მომავალი წლის კონცერტისთვის შეინახოთ. მათთვის, ვისაც ბილეთის დაბრუნება სურს, ვებგვერდზე სპეციალური ლინკი უნდა გააქტიურონ და ბილეთის დაბრუნების სერვისით 20 სექტემბრის ჩათვლით ისარგებლონ. თუ მითითებულ პერიოდში ბილეთის თანხას არ დაიბრუნებენ მომხმარებლები, ეს ნიშნავს, რომ ბილეთს უკვე მომავალი წლის კონცერტისთვის იტოვებენ. ჯანდაცვის სამინისტრომ არსებული კრიზისის მიუხედავად არ დაივიწყა სფეროში არსებული პრიორიტეტები. ეს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელმა თქვა, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს სტუმრობდა და თავად ჯანდაცვის სამინისტროს მიერ არის გავრცელებული ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია. რელიში აღნიშნულია, რომ სილვიუ დომენტესა და ჯანდაცვის მინისტრ ტიკარაძეს შორის შეხვედრა სწორედ უწყების სათავო ოფისში გაიმართა, სადაც ეპიდვითარების შესახებ შედგა საუბარი და ჯანდაცვის სფეროში მიმდინარე რეფორმების განხილვა. მსოფლიო ორგანიზაციამ სამინისტროს ვიდეო კონფერენციის აპარატურა გადასცა, ტექნიკური აღჭურვილობა, ასევე 7 COVID საავადმყოფოს გადაეცემა, რომლის მეშვეობითაც ორგანიზაცია სამედიცინო პერსონალისთვის ჩაატარებს ტრენინგებს. პროექტი USAID-ის მხარდაჭერით ხორციელდება. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ავტომაგისტრალზე 11 კვების ობიექტს საწარმოო პროცესის შეუჩერა. საქმის კურსთან სესში თქვეს, რომ ამ ეტაპისათვის სახელმწიფო კონტროლი იმერეთის რეგიონში ავტომაგისტრალზე 46 საზოგადოებრივი კვების ობიექტში განხორციელდა.
რესურსების ეროვნული სააგენტო როტაციის პრინციპით აგრძელებს ტურისტული დანიშნულების ობიექტების შემოწმებას, როგორც ცენტრალური მაგისტრალის მიმდებარედ, ასევე სხვა ლოკაციებზე. ჩვენ ბიზნეს ოპერატორებს ვამოწმებთ როგორც სანიტარო ჰიგიენური მდგომარეობის მიმართულებით არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე, ჩვენი ინსპექტორები ბიზნეს ოპერატორებს უმარტავენ იმ რეკომენდაციებს, რომელიც უნდა გაითვალისწინონ COVID-19 საპრევენციო ღონისძიებებიდან გამომდინარე, რათა თვითონაც და ასევე მომხმარებლებიც იყვნენ დაცულები. საქართველოს მეფუტკრეთა ასოციაცია სახელმწიფოსგან ლაბორატორიული კვლევების დაფინანსების ნაწილში სუბსიდირებას ითხოვს. ასოციაციის წევრები ამბობენ, რომ ევროკავშირის ბაზარზე გატანისთვის აუცილებელია სინჯები, რომლის საშუალო ღირებულებაც 3300 ლარია, რაც დიდი ზომის თაფლის მწარმოებლებისთვისაც სერიოზული ფინანსური რესურსია. ქართველი მეტაფლეების და სამინისტროს პოზიცია მოიკითხა თათია ჩაფიჩაძემ, დეტალებით ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, დიახ, მეფუტკრეთა ასოციაცია გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან შეხვედრას ელოდება. ასოციაციის წევრები იმ პრობლემებზე საუბრობენ, რომელიც მწარმოებლებს ევროკავშირის ბაზრებზე გატანის მიმართულებით ექმნებათ. ყველაზე მნიშვნელოვანი დაბრკოლებად ისინი ლაბორატორიული კვლევებისთვის გასაწევ ხარჯებს ასახელებენ, როგორც ცნობილია, ქვეყანაში შესაბამისად აღჭურვილი ლაბორატორია არ არსებობს, რის გამოც სინჯების გაგზავნა გერმანიისა და საფრანგეთის ლაბორატორიებში უხდებათ. ხარჯი კი თითო სინჯის შემთხვევაში საშუალოდ 3300 ლარით განისაზღვრება. ასოციაციის წარმომადგენლების ალეკო პაპავას ინფორმაციით ამ თემაზე სამინისტროსთან შეხვედრა 12 მარტს იყო ჩანიშნული, თუმცა პანდემიის გამო გაუქმდა. ერთი ლაბორატორიული ანალიზის შიდა ბაზრისათვის მეფუტკრეში ერთი სინჯი უჯდება დაახლოებით 700 ლარამდე. უხეშად ანგარიშებით ვსაუბრობ. ხოლო ექსპორტისათვის უკვე საჭირო არის 3300 ლარზე მეტი. წარმოიდგინეთ ახლა რამდენი სინჯი იქნება და რამდენი ის და ეს თითოეული მეფუტკრისათვის ძალიან ის არის, რაც არ უნდა დიდი სოლიდური საფუძველი კონდეს. დიდი თანხა სახელმწიფოს ამ ხრივ შევთავაზეთ, იმიტომ რომ თვითონ ჩვენ გავიანგარიშეთ ამონაგებით თუ რამდენი იქნება აი ამ პროგრამიდან და რომ თუნდაც ექსპორტისათვის 50-50-ზე დაფინანსებულიყო. მეტაფლეები აცხადებენ, რომ ქვეყანაში ამ დროისთვის 3 წლის ასეულობით ტონა გაუყიდავი მარაგები არსებობს, რომლის რეალიზაცია სერტიფიკატის არქონის გამო არ ხდება. იმ შემთხვევაში, თუ კი ერთობლივი ძალისხმევით მისი გატანა დროულად ვერ მოხერხდება, წარმოებლები დარგის შემცირებას დაიწყებენ, რაც ხარისხის გაფუჭებაში აისახება, შედეგად კი ბოლო წლების განმავლობაში მოპოვებულ კონკურენტ უნარიანობას დაკარგავს. ასეულობით ტონა თაფლია დაგროვილი ქვეყანაში, გაუყიდავი და ბუნებრივია, რომ მეწარმეებს გვაქვს პრობლემები შემოსავლების თვალსაზრისით, იძულებულები ვართ ან შევამციროთ, ან უარი ვთქვათ ამ დარგის მომავალში განვითარებაზე. იმიტომ რომ გაუყიდავი პროდუქცია მოგეხსენებათ, არა მარტო ხარისხობრივი მაჩვენებლები მცირდება მისი და მომავალში არ იქნება კონკურენტ უნარიანი. ამავე დროს ჩვენ ვერ ვისტუმრებთ დაგროვილ ვალებს, რომლებიც გვაქვს დამხმარეებისაგან, გვაქვს ჩვენი თანამშრომლების ვალები. აქედან გამომდინარე, პირველი რაც უნდა გააკეთოს სამინისტრომ, სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, მეფუტკრეების მიმართ ეს არის დაგროვილი თაფლის სწრაფად რეალიზება. მეფუტკრეთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ ევროკავშირში აუთვისებელი 1400 ტონა თაფლის კვოტა, თურქეთში კი ეს რიცხვი 250 ტონას შეადგენს. ქართულ თაფლს კი აქვს უდიდესი პოტენციალი ექსპორტის მიმართულებით, თუ კი სახელმწიფოს მხრიდან ხელშეწყობა იქნება ასოციაციის წევრების ინფორმაციით, ქვეყანაში წარმოებული თაფლის მინიმუმ ნახევარი დღეისათვის უკვე ხარისხის ყველა სტანდარტს აკმაყოფილებს, რაც ანტიბიოტიკების აკრძალვამ და ცოდნის ზრდამ განაპირობა. შედეგად 2019 წელს აღებული სინჯებიდან თაფლში დაბინძურების მაჩვენებელი 8%-ამდე იყო შემცირებული. საქართველოში წარმოება ჩვენი დაანგარიშებით რაღაც 4000 ტონამდე მეტი და თქვა, კარგით, ავიღოთ რომ 2000 ტონაზე მეტი იქნება მაღალი ხარისხის თაფლი, რომელიც ნებისმიერი ქვეყანა ამას ვერ დაიწუნებს. გაუტოლდება თავისი ისებებით, ასე რომ თქვა, თავისი ხარისხით და განთქმულ ახალ ზელანდიურ მანუკასთან. და მე წარმოდგენა არ მაქვს თუ რატო არის ამ შემთხვევაში სამინისტრო გაჩერებული და რატო არ გავს უფრო აქტიურ ნაბიჯებს თუნდაც დარგის განვითარებისათვის. ეს არის იცით კიდე აი არის პროგრამები სხვადასხვა განვითარების სააგენტოს სამინისტროს იგივე პროგრამები იყო ჩაშვებული კოოპერატივების განვითარებისათვის. ეს პროგრამას დროებით შეჩერებულია და ველოდებით გამიხსენია და არ არის ამოქმედებული.
ჩვენ გუშინ ვესაუბრეთ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსაც მათი ინფორმაციით სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრა მიმდინარე კვირის ბოლომდე გაიმართება და სწორედ ამ შეხვედრაზე დაზუსტება დეტალები და გაირკვევა რა მიმართულებით დაეხმარება სახელმწიფო მწარმოებლებს. მადლობა თათია, აუცილებლად მოვიკითხავთ შედეგებს. ჩვენ კი უკვე სტუდიაში სტუმართან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. კომუნიკაციების კომისიაში მიმდინარე რამდენიმე თვიან განხილვებს უნდა გამოვეხმაუროთ. კომისიაში თვეები აცხადებენ, რომ კავკასიის ონლაინის წილის გასხვისება აზერბაიჯანულ ბიზნესმენზე უკანონოდ მოხდა. მარეგულირებელი კავკასიის ონლაინს თხოვს ტრანზაქცია გააუქმოს. ბოლოს ხტომაზე, რომელიც გასული თვის ბოლოს გაიმართა, კომპანიის წარმომადგენლებმა მოითხოვეს გადავადდეს მათთვის დაკისრებული სანქციების გადახდის ვადა, რადგან მათ ეს ჯარიმები სასამართლოში აქვთ გასაჩივრებული. ამასთან მათი თქმით, კორონავირუსის გამო ამ დრომდე ვერ მოახერხეს ახალმეწელებთან შესაბამისი კომუნიკაცია და წელების პირვანდელ რეჟიმში დაბრუნება. სად არის გამოსავალი და რა პასუხი აქვს კომპანიისათვის კომუნიკაციების კომისიას ამ დროისთვის? რავაზ კოპალაძესთან, კავკასიის ონლაინის აღმასრულებელ დირექტორთან ვისაუბრებთ. საქმიანი ეთერში მოგესალმებით ბატონ რევას. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოწვევისთვის. ვიდრე ამ კვირაში მორიგის ხდომა გაიმართება და რაღაცა შედარებით თქვათ შეიძლება უფრო მეტი გავიგოთ ამ ერთწლიანი დავის ფაქტობრივად სტატუს-კვოსთან დაკავშირებით, თქვენ მინდა გითხოთ ყველა იმ არგუმენტზე, ყველა იმ მოლაპარაკებაზე, რაც თქვენი მხრიდან იყო ამ თვეების განმავლობაში და რასაც კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია ითხოვდა. კომუნიკაციების კომისია მარეგულირებელი შეცვალეს, აღარ არის სახელი. დღეს რა პასუხები გაქვთ თქვენს მოთხოვნებზე, რა მდგომარეობაშია დღეს კომპანია, სტატუს-კვო როგორი არის კომპანიის და რას ელოდებით მიმდინარე კვირაში? მოგახსენებთ, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ კავკასიის ონლაინს სამართლებრივი ბერკეტი არ აქვს. კავკასიის ონლაინი არ არის გარიგების მხარე, რომ შეცვალოს ეს გარიგება. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია, ინფორმირებულები გვაქვს ჩვენი ბოლო ბენეფიციარები კომისიის მოთხოვნის შესახებ, თუმცა ჩვენ არ შეგვიძლია ამაზე ზემოქმედება, ანუ ჩვენ გვაქვს გარკვეულწილად სამართლებრივი ვალდებულება, სხვადასხვა რომელიც გასაჩივრებული გვაქვს სასამართლოში, მამ თქვათ, რომ ეს ვალდებულება გვაქვს, მაგრამ არ გვაქვს ბერკეტი სამართლებრივი ამის აღსრულების. ეს ანუ პროცესი არც დაწყებულა სასამართლოში, ჯერ ამას გულისხმობ. სასამართლოში გვაქვს გასაჩივრებული, მართალი ბრძანდებით, ოღონდ სასამართლოს არც კი განუხილავს ეს საკითხი, ჩვენ გასაჩივრებული გვაქვს, რამდენად გქონდა ვალდებულება წინასწარ შეტყობინების კომისიის, ან რამდენად ქონა ამის შესაძლებლობა წინასწარ შეგვეტყობინებინა და გარიგების შესახებ. სასამართლოს ამაზე ჯერ არ უმსჯელია და მოდი დაველოდოთ სასამართლოს, თუმცა გეტყვით, რომ იმის გათვალისწინებითაც, რომ ეს ვალდებულება ქონდა და სასამართლომ რომ თქვა სამომავლოდ, რომ ესეთი ვალდებულება არსებობდა, კავკასიის ონლაინს, როგორც იურიდიულ პირს და მის მენეჯმენტს არანაირი საშუალება არ აქვს და ეს ცხადი არის, რომ სხვა ქვეყნის იურისდიქციაში ფიზიკურ პირებზე მოახდინოს გარკვეული გავლენა, რომ ეს ყველაფერი შეცვალა, ხო? ეს რაც შეეხება სტატუსს და გამოსავალს, მიუხედავად იმისა, რომ ამის გაკეთება არ შეგვიძლია, ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ ძალიან ესეთი ღია, ასე ვთქვათ, გამჭვირვალე და კომისიას ვთხოვოთ, რაც მოვთხოვეთ კიდევაც, შეისწავლოს ამ გარიგების გავლენა საქართველოში, ხო, საბითუმო ბიზნესის, ან რამდენად უშლის, ან პირიქით ხელს უწყობს კონკურენციას და ასე შემდეგ. თვით მიზანი წინასწარი შეტყობინება არ გახლავთ, ხო? ანუ ამას აქვს კონკრეტული ამოცანა იმისთვის, რომ კომუნიკაციების კომისიამ კანონით დაკისრებული მიზანი და ვალდებულება შეასრულოს, ხელი შეუწყოს კონკურენციას, დააკვირდეს ფასწარმოქმნას, თქვას, რომ ამ გარიგებამ შეიძლება ნეგატიური ან პოზიტიური გავლენა იქონიოს. ამაზეც აქვს შემდეგ გავლენის მოხდენის საშუალებაც, თუ კი რაღაც ნეგატიური გავლენა აქვს, მას აქვს ბერკეტი, რომ ეს გაანეიტრალოს. რა თქმა უნდა, თუმცა კანონით გათვალისწინებული მოთხოვნა, რომ ეს დოკუმენტი უნდა იყოს საჯარო, დასაბუთებული, თუ გავლენას არ ახდენს, უნდა მოხდეს გარიგების დადასტურება, თუ რაღაც გარკვეული პრობლემა არის, რა თქმა უნდა, კომუნიკაციების კომისია იტყვის უარს ამ გარიგებაზე. თუმცა ეს დოკუმენტი, ეს კვლევა არავის არ უნახავს და კომუნიკაციების კომისიას თვითონ აქვს ნათქვამი, რომ ეს კვლევა არ ჩაუტარებია, იმიტომ რომ ჩვენ წერილით მივმართეთ მათ ასეთი კვლევის დაწყების თხოვნით, ჩვენ თვითონვე და ვთქვით, რომ ყველანაირად მხარს დაუჭერთ ასეთ კვლევას და ნებისმიერ ინფორმაციას გავხსნით, რომელიც მას დაჭირდება, თუმცა ასეთ კვლევა არ ჩადარებულა, განუხილველად დატოვა კომისიამ ჩვენი წერილი და თქვა ასეთი რამ, რომ ჯერ დააბრუნეთ ყველაფერი პირვანდელ მდგომარეობაში, შეცვალეთ აქციონერების სტრუქტურა და შემდეგ წარმოადგინეთ ეს მოთხოვნაო და ხო, მაგრამ ხო, მე მესმის უბრალოდ
მე ვერ ხვდები ლოგიკას, რომ ძველი სტატუს-კვოს დაბრუნება კომუნიკაციების კომისიას რაში უნდა ჭირდებოდეს, ან თქვენ თხოვნაც ეგეც ვერ გავიგე, იმიტომ რომ ბაზარზე მიმდინარე თემატიკა მონიტორინგის ნაწილიდან გამომდინარე, ეს ნებისმიერი რეგულატორის, ამ შემთხვევაში კომუნიკაციების კომისიის პირდაპირ ვალდებულებაა, რომ იმპექტი იცოდე. რა თქმა უნდა, მართალი ბრძანდებით, მით უმეტეს რომ ამ ერთი წლის მანძილზე თქვენ რასაც ბრძანებთ, ამ ერთი წლის მანძილზე მიუხედავად იმისა, თვითონ კომისიას ეს პროაქტიულად ბაზრის კვლევა არ დაუწყე, კავკასიუს ონლაინმა ფასები ჩიამცირა საბითუმო ინტერნეტის ბაზარზე და ამით საცალო ოპერატორებს უფრო მეტი მოქნილობის შესაძლებლობა მისცა, ტექნიკურადაც ბევრად უფრო წინ წაწია კომპანია და ფინანსურადაც გააჯანსა. ანუ ეს ძირითადად ის მიმართულებებია, რომელიც კომისიას აინტერესებს, რამდენად ჯანსაღია და რამდენად კონკურენციის ხელშემწყობი არის. მოდი თვითონ ამ გარიგებაზეც ვისაუბროთ. რა მიზანი აქვს ამ გარიგებას და რა უნდა აზერბაიჯანულ მხარეს? მოდი მე მინდა რომ ამაზე თქვენი მხრიდანაც მოვისმინო. ძალიან მიყვარს ეს კითხვა გიორგი, იმიტომ რომ მე საერთოდ პირადად ვამაყობ ძალიან რომ ამ პროექტის ნაწილი ვარ, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის არის უკიდურესად ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და სხვა შორის ლოგიკური გაგრძელება ყველა იმ უზარმაზარი პროექტებისა, რაც საქართველოს და აზერბაიჯანის მეგობრობას ჰქონდა შედეგად, ხო? დაწყებული ბაქო-თბილისი, ჯეიჰანიდან მარაბდა კარწახი, ტანაპი, უახლესი, ხო? ეს არის ლოგიკა. ანუ ეს არის აზერბაიჯანის და საქართველოს მიერ მცდელობა განვითარების აბრეშუმის გზის. და წარმოიდგინეთ, რომ ეს პროექტი, რასაც ისაღავს მიზნად ახალი აქციონერი კომპანიის და რაც იყო ინტერესი საერთოდ კავკასიუს ონლაინის ამ წილის შეძენის, არის ის, რომ აი ეს აბრეშუმის გზა გაციფრულდეს. გახდეს ესე ვთქვათ, უფრო ან დიჯიტალიზაცია მოხდეს ყველა იმ პროექტის, რომელიც ისედაც ბუნებრივად საქართველოს და აზერბაიჯანი ერთად არ ვითარებს. ეს ითვალისწინებს შემდეგს, რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ კავკასიუს ონლაინი არის ის უნიკალური კომპანია, რომელსაც აქვს პირდაპირი კავშირი ევროპულ მონაცემთა გაცვლის ცენტრებთან. ასეთი ალტერნატივა არ არსებობს. კავკასიუს ონლაინი არის ქართული კომპანია, რომელიც პირდაპირ იღებს ინტერნეტს ევროპული მონაცემთა გაცვლის ცენტრებიდან ყოველგვარი შუამავლის გარეშე, ხო? ეს უნიკალური აქტივია ამ თვალსაზრისით და ინტერესი მდგომარეობს იმაში, რომ სწორედ კავკასიუს ონლაინის ინფრასტრუქტურით აზერბაიჯანის ტერიტორიის გავლით კასპიის ზღვაში ანალოგიური კაბელის განთავსებით, როგორც შავ ზღვაშია კავკასიუს ონლაინის ახალი აქციონერი მიზნად ისახავს კასპიის ზღვაში შეადოს ესეთი კაბელი და ყაზახეთის ტერიტორიის გავლით ჩინეთში გავყიდოთ ინტერნეტი. ანუ საუბარია ჯერ შუა აზიის რესპუბლიკების, ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკების დაფარვაზე და შემდგომ ჩინეთზე. რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ თავარი ამოცანა და უპირველესი ამოცანა არის სწორედ ჩინეთში ინტერნეტის გაყიდვა, რაც რატო ვამაყობ თვითონ ამ პროექტში მონაწილეობით, იმიტომ რომ ეს არის კიდევ ერთი ნაბიჯი საქართველოს გლობალურ ეკონომიკურ სისტემაში ინტეგრაციის, იმიტომ რომ ეს ეკონომიკურად, პოლიტიკურად და ყველა მნიშვნელობით ბევრად უფრო კიდე ჯერადად ამაღლებს საქართველოს მნიშვნელობას საერთაშორისო ასპარეზზე. გეგმებს უყურებს და ამ გეგმებში რა კორექცია შეაქვს იმ განხილვებს, რომელიც კომუნიკაციების კომისიაში ხუთშაბათს შეიძლება მოხდეს. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. თქვენ ბიზნეს გადაცემის წამყვანები ხართ და მოგეხსენებათ, რომ კომპანია ერთი წლის მანძილზე არის ისეთი სტრესის ქვეშ, როდესაც კომუნიკაციების კომისია ამბობს საჯაროდ, რომ გამოიყენებს სასჯელის უკიდურეს ზომას ავტორიზაციის განხილვას და რა თქმა უნდა ეს კომპანიასაც ძალიან უშლის ხელს განვითარებაში, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ის პროექტი, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ესეც არის შეფერხებული. ეს არის მრავალ 100 მილიონიანი პროექტი. რომელიც რეგიონალურ პროექტზე. რა თქმა უნდა, რეგიონალურ პროექტზე და ძალიან რთულია ახლა ამ პროექტის იმპლემენტაცია იმ დროს, როდესაც ასეთი კონტექსტი გვაქვს ჩვენ, როცა გვემუქრებიან ავტორიზაციის შეჩერებით, რომელიც გამორიცხავს საერთოდ ამ პროექტის არსებობას, ხომ ასე? რაც შეეხება კონკრეტულად 25-ს, მოდით ვიყოთ გულწრფელები და ვთქვათ, რომ
ავტორიზაციის შეჩერება პირდაპირ მნიშვნელობით ნიშნავს საქმიანობის შეჩერებას, ხო? მეტი არაფერი. ანუ ხო, მე ძალიან დიდი იმედი საქმიანობის მაქვს, შეჩერება ნიშნავს, რომ რამდენი აბონენტი გყავთ ან რა მასშტაბზე გადის რა ვერსია საქართველოში ჩვენი მომხმარებლები არიან ძალიან დიდი საცალო მობილური ფიქსირებული ოპერატორები, რომელთა სააბონენტო ბაზაც დაახლოებით 3 მილიონ აბონენტს შეადგენს და ხო, ავტორიზაციის შეჩერება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვერ შევძლებთ ჩვენი საბითუმო ნაწილის ფარგლებში ინტერნეტის მიწოდება საცალო ოპერატორებისთვის, რომლებიც შემდეგ რეალიზაციას გაუკეთებენ ამ ინტერნეტს ქვეყნის შიგნით. თუმცა მე ძალიან დიდი იმედი მაქვს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ასეთ უკიდურესობამდე საქმე არ მივა და კავკასიის ონლაინ და მისი მენეჯმენტი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ და სიმართლე გითხრათ გააკეთა გარკვეული თვალსაზრისით, იმიტომ რომ თხოვა ბაზრის კვლევის დაწყებაც ჩვენს ინტერესებში შედიოდა ყოველთვის კომისიები. რეალურად ბაზრის კვლევა დაიწყებოდა იმ შემთხვევაში უალტერნატივოდ, თუ კი ამ გარიგებამდე, როდესაც დამფუძნებლების ცვლილება მოხდებოდა, წინასწარ ეცოდინებოდა მარეგულირებას. თუმცა არაფერი წინააღმდეგი იმისი არ არის და არაფერი შემაკავებელი, რომ ეს მომხდარიყო 6 თვის წინ. მოდით მე შემთხვევით კითხვას დაგისვებ. რა უფრო სწორია კომპანიას გაუქმდეს ავტორიზაცია, რაც ყოველგვარი ანალიზის გარეშე ნიშნავს კონკურენციის შეფერხებას, გაუარესებას ბაზარზე მდგომარეობის, თუ კავკასიის ონლაინს ავტორიზაცია შეუჩერდება, თუ ბაზრის კვლევის დაწყება, რომელიც დაადგენდა სიმართლეს მართლა უშლის ეს გარიგება რაღაც ბაზარზე კონკურენციას ხელს თუ არა, ხო? ანუ სასწორზე რო დავდოთ, პასუხი არის აბსოლუტურად ცალსახა, იმიტომ რომ ჩვენთვის ავტორიზაციის გაუქმება ცალსახად გაუარესებს ამ მდგომარეობას. ამიტომ ყოველთვის არსებობს, იცით როგორი რაღაც არის, ეს არის პროპორციულობის ტესტი. ჩვენ რომც თქვათ, რომ კი ქონდა რაღაც ვალდებულება და ეს არ შევასრულეთ, მაგრამ ეხლა მზად ვართ, რომ ყველაფერი წარმოვადგინოთ, რაც თქვენ გჭირდება და წარმოვადგინეთ კიდევაც და გთხოვთ შეისწავლოთ ბაზარი, პროპორციულობის ტესტი მდგომარეობს იმაში, რომ რამდენად ადეკვატური შეიძლება იყოს ის გადაწყვეტილება და ის სასჯელი, რომელიც კომპანიამ შეიძლება მიიღოს ამ ხო, ეგრე ჯობს მართლაც. მანამდე მადლობა რევას კოპალაძეს, კავკასიის ონლაინის აღმასრულებელი დირექტორი სტუმრობდა ეთერში. მე ყოველ შემთხვევაში შემიძლია ვთქვა, რომ ხუჩებად საკმაოდ საინტერესო ხდომა იქნება კომუნიკაციების კომისიაში და წინ ამ თემის კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო განხილვა გვაქვს. დიდი სიამოვნებით მოვუსმენთ კომუნიკაციების კომისიის არგუმენტებსაც ამ ხდომის შემდეგ. ამერიკის საფონდო ბირჟაზე ტენდენციები წელს ისეთივეა დაახლოებით, როგორც 2009 წლის კრიზისის დროს. ასე მაგალითად, 15 ივნისის მონაცემებით S&P 500-ის საფონდო ინდექსი 23 მარტის შემდეგ 27.1% იყო გაზრდილი. 2009 წელს რომ მიუბრუნდეთ, მარტის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი 58 დღეში S&P 500-ის ინდექსით 39.4%-ით გაიზარდა. დატატრეკი წერს, რომ არის განსხვავებებიც. თუ 2009 წლის ივნისში ტექნოლოგიების სექტორზე 18.4% მოდიოდა, დღეს მისი წილი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და 32%-იანია. განსხვავება ენერგოსექტორის მიმართულებითაც. მაშინ ამ მიმართულებაზე 12.4% იყო, დღეს მხოლოდ 3%. დატატრეკის ანალიზის მიხედვით, თუ წელსაც ტენდენციები ისევე შენარჩუნდება, როგორც ეს იყო 2009 წელს, ანუ მაშინდელი კრიზისის შემდეგ, მაშინ მოსაოდნელი არის, რომ S&P 500 წელს 14%-ით გაიზრდება. ეს მხოლოდ შესავალია, უფრო დეტალურად გასული კვირის მონაცემებზე და არა მხოლოდ ამერიკის ბაზრის დავით ნიშნიძე გალტენდაკატის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი ისაუბრებს, რომელიც საქმე ინდილას ეთერში ერთობა და მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ დავით დილამშვიდობის. ტრადიციულად ჩვენთან ერთად და მოდი რადგან თავის მიმოხილვა შესავალი დაარქვა. ფაქტიურად არ დაგვიტოვა მე და შენ სალაპარაკო. ეს ხო შედარება იყო 2019-დან. მოდი გასული კვირის მონაცემები დავიწყო და ამერიკის ბაზრი. პოზიტიურია ამბები და გისმენთ ყურადღებით. მაინც დავჩება ალბათ სალაპარაკო საკონცერტო თემებზე. სწორად დაიწყო, სწორი აქცენტი გააკეთა ამ შემთხვევაში, ანუ რომ გავაგზავნოთ წინა კვირის განვითარებულ მოვლენებს რომ გადავხედოთ.
წინა კვირას პირობითად გლობალურად ყველგან გაიზარდა ინდექსები, კომპანიის აქციები და ამავე დროს გაიზარდა ოქროს ფასიც 0.78%-ით. მოიხსენებათ ეს ორი აქტივის კლასი უკუპროპორციულია, თუ იზრდება აქციები, ცირდება ხოლმე ოქროს ფასი. მაგრამ წინა კვირას ესე ვთქვათ, ორივე აქტივის კლასი ერთდროულად მოახდინა ზრდა. რაც შეეხება კონკრეტულად ინდექსების ჭრილში, ამერიკის სამივე ინდექსმა, ესე ვთქვათ, პოზიტიური ზრდა დააფიქსირა. S&P 500 გაიზარდა 1.86%-ით, Dow გაიზარდა 1%-ის ფარგლებში, ხოლო Nasdaq-ი თითქმის 4%-მდე. სექტორულად თუ შევხედავთ, სწორად აღნიშნულ წინა კვირას ნავთობის, ესე ვთქვათ, ენერგო სექტორში მოხდა მაინც ძირითადი ზრდა, რაც გამომდინარეობდა იქიდან, რომ ძირითადი ნავთობ ექსპორტიორი ქვეყნები ასრულებდნენ ასე ვთქვათ შეთანხმებას და ამცირებდნენ ამ წარმოებას და ამავე დროს ეკონომიკების და შეზღუდვების მოხსნასთან ერთად ოპტიმიზმი, იმისა რომ ვთქვათ მოთხოვნა იზრდება ნავთობპროდუქტებზე მატულობს შესაბამისად ამ ორმა ასე ვთქვათ კომპონენტმა გამოიწვიეს ზოგადად ენერგო სექტორის ზრდა, მათ შორის გაზრდილი არის ნავთობის ფასი, სადღაც დაახლოებით 9%-მდე წინა კვირას. ერთ-ერთი დამატებით მამოძრავებელი ძალა, ესე ვთქვათ, აქციების და ინდექსების ზრდისაგან გახდათ ფედერალური რეზერვის განცხადება, როდესაც მათმა განაცხადეს თავიანთი ესე კორპორატიული ობლიგაციების შესრულების შესახებ. ასევე სამშაბათს და ოთხშაბათს ფედერალური რეზერვის თავმჯდომარის ჯერომ პაულს ჰქონდა კონგრესთან წარდგა კონგრესის წინაშე, სადაც მოუწოდა, რომ მათ მიერ ინიციირებულ მონეტარულ პოლიტიკასთან ერთად ამერიკას თავრობასაც კარგი იქნება თუ ფისკალური პოლიტიკით აუბავდა ხარს. აქვე გაჩნდა მოსაზრებები 1 ტრილიონი ამერიკული დოლარის ინფრასტრუქტურული გეგმის დაფინანსების შესახებ. რამოდენიმე კვირის წინ 2 ტრილიონზე საუბარი, თუმცა რადგანაც ეს უკვე ეს აზრი მუსირებს უკვე აქტიურად, ალბათობა იმისა, რომ ეს გეგმა გავიდეს ამერიკის მთავრობის მიერ შედარებით მაღალი არის. ეკონომიკურ ინდიკატორებს თუ შევხედავთ, ერთი თვის ჭრილში მაისში დაფიქსირდა ძალიან რეკორდული ზრდა საცალო გაყიდვების მიმართულებით, სადაც პროცენტულად 7.7% შეადგინა ზრდა, როდესაც წინა თვეების განმავლობაში 23% იყო შემცირება. სხვა ეკონომიკურ მაჩვენებლებს რომ გადავხედოთ, მაგალითად გულმშევრობის დონეს მოლოდინი არ გაამართლა. ამერიკის მოსახლეობა, ასე ვთქვათ, 1.5 მილიონი უმუშევრობის განაცხადი შეახსო, როდესაც მოლოდინი იყო 1.35-ზე. ასევე ობლიგაციების ბაზარსაც ცოტათი რომ გადავწყვეტ, მუნიციპალური ობლიგაციების ბაზარი საკმაოდ გამოცოცხლებული არის სახაზინო ობლიგაციების ბაზართან შედარებით. გააქტიურებული არის თქო ყურადღება ახალი ემისიების მიმართულებითაც და ფონდი, რომელიც ეს უკვე მუნიციპალურ ობლიგაციების ფონდი, რომელიც ერთი კვირის ჭრილში, რომელიც 10 ივლისს დაიხურა, დაფიქსირდა 2.8 მილიარდი ამერიკული დოლარის შედინება. იდეაში ეს რაც შეეხება, მე მგონი უკვე გადმოვინაცვლოთ კონტინენტურად შედარებით ახლოს ევროპისკენ, მით უმეტეს დიდი ბრიტანეთის და ევროპის თემა, ევროკავშირის თემა ბრეგზიტთან დაკავშირებით იყო განხილვის საგანი და ამან გარკვეული პოზიტივით შეიტანა პროგრესმა ამ შემთხვევაში დაბრეგზიტების პროცედურების, მაგრამ Bank of England-ი, ანუ დიდი ბრიტანეთის რეგულატორი იყო გამორჩეულად, ასე ვთქვათ, აქტიური, მათ შორის ადგილობრივი ობლიგაციების მიმართულებითაც და ამაზეც მაინტერესებს თქვენი აზრი. Bank of England-მა შექმნა 19 ივნის, როგორც მოლოდინი იყო საპროცენტო განაკვეთით დატოვის 0.1%-ზე, ასევე გაზარდეს ობლიგაციების შესყიდვის პროგრამის ბიუჯეტი დამატებითი 100 მილიარდი ფუნტით, რაც საერთო ჯამში უკვე შეადგინა 755 მილიარდმა. სხვა ფაქტორებთან ერთად ამან გამოიწვია ზოგადად ევროპის კონტინენტზე ყველა ინდექსის ზრდა, მაგალითად საფრანგეთის, გერმანიის, იტალიის, ბრიტანეთის 3-დან 4% ესე ვთქვათ რეინჯში უხეშად თუ ვიტყვით გაიზარდა ეს ინდექსები.
რაც იდეაში კიდევ ერთხელ დამსახურება იყო არა მარტო ინგლისის, არამედ ევროპისა და აგრეთვე ევროპისა და ბრიტანეთს შორის განხორციელებული შეხვედრისა. მოგეხსენებათ, ბრიტანეთს აქვს ამ წელიწადში ვადა, რათა შეთანხმდეს სავაჭრო ხელშეკრულებაზე ევროპასთან და წინა კვირას განხორციელებული შეხვედრის შემდეგ ბორის ჯონსონმა, ინგლისის ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ივლისის თვეში მოსალოდნელი იქნებოდა რაღაც გარკვეული შეთანხმების მიღწევა, თუმცა როიტერსის მიერ მოპოვებული ინფორმაციის საფუძველზე, რომელმაც გამოჟორა შეხვედრიდან, გერმანიის წარმომადგენლები ვარაუდობდნენ მოლაპარაკების ცხელ ფაზაში შესვლას სექტემბრის თვისთვის. ინფლაციის დონე ასევე ბრიტანეთში შემცირებული არის 0.5%-ზე არის მასის მაჩვენებელი, როდესაც აპრილის მაჩვენებელი იყო 0.8%-ზე. ეს შემცირება ძირითადად დამოკიდებული და განპირობებული არის ნავთობის ბაზარზე, ესე ვთქვათ, ფასის შემცირებით. აგრეთვე შვეიცარიის ცენტრალურმა ბანკმაც განახორციელა შეხვედრა წინა კვირას, სადაც განაცხადეს საპროცენტო განაკვეთის უარყოფით ნიშნულში -0.75% შენარჩუნებაზე. ასევე მოლოდინი იმისა, რომ ისინი გააგრძელებენ სავალუტო ბაზარზე ინტერვენციისას არსებობს, რათა დაიცვან, ესე ვთქვათ, თავიანთი ვალუტა ევროს მიმართ, რომელიც ბოლო 5 წლის განმავლობაში საკმაოდ კრიტიკულ ნიშნულს მიუახლოვდა. და ამით, ესე ვთქვათ, დაიცავენ ექსპორტის ნაწილსაც. კარგი, დავით, აზიის დროს დადგა, პრინციპში შეგვიძლია უკვე აზიასთან დაკავშირებითაც ჩვენი მოსაზრებები ვთქვათ. რაც შეიძლება ამ შემთხვევაში საუბარი არის იაპონიის მიმართულებაზე და ცხადია ჩინეთზე, კომპოზიტი და დანარჩენი როგორ პოზიციონირებდნენ და ამითი დღევანდელი ჩვენი ჩართვა დავასრულოთ. გისმენთ ყურადღებით. კი ბატონო, იაპონიაშიც და ჩინეთშიც ორივეგან დაფიქსირდა კიდევ ერთხელ ინდექსების მიმართულებით ის და ჩინეთში, როგორც მოგეხსენებათ, ბოლო კვირების განმავლობაში უკვე მიდის ასე თუ ისე საუბარი ინფიცირების ახალი კერების შესახებ, თუმცა ამას მაინც არ შეუძლია ხელი და ჩინეთის შანხაის კომპოზიტმა 1.60%-იანი ზრდა კვირის წლებში მაინც დააფიქსირა. ანალიტიკოსები მოელიან, რომ მიუხედავად ესე ვთქვათ მეორე თვალსაზრისისა, რომელიც მოლოდინის შესაძლოა უკვე არსებობდეს ჩინეთში და აზიის ნაწილში, გამოცდილებიდან გამომდინარე ჩინეთი საკმაოდ კარგად გაუმკლავდება მეორე თვალსას და არ დაჭირდებათ ესე ვთქვათ ეკონომიკების ჩაკეტვა. რაც შეეხება იაპონიის ნაწილს, იაპონიაში ექსპორტის მაჩვენებელი საკმაოდ სავალალო მდგომარეობაში არის. წლიდან წლამდე მაისის მაჩვენებლებს თუ შევხედავთ, შემცირებულია საკმაოდ 28%-მდე, რაც ესე ვთქვათ, სადაც ავტომანქანების ნაწილიც ესე ვთქვათ, შემცირებული არის 60%-ით, ხოლო ამერიკასთან მიმართულებით კი ექსპორტი თითქმის განახევრებული არის. ჩინეთი მოგხსენებათ ერთ-ერთი პირველი ქვეყანა იყო ალბათ სადაც დაიწყო ეს ვირუსი. ერთ-ერთი ეს უფრო წინწრები არის ამ ეკონომიკის გახსნებში და შეზღუდვების მოხსნებში და საკმაოდ კარგი кейსი არის დაკვირვებისთვის. აქაც ეკონომიკური ინდიკატორებს არაერთგვაროვან ესე ვთქვათ მესიჯებს გვეუბნებიან, მაგალითად უფრო სწრაფად ვითარდება მიწოდების ნაწილი, ვიდრე მოთხოვნის ნაწილი, თითქმის 4.4%-იანი ზრდა დააფიქსირა წარმოების ნაწილში, ესე ვთქვათ, განზრდა, აგრეთვე გაზრდილი არის ფიქსირებული აქტივების შეძენის ნაწილი, თუმცა საცალო ვაჭრობაში არც ისე შეინიშნება ზრდა. საერთო ჯამში კლება არის 2.8%-იანი, როცა ბლუმბერგის მონაცემებით უნდა ყოფილიყო 2.3%-იანი ზრდა. მადლობა დავით. დავით ნიშნიანიძე, გალდენ დაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი სტუმრობა ტრადიციულად საქმიან დილას. საპარლამენტო სამუშაო რეჟიმზე გავაგრძელებთ საუბარს რამდენიმე წუთში, როგორ მიდის მწვანე ბიუჯეტზე სამუშაო პროცესი კრიზისური წლის დღის წესრიგიდან გამომდინარე. ამ თემაზე ვისაუბრებთ ნინო წილოსანთან, პარლამენტის გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარესთან და ტრადიციული რუბრიკით ცოტა მოგვიანებით ეკაც სიმაკურიძე დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი შემოგვიერთდება.
გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. Sadaris, aseti super ambavi, sandomis tquinis apari, upros aproli nam squari, akhareb tista patares, verapes verse adare, subtada gemrielia, gemoro melichenia. Transgarda ambasadaris, aseti super ambavi, sandomis tquinis apari, da gemrieli nam squari zalian, upros patares, verapes verse adare, subtada gemrielia, gemoro melichenia. Satna khoamdros, asesandos, vinaris samdonis esari Sandomi, Sandomi ბრენდია და მე მას ვენდობი ამ დროს ყველაზე Sandoms. წყლის ძალა უსაზღვროა, მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუმტარობასა და დაცვას. ჰიდროიზოლაციის ყველა ნაირსახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. ბათუმში NVG Beach პანორამაში ივნისის გრანდიოზული ფასტაკლება დაიწყო. იხდით მხოლოდ წინასწარ 3000 ლარს. დარჩენილი თანხის გადახდისას გეძლევა ჩანსი 36 თვეზე უპროცენტოდ გადაინაწილოთ. ბინების ზღვის და მთის ხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე, რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NVG პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. ქართულ-ამერიკულ საერთაშორისო სკოლა პროგრესში მოსწავლეთა მიღება დაიწყო. სკოლა პროგრესი გაძლევ ჩანს საქართველოს სამ ქალაქში, თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში. მიიღოთ უმაღლესი ხარისხის განათლება და სწავლა განაგრძოთ ნებისმიერ საერთაშორისო უნივერსიტეტში. ორმაგი აკრედიტაცია, ორენოვანი სწავლება, IP პროგრამა. მოდი პროგრესში და მიიღე ამერიკული განათლება შენს ქალაქში. აქ შენი პროგრესია. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. ყოველდღიური გამოწვევების 86400 წამში ვაცნობიერებთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ცხოვრებაში ოჯახია. ჩვენი კარი უზრუნველყოფს თქვენი ოჯახის უსაფრთხოებას, სიმყუდროვესა და სიმშვიდეს. გაბილდი სახლი იწყება კარით. მე ურჩევ ყველას, ვისაც უნდა რომ გარანტირებულად ჰქონდეს კარგი ვენახი და კარგი ღვინო დააყენოს, რომ გამოიყენოს აი ეს პრეპარატი, რომელსაც ქვია დორბეკვინარი. აი კარტლისის, რომელიც არის ერთადერთი შემომტანი და უკეთესი პრეპარატი არ არის დღეს საქართველოში. ძალიან ვენდობი და ძალიან მიხარია, რომ ესეთი კომპანია არსებობს, როგორც კარტლისია. ჭრაკი, ფაქტიურად ჩვენ ჭრაკი დავამარცხეთ. მინაპლასტიკური არმატურა ბაზისი მეტალის ანალოგთან შედარებით ორჯერ მტკიცეა, ხუთჯერ მსუბუქი, არის ჟანგება და რაც მთავარია, მნიშვნელოვნად იაფია. შეცვალე მეტალი, აშენე იაფად. მინაპლასტიკური არმატურა ბაზისი. წარმოგიდგენთ ახალ ფეირის პლატინიუმ ჰიგიენა. შესანიშნავი ჰიგიენური წმენდა დამატებითი საწმენდის საშუალებების გარეშეც კი. ფეირის საუკეთესო ცხიმის წმენდის ენერგიით მიაღწიე მაქსიმალურ ჰიგიენას. ფეირი პლატინიუმ ჰიგიენა. ფეირის ყველაზე ეფექტური წმენდა. ხელსაბანის კომპლექტი 45 ლარი, უნიტაზის კომპლექტი 115 ლარი, ონკანი 25 ლარი. მეგაცენტრი ნოვა. უპრეცედენტო ფასტაკლების აქცია მხოლოდ მაგნიტში და ზოგი 20% ყოველდღე სხვადასხვა პროდუქტებზე. ორშაბათი, რძის პროდუქტები -20%, სამშაბათი, ხორცს პროდუქტები და ხილბოსტანი -20%, ოთხშაბათი, ნაყინი და გაყინული ნახევარფაბრიკატები -20%, ხუთშაბათი, ყავა, ჩაი და ხილბოსტანი -20%, პარასკევი, ქიმია ჰიგიენის საშუალებები -20%, შაბათი, ალკოჰოლური სასმელები და ხილბოსტანი -20%. კვირა, უალკოჰოლო სასმელები -20%, მაგნიტი, ყველაზე იაფი უბნის მარკეტი. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს, გაიროს ქუჩა 42. მონტერეი, ახლა უკვე ქუთაისშიც. გჭირდებათ სამშენებლო ტექნიკა. ჯეორენჩი შეგიძლიათ იქირაოთ ყველა სახის სამშენებლო მოწყობილობა, რომელიც თქვენ სამუშაო პროცესს გაამარტივებს და დააჩქარებს. ქირაობასთან ერთად შეგიძლიათ შეუკვეთოთ ტექნიკის ტრანსპორტირება თქვენ სამშენებლო ობიექტზე. ჯეორენდი, დაზოგეთ დრო და თანხა.
გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. საქართველოს პარლამენტში გუშინ მწვანე ბიუჯეტის პროექტის სამუშაო ჯგუფის ექსპერტებთან გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარემ პირველი შეხვედრა გამართა. ეს პროექტი მიზნად ისახავს კომიტეტის ფარგლებში გაანალიზდეს 2019 წლის ბიუჯეტი და მომზადდეს რეკომენდაციები, როგორ შეიძლება 2021 წლის ბიუჯეტი გახდეს უფრო მწვანე. ამ შეხვედრის შემდეგ გაირკვა, რომ პირველადი სამუშაო დოკუმენტი ამ მიმართულებით არსებობს და საბოლოოდ სრულყოფილად ისმზად რამდენიმე კვირაში იქნება. გარემოს დაცვის კუთხით აღებული ვალდებულებებისათვის კომიტეტს მათ შორის ევროკავშირთან საკანონმდებლო ბაზის თავსებადობისათვის მასშტაბური სამუშაო პროცესი აქვს ჩასატარებელი. როგორ მიდის ეს სამუშაო პროცესი კრიზისული დღის წესრიგიდან გამომდინარე, როცა მთელი ქვეყანა პანდემიასთან ბრძოლის რეჟიმზეა გადართული, ამ თემაზე დავიწყებთ საუბარს ნინო წილოსანთან, პარლამენტის გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. უნდა ვაღიარო, რომ რეკლამის დროსაც ვამბობდი, რომ ეს მწვანე ბიუჯეტთან დაკავშირებული განხილვა წამოგვეწია მას შემდეგ, რაც უკვე შეთანხმებული ქონდა თქვენი სტუმრობა და პრინციპში უბრალოდ მოკითხვა გვაინტერესებს რამდენიმე თემის, მაგრამ ეს ბიუჯეტი ძალიან საინტერესო არის. 2019 წლის ანალიზი და 2021 წლის გეგმები. 2020-ში მესმის, რომ ცოტა სხვა რეალობის წინაშე დგავართ, მით უმეტეს გადაწყობილი ბიუჯეტიც კი უკვე პარლამენტს პირველი მოსმენით განხილული აქვს. რა ჩანს იმ სამუშაო დოკუმენტში, მით უმეტეს იმ ვალდებულებებიდან გამომდინარე, რომელიც იგივე ენერგოეფექტიანობის, ენერგოეფექტურობის თუ სხვა მიმართულებებიდან გამომდინარე, ჩვენ ვალდებულებებში ისედაც გაწერილი გქონდა. დილამშვიდობის, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ თემით დაინტერესდით, იმიტომ რომ რეალურად კომიტეტი ძალიან ღირებულ დოკუმენტს შექმნის. ეს არ იქნება მხოლოდ ერთი წლისთვის გამიზნული დოკუმენტი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სადღაც 4-5 წლის მანძილზე ეს დოკუმენტი ვალიდური იქნება, გამომდინარე იქიდან, რომ აქ გაანალიზებულია ყველა ის მიღებული კანონმდებლობა ან ვალდებულებებიდან, ასოცირებიდან გამომდინარე აღებული ვალდებულებების მიხედვით სამინისტროს და მთავრობის, ასე ვთქვათ, პრიორიტეტები, ფინანსური პრიორიტეტები, ამასთანავე, როგორც უკვე აღნიშნეთ, 2019 წლის ბიუჯეტის გაანალიზება და უკვე 2021 წლის პრიორიტეტების დასახვა. ერთი რაც კაფეოდ შემიძლია გითხრათ, რომ მწვანე ბიუჯეტის პროექტი იქნება ორიენტირებული როგორც სტრუქტურული გაძლიერების, ასევე პროგრამული გაძლიერების კუთხით, რაც გულისხმობს სტრუქტურულში, გულისხმობთ, რომ კანონმდებლობას, რომელსაც ვიღებთ, სჭირდება აღსრულება, იგივე გარემოს ზემოქმედების შეფასება, აკვაკულტურის კანონი, სხვადასხვა მიმართულებები, ნარჩენების მართვა და ასე შემდეგ და არა მხოლოდ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროს, ინფრასტრუქტურის და სხვადასხვა სამინისტროების ჭრილში სტრუქტურული გაძლიერების და სათანადო მომზადების კუთხით რა ჩავარდნები გვაქვს და სად გვჭირდება გაძლიერება და მეორე კომპონენტი ეს არის პროგრამული კომპონენტი, მაგალითისთვის რომ გითხრათ, ახალი თანამედროვე მიდგომებით სოფლის მეურნეობა გულისხმობს სოფლის, სატყეო და მეთევზეობის მეურნეობებს. ჩვენ შემთხვევაში ყველა სოფლის მეურნეობის პროგრამა ორიენტირებულია მხოლოდ სოფლის მეურნეობაზე. ჩვენ გვინდა რომ ეს ხედვა გავაფართოვოთ და ჩავთოთ ისეთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტები, როგორიც არის ტყე და მეთევზეობა, რაც ჩვენი ახალი კანონმდებლობითაც უკვე რეალურად შესაძლებელია. ამაზე იყო საუბარი რამდენჯერმე პარლამენტში პრინციპში ამ სურვილებზე და ამ გეგმებზე, მაგრამ თქვენ ახსენეთ დათვლა იმის, მათ შორის რა სარგებელი შეიძლება მოიტანოს მეორეს მხრივ და ის ხარჯები, რაც და თქვათ ადამიანური რესურსი, რაც ამ სამინისტროებს გაძლიერებისათვის დაჭირდება, მაგრამ უნდა ველოდოთ თუ არა ამ დოკუმენტში მათ შორის ბიზნესის თუ მომხმარებლების მხრიდან ხარჯებისა და ბენეფიტების დაანგარიშებას, ანუ ერთგვარად ამის ანალიზსაც, რომელიც შეიძლება მოჰყვეს იმ ცვლილებებს, რაც გარემოზე, თქვათ, ზემოქმედების შემცირების მიზნით სხვადასხვა სფეროში გვჭირდება, რომ კანონმდებლობის დონეზე იყოს ყოველ შემთხვევაში ჩანაწერი. ამ დოკუმენტის მიზანი იყო, რომ კომიტეტს და ზოგადად პარლამენტს ქონოდა ძალიან კვალიფიციური ოპონირების საშუალება, როდესაც პარლამენტში შემოდის ბიუჯეტი და მათ შორის სწორად გაგვეხორციელებინა ჩვენი საზრდამხედველო ფუნქცია. დოკუმენტში რეკომენდაციების სახით, რა თქმა უნდა, ჩავდებთ, რომ სამინისტრო წელიწადში ერთხელ აუცილებლად უნდა აკეთებდეს cost benefit analysis, ანუ იმ დასახული გეგმების და ინდიკატორების მითითებით, რაც საჭიროა, რომ საერთო სურათი დავინახოთ. აქედან გამომდინარე, ჩვენ უკვე პარლამენტი და კომიტეტი კაფეო წარმოდგენას შევექმნით, რა მიმართულებით გვჭირდება, ასე ვთქვათ, უფრო მეტი გააქტიურება სამინისტროსთან მიმართებით და მთავრობასთან მიმართებით, რომ მათ გააგრძელონ, ასე ვთქვათ, საქმიანობა. ჩვენ რადგან აღმასრულებელ ხელისუფლებას არ წარმოვადგენთ, ჩვენთვის უმთავრესია, რომ სწორად დავინახოთ პრობლემები, პრიორიტეტები და შესაბამისად გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, ფუშინგი. აი ამას ემსახურება ეს პროექტი.
ჩვენ გვაქვს რამდენიმე მიმდინარე საკითხი, უпростоრად რითაც თქვენ და კოლეგები პარლამენტში ხართ დაკავებული, მნიშვნელოვანი, ალბათ სუპერმნიშვნელოვანი პოლიტიკური საკითხებია, მიმდინარე ფინანსური და ეკონომიკური საკითხები, რაც 2020 წლის ბიუჯეტს უკავშირდება, მაგრამ არის მიმდინარე საკითხები, რის გამოც გთხოვეთ მობრძანება და მადლობა კიდევ ერთხელ ამისთვის სტუდიაში, რაც ბიზნესს აწუხებს. ეს არის თემა მათ შორის წარმოების გაფართოებულ ვალდებულებაზე. ეს ერთის მხრივ ჩვენი ქვეყნის ვალდებულება არის სხვადასხვა კანონმდებლობასთან, ძირითადად ევროპულ კანონმდებლობასთან სინქრონიზაციის გამო, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორც კომიტეტის თავმჯდომარესთან ბიზნესის წუხილის გარდა აქ არის საუბარია ბევრ შეუთანხმებელ საკითხზე, მათ შორის რომელიც არის სამინისტროს და მუნიციპალიტეტებს შორის, ძირითადად თბილისის მუნიციპალიტეტს შორის. ზოგადად მე საერთოდ ნარჩენების მართვის თემაზე რო გადავიდეთ, ეს ცალკე ალბათ ცოტა იუმორისტული ისტორია, რატო გახადეს ესეთი საკრალური ეს თემა ამ ყველაფრიდან გამომდინარე, მაგრამ რა იცით ამ თემის შესახებ, დღევანდელი სტატუს კო რა არის და რა ეტაპზე ვართ და როგორ შეიძლება პროგრესირდეთ ამ თემაზე, რომ ბიზნეს არ კონდეს ეს თავის ტკივილად ისედაც რთულ ვითარებაში. კარგით, რამდენიმე ასე ვთქვათ, ძირითად განცხადებას გავაკეთებ. ანუ ერთი რომ ასოცირების ვალდებულებები, რა თქმა უნდა, არავინ არ უყურებთ ამას ესე როგორც სიტყვა ვალდებულებას, იმიტომ რომ ეს არის კარგი ცხოვრების წესის დანერგვა ჩვენთვის, კანონმდებლობით და შემდეგ უკვე აღსრულების კუთხით. ნარჩენების მართვა იქნება ეს თუ წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება, ეს ყველაფერი მიმართულია იმისკენ, რომ ჩვენ რაღაც ტრანსფორმირდეთ თანამედროვე ტიპის ქვეყნად, რაც გულისხმობს იმას, რომ ადგილი, ქვეყანა, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, არ შეიძლება იმდენად, ასე ვთქვათ, გავაფუჭოთ, რომ საბოლოო ჯამში ჩვენთვის იყოს ძალიან დიდი ზიანის მომტანი და ამას ეს ყველაფერი ციფრებშია დათვლილი, იგივე ნარჩენები დაბინძურება, რაოდენ დიდ გავლენას ახდენს ადამიანის ჯანმრთელობაზე და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მიმართულებებზე, ამიტომ ფინანსურ გამოხატულებაშიც კი გაცილებით უფრო მეტი გვიჯდება შემდგომ გარემოს უგულვებელყოფა, ვიდრე მისი, რა თქმა უნდა, მისი მოვლა. მეორე დეკლარაციული ხასიათის განცხადება, რაც მინდა გითხრათ, ან მე ყოველთვის ასე ვთქვათ, ვცდილობ, რომ პრო-ბიზნეს ვიყო, იმიტომ რომ რაღაცნაირი მნიშვნელოვანი ბალანსია ამ ყველაფერში დასაცველი და ვაათვითცნობიერებ იმას, რომ ჩვენი ეკონომიკური განვითარების პირობებში არ შეიძლება ხისტად და რაღაც ბევრი ფაქტორის უგულვებელყოფის შედეგად მიიღო მკაცრი კანონმდებლობა. ყოველთვის, როდესაც ჩვენ მსგავს გადაწყვეტილებებს ვიღებდით, გარწმუნებთ, რომ მნიშვნელოვნად ვითვალისწინებდით ბიზნესის მოთხოვნებს. რა თქმა უნდა, მეორე მხარეს აქვს ყოველთვის უფრო მეტის მოლოდინი და მოთხოვნა, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი მხრიდან არის ამაზე მზაობა, რომ გარკვეულწილად კონსენსუსი და რეალური ფაქტორების გათვალისწინებით მივიღოთ ეს კანონმდებლობა. ვინც აბინძურებს ის იხდის, წარმოების გაფართოებული ვალდებულება არის უმნიშვნელოვანესი იმისთვის, რომ ბიზნესმა აიღოს პასუხისმგებლობა სახელმწიფოსთან ერთად, იმიტომ რომ ჩვენ არაერთ, ასე ვთქვათ, ნაბიჯს ვდგამთ და საკმაოდ დიდ ფინანსურ დანახარჯებს აწევს სახელმწიფო იმისთვის, რომ გარემოს დაცვით მიმართულებები მეტნაკლებად მოწესრიგდეს. სალსახად, უბრალოდ არის საუბარი, რომ რაღაცა ბიზნესმა ნათლად იცოდეს ყველაფერი და თანაბარწილად იყოს ეს ყველაფერი გადანაწილებული. მე მესმის კონტექსტი და რთული ვითარება, მაგრამ თქვენი საშუალებით ვცდილობ, რომ ის საკითხები იყოს მოგვარებული, რომელიც მიმდინარეში ბიზნეს ვერ რჩება. მას ისედაც ეზრდება ხარჯი მიმდინარეში და ეხლა კიდე ეს და თან გაურკვევლობა ამ ყველაფერთან ერთად და აქ შესაძლოა თქვენი კოლეგა გულისხმობ კომიტეტებიც იყოს გასააქტიურებელი, იმიტომ რომ მაინც მუნიციპალიტეტებსაც ეხება ნინო და ეს არ არის მარტო თბილისის მუნიციპალიტეტზე საუბარი. აი, სწორედ ამიტომ გამომდინარე, დროში გაწევიდან გამომდინარე, ბიზნეს თავისი წუხილები აქვს, ადგილობრივ თვითმმართველობას აქვს მიზანი, რომელიც თქვენც აღნიშნეთ, რა მიზანს ემსახურება, თქვენთვისაც ეს მიზანი არის ძალიან მნიშვნელოვანი და მოსახლეობისთვისაც დარწმუნებული, რომ სრულიად გასაზიარებელია, რომ უკეთეს გარემოში ვიცხოვროთ. ხომ არ ფიქრობთ, რომ შეიძლება იგივე ამ შემთხვევაში ზედამხედველმა პარლამენტმა რაღაცა შუამავლის როლი ითამაშოს, რომ ამდენი ხნით გაწერილი პროცესი რაღაცა ფორმით შეთანხმებამდე მივიდეს, იმიტომ რომ ჩვენ თვეების განმავლობაში იგივე ბიზნესგანაც გვესმის, რომ რაღაცა შეთანხმება ვერ დგება, ადგილობრივი მუნიციპალიტეტებისგანაც გვესმის თავისი არგუმენტები, მაგრამ ნუ ვერ მივედით შედეგამდე. აი თქვენ თუ ხართ ამ საკითხთან ინფორმირებული, ან რაღაცა ფორმით ჩართვა თუ შეიძლება, რომ თქვათ ველოდოთ. პრინციპში პარლამენტი ყოველთვის მსგავს როლს თამაშობს, იმიტომ რომ მთავრობის მიერ ინიცირებული კანონები ანუ ერთ მხარეს წარმოადგენს, მეორე მხარე არის ანუ
სტეიქჰოლდერები, ვიზეც გავლენა უნდა მოახდინოს და გარკვეულწილად ჩვენ როგორც შუამავალი რგოლი და საბოლოო გადაწყვეტილების მიმღები ყოველთვის ვცდილობთ რომ ეს როლი ვითამაშოთ. გეთანხმებით ამ პროცესში პარლამენტი არ იყო აქტიურად ჩართული და კომიტეტი გეგმავს რომ ასე ვთქვათ ითამაშოს ეს შუამავლის როლი იმისთვის რომ გარკვეულწილად შედგეს შეთანხმება. ამასთანავე მე პირადად ვემხრობი რომ ნებისმიერი ახალი ინიციატივა უნდა იყოს რაღაცა დროში გაწერილი და ბიზნესმა უნდა იცოდეს რა პერიოდის და იგივე მუნიციპალიტეტებმა ანუ რა პერიოდის განმავლობაში აქვთ მათ საშუალება რომ მოემზადონ კონცენტრაცია გააკეთონ და საბოლოო ჯამში აღასრულონ აი ის ვალდებულება რასაც სახელმწიფო დავაწესებს. ამასთანავე მუნიციპალიტეტების პრობლემა ნუ ყოველთვის ნაცნობია ჩვენ არ გვაქვს ძლიერი მუნიციპალიტეტები არ გვყავს მე თვითონ მაჟორიტარი დეპუტატი ვარ და ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ ფინანსურად სუსტი რაიონების ამიტომ ძალიან კარგად მესმის ის პრობლემები რა პრობლემის წინაშეც არიან თუმცა დეცენტრალიზაციის კომპონენტი სწორედ ამას გულისხმობს რომ სახელმწიფო ნელ-ნელა გადააბაროს ან ფინანსური ნაკადების მართვა რესურსების და შესაბამისად მუნიციპალიტეტებმა დაიწყონ აი იმ დაკისრებული ვალდებულებების შესრულება რა თქმა უნდა რაც კანონმდებლობით იქნება მიღებული. სიახლე იქნება მზადვარდ კიდე კი მას მიდლოთ. შეგატყობინებთ აუცილებლად. გელოდებით. ნინო წილოსანი პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე მადლობა მას სტუმრობისთვის. პარლამენტში მიმდინარე სამუშაო პროცესზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. მადლობა ქაბატონ ნინო სტუმრობისათვის. საკანონმდებლო ორგანო ამ კვირას განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ იყო. საკონსტიტუციო ცვლილებები პირველი მოსმენით მიღებულია. მხარდაჭერა პროექტს 136-მა დეპუტატმა გამოუცხადა. დარბაზში მყოფმა ერთმა დეპუტატმა თავი შეიკავა, წინააღმდეგი 5 კანონმდებელი იყო. ბოიკოტის რეჟიმი აირჩია ფრაქცია ნაციონალურ მოძრაობამ, რომლის წევრები სხდომათა დარბაზში საერთოდ არ შესულან. ერთი მხრივ უფლება პოლიტიკური ინტერესი და მეორე მხრივ პასუხისმგებლობა. რა როლი აქვს დეპუტატებს პარლამენტში, როცა სხდომათა დარბაზში ის იშვიათი გამონაკლისებია, როცა დადებით გადაწყვეტილებას ყველა მხარე ტაშს უკრავს, რაც უნდა მოჩვენებით იყოს პროცესი. ნეგა ციმაკურიძე დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელი გვერდება საქმიანი თვალს ეთერში მოგესალმებით. დღეს მეორე მოსმენა არის საკონსტიტუციო ცვლილებებისა, თუმცა პირველი მოსმენის პროცესიც ძალიან საინტერესო იყო. კვირა დღეს არ არის სამუშაო დღეს, მაგრამ მნიშვნელოვანი ნამდვილად დასაწყისით. აი როგორ წარიმართა ეს პროცესი, დავიწყოთ ამაზე საუბრით. დიახ, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ჩვენ დავინტერესდით და ვფიქრობ, რომ მაყურებელი უნდა გავარკვიოთ უშუალოდ ბოიკოტის სპეციფიკაში, იმიტომ რომ აქტუალური გახდა განსაკუთრებით ბოლო დროს ეს თემა, საფრთხის ქვეშ აყენებს პრინციპში საკონსტიტუციო ცვლილებების მიღების პროცესს, რაც საზოგადოებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ საკონსტიტუციო ცვლილებების მიმართ არის ინტერესი და საზოგადოების მხარდაჭერა მას ცალსახად იკვეთება, რომ აქვს. ამიტომ პოლიტიკურმა პარტიებმა ამ კუთხითაც უნდა შეხედონ. მესმის, რომ ბოიკოტის პროცედურა არის მათ ხელთ და ისინი ლეგიტიმურადაც ამ შემთხვევაში იყენებენ ბოიკოტის პროცედურას. ეს ცალსახად უნდა ითქვას, იმიტომ რომ პოლიტპატიმრები ქვეყანაში არ უნდა არსებობდნენ, ეს არის ერთმნიშვნელოვანი და არა მხოლოდ ჩემი შეფასებით, არამედ საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასებითაც და ალბათ ნებისმიერი საკითხში ჩახედული ადამიანი ასეთ შეფასებას მისცემდა. გიორგი რურუას საქმე არის პოლიტიკური მართლმსაჯულების განხორციელების ნიშნების მატარებელი. ამიტომ ეს ცალსახად ასეა, თუმცა აქ საკითხი არის მეორე მხარეს სასწორის რადევს, აქ არის ზუსტად ის რომ დასრულდეს პოლარიზებული, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ველი ქვეყანაში და ზუსტად ამიტომ არსებობს საზოგადოების ძალიან მაღალი ინტერესი, რომ მიიღებულ იქნეს ეს ცვლილებები. ბოიკოტის რეჟიმი რას ნიშნავს? ბოიკოტი ნიშნავს იმას, რომ ოპოზიციური პარტიები და დიდი ნაწილი ჩვენ ხედავთ ბოლო პერიოდში, რომ დიდი ნაწილი უარს აცხადებს საპარლამენტო საქმიანობაში მონაწილეობაზე. ეს ნიშნავს იმას, რომ ოპოზიცია არ მონაწილეობს პლენარული სხდომების კანონშემოქმედებით პროცესში, არ მონაწილეობს მთავრობის კონტროლის განხორციელებაში, არ მონაწილეობს დებატებში. ხო და კონსენსუსის რეჟიმში არ ხდება გადაწყვეტილებების მიღება. ეს საკითხი ეხება მთლიანად საპარლამენტო პლენარულ პროცესს. ეს ერთი მხრივ მე ამორჩევლების შესაძლებელი ხდება ხოლმე, მაგრამ მეორე მხრივ აი ამ პროცესში რა ზიანი შეიძლება მიადგეს მათ შორის დროის დაკარგვით, თუმცაც რიგი საკითხების არ განხილვისა ან შესაძლოა არასაკმარისი მხარდაჭერისა, რაც მათ შორის ამორჩევლისათვის დაკარგული დრო გამოდის. რა პრობლემები შეიძლება შექმნას პოლიტიკური ინსტრუმენტის შესაძლოა ლეგიტიმურად გამოყენება? დიახ, აი ზუსტად ამაზეა საუბარი, რომ რაზე მიანიშნებს ის პრობლემები, რაც ჩამოთვალეთ, ხო, ბოიკოტს თავისთავად ახასიათებს ის, რომ პროცესები გადადის არადემოკრატიულ რეჟიმში. ეს არის კანონით გათვალისწინებული მექანიზმი, იმიტომ რომ ოპოზიციამ თავისი, ასე ვთქვათ, ძალა
უფრო მეტად გამოაჩინოს, გამოიყენოს და აიძულოს საპარლამენტო უმრავლესობა დაითანხმოს გარკვეული ტიპის გადაწყვეტილებებზე ან წამოვიდეს კონსენსუსზე, როდესაც ამის აუცილებლობა არსებობს, მაგრამ მეორე მხრივ უნდა შევთანხმდეთ ყველა იმაზე, რომ ბოიკოტი ზიანს აყენებს საპარლამენტო პროცესს. ანუ მიუხედავად იმისა, ერთი კვირა გრძელდება ბოიკოტი თუ ერთი წელი, ის არის დამაზიანებელი პროცესისთვის და რაც უფრო დიდხანს გრძელდება, რა თქმა უნდა, საპარლამენტო საქმიანობა გადადის არადემოკრატიულ რეჟიმში, როდესაც საპარლამენტო უმრავლესობას ეძლევა შესაძლებლობა, რომ მხოლოდ მან, ასე ვთქვათ, პრაქტიკულად ერთმა პარტიამ მიიღოს ხოლმე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები. აი ეს არის მთავარი დამაზიანებელი ამ პროცესში. არა აქვს მნიშვნელობა საბოლოო ჯამში შედეგზე ოპოზიცია რამდენად ახდენს გავლენას, აქ მთავარია რომ გავიაზროთ, რომ პროცესში არ ისმება კრიტიკული კითხვები, არ ხდება კრიტიკული მსჯელობა მნიშვნელოვან საკითხებზე და სწორედ აი ამ ფორმატში ნაჩქარევად ხდება კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება. და ბოლო კითხვა მაქვს, აი რა ვერკეტი აქვს ალტერნატიული ოპოზიციას იმისთვის, რომ თუნდაც თავისი რადიკალური პოზიცია დააფიქსიროს ბოიკოტის მიღმა. ერთის მხრივ, როცა არადემოკრატიულობაზე ვსაუბრობთ, გასაგები არის, ცალსახად მინუსი დგება ამ ყველაფრისა, მაგრამ მეორის მხრივ, რა შეიძლება გააკეთოს ოპოზიციამ იმ პოზიციის გამოსახატად, რომელიც მას ამა თუ იმ პროცესის მიმართ აქვს. აქ არ გულისხმობ მხოლოდ დღეს მიმდინარე, ვთქვათ, რუასთან დაკავშირებულ შეთანხმებაზე განცხადებებს თუ პოზიციების გამოხატვას. დიახ, სამწუხარო რა არის, იცით, რომ პრაქტიკულად ორი სესია არის,აშემოდგომო და საგაზაფხულო, ბოლო ორი სესია არის, საპარლამენტო ოპოზიციის დიდი ნაწილი იმყოფება ბოიკოტის რეჟიმში მუდმივად, ხო? ანუ რამდენიმე საკითხთან დაკავშირებით. არ ვაკნინებ აბსოლუტურად არც ერთი საკითხის მნიშვნელობას და ბოიკოტის აუცილებლობას შეიძლება, მაგრამ ბოიკოტის გამოყენებას აქვს სჭირდება სერიოზული ბალანსი. ზუსტად აი ამ დამაზიანებელი ეფექტების გამო. და იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად თითქმის ერთი წელიწადია ვუყურებთ, რომ ოპოზიცია მნიშვნელოვანწილად გამოთიშულია ძალიან სერიოზული გადაწყვეტილებების მიღების პროცესს, მიუხედავად იმისა, რომ როდესაც აი განსაკუთრებით პრობლემური საკითხები წამოიწევს, ისინი გამოდიან ბოიკოტის რეჟიმიდან და დავშად შეიძლება პლენარულ სხდომაზეც მიიღონ ცალკეულ შემთხვევებში მონაწილეობა კომიტეტების საქმიანობაზე კიდევ მიუხედავად იმისა, რომ ბოიკოტი არ ვრცელდება კომიტეტზე, აისახება მათი ბოიკოტის რეჟიმში ყოფნა კომიტეტების მუშაობაზე, მათი მონაწილეობა იქ არის შემცირებული ცალსახად. ამიტომ ფაქტია, რომ ეხა დღეს უკვე იმოცემულობაში ვართ, რომ ძალიან დიდი ხანია ოპოზიცია არის ბოიკოტის რეჟიმში. მათ დაუშვეს შეცდომა მაშინ, როდესაც ეს ბოიკოტი გამოიყენეს ბლანკეტურად და ძალიან ხანგრძლივი ვადით. ამიტომ ბოიკოტმა დაკარგა თავისი ეფექტი, დაკარგა თავისი წონა, რაც შეიძლებოდა რომ მას ქონოდა. დღეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბოიკოტი არ იქცეს საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებისთვის შემაფერხებელ პროცედურად, ხო? ახლა უკვე ამ რეჟიმში ვართ გადასულები, რომ საზოგადოებას უნდა უფრო მეტად პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლა, რაც ახლა განიხილება, მაგრამ ამ საკითხს საფრთხეს უქმნის ის, რომ პოლიტიკური ოპოზიცია კვლავ რჩება ბოიკოტის რეჟიმში. ამიტომ ჩვენ მოუწოდებთ ნამდვილად ოპოზიციას, რომ დაასრულოს ბოიკოტის რეჟიმი და ამ საკითხთან დაკავშირებით მიიღოს ეს გადაწყვეტილება, ზუსტად იმიტომ, რომ პოლიტიკური პატიმრები მომავალში არ არსებობდნენ ქვეყანაში, მნიშვნელოვანია, რომ უფრო მრავალფეროვანი წარმომადგენლობა გვყავდეს პარლამენტში და ზუსტად ამას ემსახურება ამ ცვლილებების მიღება. ალბათ პასუხი თქვენ კითხვაზე ზუსტად ეს არის, რომ რადგან საპარლამენტო უმრავლესობას შეუძლია ოპოზიციის მხარდაჭერის გარეშეც მიიღოს ეს ცვლილებები, ზუსტად ეს არის არგუმენტი, რომ ბოიკოტს აზრი არ აქვს, მაშინ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, რომ განხილვებში და კენჭისყრაში მიიღონ მონაწილეობა და ეჭქვეშ არ დადგეს ამ ცვლილებების მიღება და ამის შემდეგ უკვე, როდესაც გახდება პარლამენტი ნამდვილად მრავალფეროვანი, პარლამენტმა უპასუხოს იმ გამოწვევას, რომ ქვეყანაში არ უნდა არსებობდნენ პოლიტიკური პატიმრები. მადლობა. ეკატერინე ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი საუბრობდა საქმიანი დილას ეთერში, ტრადიციულად ძალიან საინტერესო მიმოხილვით, რომელსაც ყოველკვირეულად გთავაზობთ. რამდენიმე წუთში საქმიანი დილას ეთერს უკვე მარიამ ადამია და მისი სტუმრები გააგრძელებენ. დაგიბრუნდებით ძალიან მალე. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა.
გაწუხებთ ვენური უკმარისობა, დაღლილობის, სიმძიმის, სიმხურვალის შეგრძნება ქვედა კიდურებში. PSP-ში ჯანმრთელი ვენების აქცია დაიწყო. მიიღეთ გრანდიოზული ფასდაკლებები ვენური უკმარისობის სამკურნალო გარანტირებული ხარისხის ათეულობით მედიკამენტზე. წარმოებულია ევროკავშირში, მსოფლიოს წამყვანი კომპანიების მიერ. იმოძრავეთ თავისუფლად PSP, ჩემი ოჯახის საფთიაქი. ფორმულა კონსტრაქშენი. პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. ფორმულა კონსტრაქშენი აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითწწორებად იატაკს. ფორმულა კონსტრაქშენი მსოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა ანდრონიკაშვილის 29 551 829 923. გაამთლიანეს საქართველო გალფთან ერთად. ყოველი 30 ლარის GeForce-ის საწვავის ჩასხმისას მიიღე ელექტრონული სასაჩუქრე ვაუჩერი. მიღებული ვაუჩერი წარადგინე Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიაში. თავად შეარჩიე სასურველი რეგიონის მაგნიტი, შეაგროვე რუკის ფაზლი და გაამთლიანე საქართველო. გადაწყვიტე და უბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხიჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. არიცით როგორ შეარჩიოთ ბავშვისთვის უსაფრთხო დეოდორანტი და თანაც ეფექტური. კრისტალის დეოდორანტი დამზადებულია ბუნებაში მოპოვებული ნატურალური კომპონენტებით. გამოიყენება ბავშვებში, უფროსებში, ორსულობისა და ლაქტაციის პერიოდში, არტოვებს ლაქას და წებოვნების შეგრძნებას. აღიარებულია სარძევე ჯირკვლის კიბოს მსოფლიო ასოციაციის მიერ. კრისტალი მინერალური დეოდორანტი მთელი ოჯახისთვის. შეკითხვა: გინდა კონდეს ჭკვიანი სახლი, სადაც მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეგიძლია აკონტროლო განათება, ტემპერატურა, ფარდები, უსაფრთხოება თუ კარის ჭკვიანი საკეტი? თუ პასუხია კი, მაშინ დაუკავშირდი Smarters და აღჭურვე სახლი თანამედროვე, მსოფლიოში წამყვანი ბრენდების Smart მოწყობილობებით. Smarteri, მეტი ვიდრე ჭკვიანი. წამყვანი ბრენდების საბავშვო, გასაბერი თუ კარკასული აუზები ონლაინ მაღაზია ისურვეჯიზე. შეიძინეთ განმადებით სახლიდან გაუცვლელად, ამ ბარათით გადახდის შემთხვევაში ისარგებლეთ მომენტალური ფასდაკლებით. ისარგებლეთ უფასო საკურიერო სერვისით საქართველოს ნებისმიერ წერტილში. გაუმარჯოს. მე ვარ თვით მამაკაცურობა. დამიჯერე. თუ ახლავე გადააგდებ შენ სიავარდიან დეოდორანტს და Old Spice-ზე გადმოხვალ, კაცური კაცის კაცური სუნი გარანტირებულია. გინდა ასეთი იახტა. დარწმუნებული ვარ შენს ქალბატონსაც. ცარიელი ხელი გაქვს, მე ნიჟარიანი. 2 ბილეთით ყველა ქალბატონის საყვარელ რაღაცაზე. ჩემი კუნთებით ეს ბილეთები ბრილიანტებად ვაქციე. ყველაფერი შესაძლებელია, როდესაც შენ Old Spice-ის სურნელი გაქვს და კი, ეს თეთრი ცხენია. Old Spice, კაცური კაცის კაცური სუნი. Allstone გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობე ობიექტი, ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს, საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. Allstone, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. Guru Holding-ი გთავაზობთ. შეიძინე ბინა ბათუმში, პრემიუმ საცხოვრებელ კომპლექსში Guru სტატუსი, 3000 კვადრატული მეტრი კეთილმოწყობილი ეზო. აქ თქვენ გელოდებათ ზღვის ულამაზესი პანორამული ხედები, ლობი და რეცეფცია, 150 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, ღია საცურაო აუზი, ბათუმის ყველაზე პრესტიჟული უბანი, ახალი ბულვარი, ზღვიდან 150 მეტრი, ტერასა ბოლო სართულზე. Guru Holding-ი, შენი ზღვისპირა სახლი ბათუმის ბულვარში. გოგონებო, დღეს არაჩვეულებრივ განწყობაზე ვარ და ამისთვის მხოლოდ 3 წუთი დამჭირდა. 3 პანტენის თმის კონდიციონერების ოჯახიდან აღადგენს ჩემს დაზიანებულ თმას და მყისიერად მაქცევს ჩემს საუკეთესო ვერსიად. ამიტომ დღე რომელიც პანტენით დავიწყე, ჩემია. მოდი გორგიაში. ლამინატი 14 ლარი და 90 თეთრიდან, კარი 110 ლარიდან. გვეწვიე ფილიალებში ან შეიძინე ონლაინ. გორგიაჯიზე. გორგია, ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. გერმანული კომპანია Hochbaus პრემიალური კომპლექსი ბათუმი რივიერა, მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი, ზღვიდან მხოლოდ 300 მეტრში. განვითარებული ინფრასტრუქტურა, შიდა პარკინგი, ეზო, რუპტოპ ტერასა აუზით. აირჩიე ბინა თეთრი კარგასით, სრული რემონტით ან ავეჯით და ტექნიკით. ისარგებლეთ სპეციალური შეთავაზებით და სხვადასხვა ფასდაკლებით. ბათუმი რივიერა, თქვენი გონივრული ინვესტიცია. წყლის ზელა უსაზღვროა. მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუნტარობასა და დაცვას.
ჰიდროიზოლაციის ყველანაირ სახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. Nestle, განსაკუთრებული სინაზე. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. გასული თვის განმავლობაში სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავალმა საშემოსავლო გადასახადიდან 214 მილიონი 100,000 ლარი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 39 მილიონი 900,000 ლარით, ანუ 14.6%-ით შემცირდა. ეს კლება გაცემული ხელფასების თითქმის 200 მილიონი ლარით შემცირებაზე მეტყველებს. საქართველოს მთავრობა 2020 წლის რთველში მევენახეთ პირდაპირ სუბსიდირებაზე 40 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავს. ამის შესახებ ფონის ეროვნული სააგენტოს მიერ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოსთვის წარდგენილ დოკუმენტში არის საუბარი, რომლის მიხედვით წელს სავარაუდოდ 20,000-ზე მეტი მევენახე მიიღებს სუბსიდიას. ტურიზმის ხელშეწყობის მიზნით ტურისტული ტრანსპორტირებისთვის დადგენილი სტანდარტების საქალაქთაშორისო ტრანსპორტისთვის დაწესებულ რეგულაციებს უთანაბრდება გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით უწყებ საერთაშორისო საბჭოზე მიიღეს. TBC მომხმარებლისთვის ტექნოლოგიური პროდუქტების შეთავაზებას განაგრძობს და 2020 წელს ამ მიმართულებით 200-მდე თანამშრომელს დაასაქმებსაც დაახლოებით 35%-ით გაზრდის ტექნოლოგიურ პოზიციებზე დასაქმებულ ადამიანთა რაოდენობებს. გასულ უქმეებზე ქართული ლუდის კომპანიას ინფექციონისტები ესტუმრნენ, ექიმებმა დაათვალიერეს საწარმო ადგილზე გაეცნენ წარმოების პროცესებზე და რეკომენდაციები გაუწიეს კომპანია ზედაზენის თანამშრომლებს. სოფლიდან ჯის ასორტიმენტი და ფერმერების რაოდენობა იზრდება, გაყიდვები 10-ჯერ გაიზარდა, ასეთია კომპანიის მონაგარი პანდემიის დროს. ნათია ნინიკელაშვილი კი აღნიშნულ ზრდას პანდემიის ფონზე ონლაინ მომსახურების გააქტიურებას უკავშირებს. TBC-ის ავტოდაზღვევამ 2020 წელს მომხმარებელს 5.822.840 ლარი აუნაზღაურა, აქედან 1.94.652 ლარი დისტანციურად. კომპანიის ავტოდაზღვევის საცოლო გაყიდვების ბაზრის წილი 28.8%-ია. დილომშვიდობისა, საქმიანი დილის მაყურებელს გადასცემის ამ ბლოგს BMG-ის გუნდთან ერთად მე, მარიამ ადამია წარუძღვები და ერთგვარად Forbes კვირის ეთერის მაყურებლისთვის შეთავაზებული რეპორტაჟის გაგრძელებას გთავაზობთ, რომელშიც ღონისძიებების ორგანიზატორებისა თუ ხელოვნების სფეროს წარმომადგენელთა პრობლემებზე მოგიყევით. დღევანდელი მდგომარეობით ღონისძიებები იქნება ის ქორწილები, მრავალრიცხოვანი შეკრებები თუ კორპორატიული საღამოები საქართველოში შეჩერებულია, რაც ფაქტია ივენთ კომპანიებსა და მათზე მიბმულ ორგანიზაციებს უქმნის საფრთხეს. რეალურად დღეს სექტორი ფინანსურ ზარალზე და უკვე ყოფნა არ ყოფნის საკითხით დგას ბაზარზე. ლევან თაღიაშვილი ეცადა მოეკითხა დარგის წარმომადგენლები და გაერკვია თუ რა გამოსავალი მოძებნეს ამ 3 თვის განმავლობაში კომპანიებმა, რომ თავი გადაერჩინათ. არიან თუ არა ისინი ანტიკრიზისული გეგმით კმაყოფილები, როდესთვის გეგმავენ სრული დატვირთვით მუშაობის დაწყებას და როგორია მოლოდინები. BMG ონლაინის ფორმატში მომზადებული ინტერვიუ უნდა ვნახოთ ახლა, რომელიც ლევან თაღიაშვილმა ჩაწერა. მოკლედ დიდი მადლობა იმისთვის რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. მოგეხსენებათ ივენთები და ღონისძიებები ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიმართულება იყო, რომელიც დაზარალდა COVID-ის პირობებში. რამდენად დაზარალდით, რა გამოსავალი ნახეთ და რა მოლოდინები გაქვთ 2020-ში? მოგესალმებით, მადლობა რომ მოგვიწვიეთ. ძალიან რთული პერიოდი იყო არა მარტო ჩვენი ბიზნესის, ყველა ბიზნესისთვის, მაგრამ ჩვენი სფერო მაინც მომსახურებისაა და პირველ რიგში დაარტყა და რაღაც კიდეველით რომ რაღაც პერიოდი შეიძლება ხვალ დაიწყოს ყველაფრის მუშაობა, მაგრამ რამოდენიმე რაღაც პერიოდი დავუშვათ წლის ბოლომდე მაინც სუსტად ვიქნებით რა, მაგრამ მაინც ოპტიმისტურად უყურებთ რაღაცებს. ჩვენ დავიწყეთ ონლაინ, ასე ვთქვათ, სხვა ვიდეოების ჩაწერა
ინფორმაციის გაცემა და რაღაცა ამ გამოსავლის ერთად პოვნა რა. ძირითადად ჩვენ 70% ვამსახურებით კომპანიებს. ანუ იურიდიულ პირებს, უკეთებთ კორპორატიულებს, ტიმბილდინგებს, ველოდების რეგულაციების მოხსნას მაინც ვიღებთ პასუხისმგებლობას. კი, ძალიან უჭირს ძალიან ჩემს კოლეგებს. მაგრამ არ ვატარებთ რა. სახლის პირობებში რაღაცები კეთდება, მაგრამ არ ამგონია რომ ივლისის შუა რიცხვებამდე რამე გამოვიდეს რა. ანუ ჩათვალე რომ 3 თვე საქართველოს სეზონი დავკარგეთ და ყველა მაინც ელოდება სექტემბერს რა. მაინც ველოდებით იმას რომ 15 ივლისის მერე შეზღუდვები ჩვენც მოგვეხსნება, ეს შეკრებებიც შეკრებების ნებასაც მოგცემენ და განახდება. გიფერი არის კომპანია, რომელიც ივენთების ფაქტობრივად 80-90%-ზე მაინც იყო ხოლმე წარმოდგენილი, როდესაც საუბარი იყო საკმაოდ დიდი რაოდენობის ღონისძიებაზე. თქვენ რა გამოსავალი ნახეთ? იყო თუ არა თქვენთვის ეს პერიოდი ასევე შემოსავლის გარეშე დარჩენილი და რა მოლოდინები გაქვთ 2020-ში? სამწუხაროდ ამ კოვიდის პერიოდში ჩვენი საქმიანობის ონლაინ გადატანა თითქმის ვერ მოხერხდა. შეუძლებელი ჩელენჯი იყო ეს ჩვენთვის, იმიტომ რომ ძირითადად შეკრებაზე, ღონისძიებაზე, ამაზეა დამოკიდებული ჩვენი ბიზნესის ფუნქციონირება და საკმაოდ გაგვიჭირდა ეს პერიოდი. გადავწყვეტეთ, რომ ეს წესით დაკავებული პერიოდი გამოვიყენოთ, დავნერგოთ ახალი ტექნოლოგიები, განმავითაროთ ჩვენი მოქმედი აპარატები, ასევე მუშაობთ, რომ გიფერის აპარატი გადავიყვანოთ სენსორულ მოდელზე, რათა თითის დაჭერა არ იყოს საჭირო იმისთვის, რომ გიფები გადავიღოთ. ფინანსურ გეპს, რომელიც შეიქმნა აი ამ პერიოდში, როგორ გავუმკლავდით, რამდენად რთული იყო თქვენთვის და კიდევ დამატებით რა ინოვაციებს შესთავაზებთ მომხმარებელს? ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ფინანსურად ძალიან რთული იყო ამ ყოველფრის გადალახვა, მაგრამ რაღაცნაირად წარმატებულად შევძელით ის, რომ ყველა თანამშრომელი ვინც ყავს შევინარჩუნეთ და აქტიურად ვაგრძელებთ ის მუშაობას. სამუშაო გადავიდა უფრო ინოვაციების იდეების და დახვეწის პერიოდზე, ანუ ამას უფრო დიდი ყურადღება მივაქციეთ, რადგან დროც ჰქონდა და შესაძლებლობაც, ამიტომ სამუშაო პროცესი შიგნით მაინც არ შეგვიწყვეტია კომპანიაში. ხოლო ინოვაციებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ვცდილობთ, რომ გავითვალისწინოთ ეს ახალი შიში, რაც არის საზოგადოებაში, რომ დისტანცია დავიცვათ აპარატთან. ჩვენი რამდენიმე აპარატი საერთოდ მოყვება დამხმარე პერსონა, რომელიც თქვენს ნაცვლად გადაიღებს სურათებსაც, გიფებსაც და ფრიზის აპარატის ერთ გაყინულ კადრსაც და ყველანაირად ვცდილობთ, რომ როდესაც შესაძლებლობა მოგვეცემა, წარმატებით განვაახლოთ ჩვენი საქმიანობა. 2020-ს როგორ უყურებთ, რა მოლოდინები გაქვთ და რამდენად თვლით, რომ ზარალი თუნდაც ნახევრად მაინც იქნება ანაზღაურებული? ძალიან პოზიტიურად უყურებთ ჩვენ 2020 წლის დასასრულს მაინც ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ხალხი მონატრებულია შეკრებას და მონატრებულია ღონისძიებებს და გართობას და ჩვენც რა თქმა უნდა ყველა გართობაზე ყოველთვის იყო გიფერი და გავაგრძელებთ ის სამუშაო, არც ერთმა ღონისძიებამ და შეკრებამ ისე არ ჩაიარეს, რომ სამახსოვრო გიფები არ დაიყოს ხალხმა. სექტემბრიდან უკვე მაქვს 4 ნამდვილად დაჯავშნილი ქორწილი, ოღონდ ეს ქორწილები იყო თავიდან უნდა ყოფილიყო 100, ანუ 200-იანი და დარჩა 100-იანი რა. ჯერჯერობით გვაქვს მოლაპარაკება team-building-ების აგვისტოში, მაგრამ არ არის დამტკიცებული. ამიტომ კომპანიები მაინც ელოდებიან შემოდგომას. ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ, ანტიკრიზისულ გეგმაზე ცხადიათ, საინტერესო იქნება თქვენი აზრი, რამდენად დამაკმაყოფილებელი იყო და რამდენად გქონდათ განცდა, რომ სახელმწიფომ შეძლო ყველაფერი გაიღო იმისათვის, რომ კერძო სექტორისთვის მხარდაჭერა აღმოეჩინა, რამდენად იყო ეს თქვენთვის საკმარისი. ჩვენზე არავინ არასდროს არაფერს არ ამბობს, არასდროს არ მახსოვს, რომ ივენტ კომპანიები მიეწვიათ, ხსოვდება, რომ ტურისტულები მიიწვიეს, რაღაც გაიარეს, რაღაცა კონფერენცია. ეს აქამდე სულ იყო, მაგრამ ივენტ კომპანიებს არასდროს არ აქცევენ ყურადღებას, არ ვიცი რატომ, მაგრამ ჩვენ, ტურიზმის განვითარებაში ძალიან დიდ როლს ვიღებთ. კარგი იქნებოდა გეგმის შედგენა, თუ ჩვენს პრობლემებს შეგვეკითხებიან, რა ჭირდება ჩვენს ბაზარს. ის კი არა, რასაც თვითონ თქვენ არაბეთს შეგვეკითხონ რა პრობლემა, როგორ გამოვიდეთ ამ კრიზისიდან და საერთო ჯამში კარგი იქნებოდა, რომ ერთად გამოვსულიყავით. ჩვენ ამის მზად ვართ, ნებისმიერი ივენტ კომპანია ძალიან ბევრი ჩემი მეგობრები არიან, დავჯდეთ, ვისაუბროთ და ჩვენ შეგვიძლია რომ დავეხმაროთ ქართულ ბიზნესს რაღაცნაირად. ჩვენ ესე დიდად მოლოდინები არ გვქონდა იმის, რომ ანტიკრიზისულ გეგმაში ან
ხელი შემშლელი ფაქტორები იქნებოდა ან დამხმარე ფაქტორები. ჩვენ მთლიანად მობილიზება მოვახდინეთ, რომ ჩვენი მხრიდანაც იყო საჭირო იმისთვის, რომ ჩვენი ბიზნესი განვითარებულიყო და თუ წინათ დაიწყებოდა ყოველ შემთხვევაში უკან მაინც არ დაგვეხია. საკუთარ თავზე დიახ, სრული ორიენტირი გავაკეთეთ ჩვენ, რა შეგვეძლო ჩვენ რა ჩვენი კომპანიისთვის გვეშველა ეგრე რომ ვთქვათ და რა თქმა უნდა დაველოდეთ საზოგადოებას, რომ მიეცეთ უფლება შეკრების და აუცილებლად ჩვენ მაგ მომენტში უკვე მზად ვიქნებით ყველანაირად, რომ ავამჯობესოთ ჩვენი საქმე. ძალიან დიდი მადლობა ორივეს ინტერვიუსთვის და იმედია რომ მალე მოიხსნება შეზღუდვები და შეძლებთ რომ საკუთარი საქმიანობა სრული ეს ვთქვათ ძალებით აღადგინოთ. მადლობა ლევან თახიაშვილს საინტერესო საუბრისთვის. ახლა კი მენტორობაზე უნდა ვისაუბროთ და მის როლზე ქალთა გაძლიერების პროცესებში და ვიდრე სტუმრებთან ერთად გავშლით თემას, მანამდე ერთ-ერთი ბენეფიციარი შესახებ ვიდეო შემოგთავაზებთ და გეტყვით, რომ მენტორობა ეს არის პოპულარული და ქმედითი საშუალება, რომელსაც კერძო სექტორის კომპანიები ქალების პროფესიული მომზადებისა და განვითარების, ასევე ქალთა გაძლიერების მეოთხე პრინციპის განხორციელებას უწყობს ხელს, რაც გულისხმობს ქალების განათლების, პროფესიული მომზადებისა და განვითარების ხელშეწყობას, რომ აირჩიონ ტრადიციულად კაცების პროფესიები, რომლებიც ახალ შესაძლებლობებს გაუჩენს მას. მათ ეს კი მნიშვნელოვანია არა მხოლოდ თანამშრომელთა პირადი განვითარებისთვის, არამედ კომპანიის გაძლიერებისთვისაც. ამიტომაც მენტორობის პროგრამები უფრო და უფრო პოპულარული ხდება როგორც სხვადასხვა ქვეყანაში, ასევე საქართველოში და ყველაზე წარმატებული 500 კომპანიის 71%-ზე მეტმა უკვე დანერგა მენტორობის პროგრამა საკუთარი თანამშრომლებისთვის. 2018 წლის ბოლოს კი კრეატიული განვითარების ცენტრთან თანამშრომლობით გაეროს ქალთა ორგანიზაციამ 11 კერძო კომპანიას გაუწია დახმარება მენტორობის საპილოტო პროგრამის დანერგვასა და განხორციელებაში ქალთა გაძლიერების მიზნით. გარდა ამისა, 2020 წლის 25 ივნისს გაეროს ქალთა ორგანიზაცია წარმოგვიდგენს სახელმძღვანელოს, რომელიც სწორედ ამ მიზნებს ემსახურება. თემაზე უფრო ვცლად სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს, რაში დაეხმარათ მენტორობის პროგრამა კომპანიებს და რატომ არის ზოგადად მნიშვნელოვანი ეს მიმართულება. ჩვენს კითხვებს მაია ქობალია, კრისტალის გარემოს დაცვითი და კორპორატიული პასუხისმგებლობის სამსახურის ხელმძღვანელი და ანა ფაშალიშვილი გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროგრამის ანალიტიკოსი უპასუხებენ. დილომშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში დავიწყოთ უშუალოდ მენტორობით. რატომ არის ის მნიშვნელოვანი, რომ კერძო კომპანიებმა დაიწყო ამ მიმართულებით პოზიციონირება, რომ ჩართონ თანამშრომლები და დაიწყონ მენტორობის მიმართულებით საქმიანობის გაგრძელება. მადლობა მარიკა. თქვენ ახსენეთ პრინციპში შესავალში, რომ როცა შევხედეთ გარემოს სტატისტიკას და გვინდა ვფიქრობთ, რომ რა შეგვეთავაზებინა კერძო სექტორისთვის იმ მუშაობის ფარგლებში, რასაც გაეროს ქალთა ორგანიზაცია უკვე მე-5 წელი ახორციელებს ქალთა გაძლიერების მიმართულებით კერძო სექტორში. ნახეთ, რომ მენტორობა იყო ერთ-ერთი აუთვისებელი მიმართულება საქართველოში. სულ რამდენიმე კომპანიას აქვს დანერგილი ასეთი პროგრამა. თუმცა მსოფლიოში ძალიან გავრცელებული, როგორც კი ტოპ 500 კომპანია, რომელიც ახლა ახსენეთ 71%-ზე მეც აქვს დანერგილი და ახორციელებს ამ პროგრამებს ძალიან წარმატებულად. და მივხვდით, რომ ეს იქნებოდა ერთი უფრო ძალიან სასარგებლო ქალთა გაძლიერებისთვის, იმიტომ რომ ბევრი სტატისტიკა და კვლევა მოწმობს იმას, რომ ქალთა გაძლიერებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მენტორობის პროგრამის დანერგვა და მეორე მხრივ ზოგადად კომპანიებისთვის, იმიტომ რომ ეს არის HR პოლიტიკის განუყოფელი ნაწილი საერთაშორისო კომპანიებში და გვინდა რომ იგივე ტენდენცია იყოს საქართველოში და როგორც თანამშრომლებზე ზრუნვის და მათი განვითარებაზე მუშაობის პროგრამა ისე დაინერგოს ვიდრე მაიასთან გადავალ გამოცდილებაზე სასაუბრად კიდევ ერთს კითხავ ანა საქართველოში რა მდგომარეობა არის ამ მიმართულებით ჩვენ ნახეთ რომ უკვე 11 კომპანიაში დაინერგა ეს მენტორობის პროგრამა თუმცა იყიდებს ახლა ფეხს თუ ჯერ კიდევ განვითარების პროცესებში აი რა ხდება ამ დროს საქართველოში როდესაც ჩვენ როგორც ვახსენეთ პოპულარული მიმართულება ხდება როგორც სხვადასხვა ქვეყანაში მსოფლიოში ასევე საქართველოშიც პრინციპში როცა ვიწყებდით აი 2018 წელს ახსენეთ მაშინ როცა გარემო ვნახეთ როგორც ვთქვი ძალიან ცოტა 1-2 კომპანიას ჰქონდა ეს მენტორობის პროგრამა დანერგილი 11 კომპანიასთან დავაპილოტეთ ზოგან კარგად იმუშავა ზოგან ცოტა კრისტალი ძალიან კარგი მაგალითია და მაგიტომ მაიკო ისაუბრებს დეტალებზე თუმცა ნახეთ რომ არის ამაზე ინტერესი არის დიდი არის სურვილი რომ დანერგონ აი განსაკუთრებით HR-ებს კონდათ სურვილი ამიტომ შევიმუშავეთ პარალელურად ან პილოტის პარალელურად სახელმძღვანელო რომ დაბიჯ-დაბიჯ აღწერს როგორ შეიძლება მას ვისაც სურს კომპანიაში მენტორობის პროგრამის დანერგვა ეს გააკეთოს თავისი დანართებით თავისი პრინციპებით ყველაფერი არის ამ სახელმძღვანელოში მოთავსებული რომელიც ჩვენს ვებ გვერდზე არის ატვირთული გაეროს ქალთა ორგანიზაციის ვებ გვერდზე და ეს დაეხმარება კომპანიებს რომ დანერგონ და ამ წლის ბოლომდე ჩვენ გაეროს ქალთა ორგანიზაცია დავეხმარებით
ასევე კომპანიებს, რომ კონსულტანტების დახმარებით კვლავ ხელი შეუწყოთ მათ, ვისაც სურს მენტორობის პროგრამის დანერგვა. ანუ მადას ვხედავთ ასევე ხეშად. ინტერესს, ხო? მაიკო, რაც შეეხება კრისტალს, ერთ-ერთი ბენეფიციარია და რა ტიპის გამოცდილება გაქვთ თქვენ უშუალოდ მენტორობის პროგრამის დანერგვის მიმართულებით, რა მოგცათ და მიზნად რაც დაისახა ამ პროგრამამ, ქალთა გაძლიერება მიაღწია თუ არა მას? მადლობა, საინტერესო შეკითხვა. დავიწყებ, რატომ ჩავერთეთ საერთოდ რატომით და რატომ იყო მნიშვნელოვანი, დიახ, რატომ დავინტერესდით და მე რა თქმა უნდა გადავალ იმ შედეგებზე, რა შედეგებზეც შეიძლება რომ გავედით ამ მცირე ხნის განმავლობაში. პირველი რატომ ხშირად როდესაც საუბრობთ ხოლმე ქალთა გაძლიერებაზე და ამაზე საქართველოში გაეროს ქალთა ორგანიზაცია არაერთგზის მუშაობს თავისი სახელმწიფო და ასე შემდეგ. ყველას რატომ გვგონია მხოლოდ კორპორაციული პასუხისმგებლობა ამა თუ იმ კომპანიისა. რეალურად დღესდღეობით ერთგვარად მორალური პასუხისმგებლობაც არის უკვე თანამედროვე სამყაროში და გარდა ამისა, ვისაც ეს მორალური პასუხისმგებლობა და ღირებულებები და კორპორაციული პასუხისმგებლობა ნაკლებად აინტერესებს იმ ბიზნესებისთვის, პირდაპირ ესე ვთქვათ, პრაგმატული მაჩვენებლები და სტატისტიკაც არის, თუ რამდენად ხელს უწყობს კომპანიაში ქალთა თანასწორი მონაწილეობა მათი კომპანიის ზრდას ამა თუ იმ მიმართულებით. ამიტომ პირველი რატომაც იყო ეს, რა თქმა უნდა, კორპორაციულ პასუხისმგებლობასთან და ჩვენს მორალურ ღირებულებებთან ერთად იყო ეს, რა თქმა უნდა, ბიზნეს кейსი ერთგვარი, რომ ჩვენი კომპანიის 1200 თანამშრომლიდან, რომლის უმრავლესობაც 62% ქალები არიან, მაქსიმალურად ყოფილიყო მათი პოტენციალის მაქსიმალური გამოყენება. მენტორინგში ბუნებრივია, რომ ყველას ერთიანად ჩართვა გაეროს პროექტში ვერ მოხერხდებოდა ამ 62%-ის, ამიტომ ავირჩიეთ სხვადასხვა რეგიონებიდან, ფილიალებიდან ქალბატონები, რომელიც ადამიანური რესურსების და ბიზნესის მიმართულებამ შეარჩია. მიზანი იყო რა? ზოგადად ყველაზე მეტად აი რა აკლიათ ხოლმე განსაკუთრებით რეგიონებში, განსაკუთრებით დასაქმებულ ქალბატონებს, ქალებს. ეს არის დრო. აი დრო საკუთარი თავისთვის გარდა საქმიანობის ოჯახის ეს ხო ისე ვიცით ძალიან ბევრ დიდ დროს ჭამს. დრო რო აი პიროვნულ განვითარებაზე იზრუნო. აი მენტორინგმა ერთგვარად მენტორინგი ამაში დაეხმარა. რეალურად მენტორინგის მონაწილე მენტიებს, ანუ ბენეფიციარებს ესე რომ ვთქვათ, რომ ამ ადამიანებს ეს თაროზე შემოდებული დიდი ხნის ოცნებები, რომელიც თითქოს რთული განსახორციელებელი კი არ არის, მაგრამ ვიღაცამ უნდა გიბიძგოს პატარა ნაჯინგი, ეს ვთქვათ, მოგცეს, რომ შენ შეძლო ჩამოფერთო ეს გადაწყვეტილება. აი ზუსტად ამაზე მინდა გითხოთ, როგორ შეიძლება მენტორობის პროგრამის კურსდამთავრებულებისთვის აი შესაძლებლობების საუკეთესოდ გამოყენება. აი რა მიმართულებით განვითარდნენ ისინი? ხო, ბევრი სხვა მიმართულებით შეიძლება, ალბათ სპეციფიკეთანაც გამომდინარეობს. კრისტალის კონკრეტული მაგალითიდან ეს იყო, რაზეც ვსაუბრობდი, რომ მაგალითად ჩემმა მენტიმ, რომელსაც ძალიან დიდხნიანი ფინანსური კომპანიაში გამოცდილების და მუშაობის გამოცდილება აქვს, ამ მიმართულებით საკმაოდ კარგად იყო განვითარებული, ოჯახიც სულ დაკავებული იყო და ჰქონდა პიროვნული განვითარების ერთ-ერთი მიმართულება, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ჰქონდა თაროზე შემოდებული. ჩვენი ამ მენტორობის შეხვედრების, ამ სხვადასხვა ვთქვათ ფსიქოლოგიური სათამაშოების, რომელსაც ითვალისწინებს მენტორობის პროგრამა და უშუალოდ მენტორობით, შეკითხვების დასმით, ჩაღრმავებით, მივედით იქამდე, რომ ამ ადამიანთან ერთად მოვიძიეთ სხვადასხვა ლინკები, ვებგვერდები, ინფორმაციები, მე შეძლო ამ კურსზე დასწრება და ამ მისი უნარის, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში სადღაც ქვევით იყო მიჭკმალული, ამოწევა. ანუ რეალურად მენტორობა რა არის? განა პოტენციალს გარედან ეძებ. არა, პირიქით, ყველა ადამიანში და ქალში შიგნით არის ეს პოტენციალი. უბრალოდ მენტორი ერთგვარად ეხმარება, რომ ამ გადატვირთულ გარემოში მოიცალოს, რომ მტვერი გადაწმინდოს და მართლაც ამოიტანოს ზევით. ამაში დაეხმარა პრაქტიკულ დონეზე მენტორობა ჩვენს მენტიებს. მიზანს თვითონ განსაზღვრა, ანუ ზოგისთვის არის ეს კარიერული განვითარება, თქვა დაწინაურდა, ზოგისთვის არის რომ ისწავლოს, ზოგისთვის არის პიროვნული განვითარება, ზოგისთვის არის ორგანიზაციის უკეთესად გაცნობა, ანუ თვითონ მენტორი და მისი მენტორინგის ბენეფიციარი ამაზე თანხმდებიან წინასწარ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ შენ არ ქონდეს რაღაც არასწორი მოლოდინები და შენ მენტორსაც არ ქონდეს არასწორი მოლოდინები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ღონისძიებაზეც მინდა რომ გკითხოთ, რომელიც 25 ივნისს არის ჩანიშნული, რა თემებზე იქნება საუბარი და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლების თვალსაზრისით, როგორ დაეხმარება მენტორობის გაცნობის თვალსაზრისით საზოგადოებას. ჩვენთვის პრინციპში ეს პირველი ღონისძიება ესეთი ტიპის უფრო ფართო მასშტაბიანი, რომ საზოგადოებას გავაცნოთ სახელმძღვანელო, მაგრამ ასევე გავაცნოთ ის პრაქტიკა, რაც ჩვენთან არის, მაგალითად გაეროს ქალთა ორგანიზაციაში უკვე წლების მანძილზე მოქმედებს ეს მენტორინგის პროგრამა და ჩვენი რეგიონული ოფისიდან ჩაერთვებიან წარმომადგენლები, რომელიც ამაზე ისაუბრებენ და იქნება პრაქტიკული ნაწილი, სადაც კრისტალი და სხვა კომპანიები გაიზიარებენ თავის გამოცდილებას, არა მარტო წარმატებას, არამედ გამოწვევებს, იმიტომ რომ ეს არ არის მარტივი, ხო? ეს არის პროცესი და ამას თავისი გამოწვევებიც ჰქონდა. ამაზე ვისაუბრებთ. გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი HR-ის ადამიანის რესურსების წარმომადგენელი დაესწროს, ასევე მცირე კომპანიების შემთხვევაში შეიძლება ნებისმიერი ადამიანი დაესწროს და გაუზიარებთ სახელმძღვანელოს, ვისაუბრებთ საუკეთესო პრაქტიკებზე და
მოკლედ გვინდა და ძალიან მოკლედ რომ მითხრათ, რას უნდა მოიცავდეს მენტორობის პროგრამა და რა ელემენტებს უნდა ითვალისწინებდეს რამდენიმე წინადადებითაც რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს. ანუ პრინციპში პირველი მოსამზადებელი ეტაპი არის ძალიან მნიშვნელოვანი, სწორედ მოხდეს მენტორის და თვითონ მენტორინგის ბენეფიციარის შერჩევა და სწორედ მოხდეს მათი დაკავშირება. ალბათ მაიკოს დაამატებს ამაზე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ორი ადამიანი სწორედ უგებდეს ერთმანეთს და საერთო ინტერესები ქონდეს და კარგად ურთიერთობდეს. შემდგომში მთელი მენტორინგის პროცესი არის, რომელიც დეტალურად არის გაწერილი სახელმძღვანელოში, როგორ უნდა წარიმართოს და ბოლოს არის შეფასება და შეჯამება. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია, რომ შევხედოთ ის პროგრამა, რაც ჩვენ გავიარეთ, არის თუ იყო თუ არა ნაყოფიერი, გამოგვადგა თუ არა და სადღაც 8 თვემდე შეიძლება გაგრძელდეს ეს პროცესი, გააჩნია კომპანია როგორ გზას აირჩევს და ყოველთვის მნიშვნელოვანია რომ შედეგები გავიაზროთ და აი ეს ამასაც ჩვენ დიდ ყურადღებას ვაქცევდით. ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის ის რომ ეს ამ პროგრამულ ნაწილთან ერთად რომ გჯეროდეს მართლა რომ ჩვენში არის ძალიან დიდი პოტენციალი, იმიტომ რომ მაშინ როდესაც ქალებმა შეძლეს ცოტათი სამზარეულოდან გამოსვლა, ესე უხეშად რომ ვთქვათ, მაშინ მანქანის საწმენდი მინის გამომგონებელის ავტორიც ქალი არის მერი ანდერსონი, Wi-Fi-ის ინტერნეტის პირველი პროგრამის ესე ვთქვათ, პროგრამისტი ქალბატონიც ქალი იყო და კიდევ ძალიან ბევრი ამ მიმართულებით. ანუ ამ პოტენციალს თუ დავინახავთ, მერე ქალები თვითონ აღმოაჩენენ და განავითარებენ მასში. აი ეს პატარა ბიძგი ჭირდებათ, რაშიც მენტორობა ეხმარება. ძალიან. თავია მიცეთ საკუთარი თავის რეალიზაციის საშუალება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მაია ქობალია, კრისტალის გარემოს დაცვითი და კორპორატიული პასუხისმგებლობის სამსახურის ხელმძღვანელი და ანა ფაშარიშვილი გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროგრამის ანალიტიკოსი იყვნენ პირდაპირ ეთერში და ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. ბუნებრივი მინერალებითა და ვიტამინებით გაჯერებული არტემიზიას უნიკალური დამოუშვიდებელი ესენცია Time Revolution სერიიდან. კორეული პრემიუმ კოსმეტიკის ბრენდი მისშა ექსკლუზიურად PSP-ში. სადარის ასეთი სუპერ ამბავი სანდომის ტკბილის აპარი უბრალოდ აპრული ნამსხვარი ახარებდით და პატარებს ვერაფერს ვერ შეადარე სუფთა და გემრიელია გემორომელიც შენია ჩვენს გარდა აპასად არის ასეთი სუპერ ამბავი სანდომის ტკბილის აპარი და გემრიელი ნამსხვარი ძალიან უყვარს პატარებს ვერაფერს ვერ შეადარებს სუფთა და გემრიელია გემორომელიც შენია სათნახავ ამ დროს ასე სანდოს ვინ არის სამდონის ეს არის სანდომი ბრენდია და მე მას ვენდობი ამ დროს ყველაზე სანდომს ქართულ-ამერიკულ საერთაშორისო სკოლა პროგრესში მოსწავლეთა მიღება დაიწყო. სკოლა პროგრესი გაძლევთ ჩანს საქართველოს სამ ქალაქში, თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში. მიიღოთ უმაღლესი ხარისხის განათლება და სწავლა განაგრძოთ ნებისმიერ საერთაშორისო უნივერსიტეტში. ორმაგი აკრედიტაცია, ორენოვანი სწავლება, IP პროგრამა. მოდი პროგრესში და მიიღე ამერიკული განათლება შენს ქალაქში. აქ შენი პროგრესია. გასტროტეკი ხორეკას აღჭურვილობა ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის გასტროტეკი თბილისი წერეთლის 66 მეტეორიზმი ეს მხოლოდ მუცელს კი არ ეხება ეს უამრავი შეგრძნებაა ერთად შებერილი მუცელი თავდაჯერებულობას გაკარგვინებთ. მიიღეთ ეს პუმიზანი, რომელიც სწრაფად და ეფექტიან აჩლის აირის ბუშტუკებს. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკი. TV პირველის მომსახურებას ინტერაქტივით, სატელეფონო ცენტრით და როუმინგული მომსახურებით უზრუნველყოფს კომპანია Globalcell. Globalcell.G საუკეთესო სატელეკომუნიკაციო სერვისები მთელ მსოფლიოში. კარტლისის მომხმარებლებს აქვთ შესაძლებლობა მიიღონ პროდუქცია 6 თვიანი 0%-იანი განვადებით. ხელმისაწვდომი სესხის თანხა 500,000 ლარამდე. თანამშრომლები მოგემსახურებიან თქვენთან ადგილზე მოსვლით. აგროსესხი მოქმედებს პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე. კარტლისი არის კომპანია, რომელიც ყოველთვის ზრუნავს თავის მომხმარებელზე.
ბოთლის შეძენის შემთხვევაში მეორე ბოთლი არ გაგიძვირდებათ. შემდეგი ორის ფასი კი ზუსტად იგივე იქნება, რაც პირველი ორისა. მათთვის, ვინც ცხოვრებას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი უბნი. სარემონტო მასალები ერთ სივრცეში. შეიძინეთ შიდა და გარე კარები, მოსაპირკეთებელი ბუნებრივი ქვები, კერამიკული ფილები, ჯაკუზები, აბაზანები, ზოდიში და გაარემონტეთ სიყვარულით. უმაღლესი ხარისხის კარტოფილი. იდეალურად შეზავებული სუნელებით. ლეისი, ისეთი ხრაშუნა და გემრიელია. Blendamid 3D White Lux. სიცილი ყველას ძალიან გვიყვარს, მაგრამ ზოგი რამ რაც მოგწონს ჩვენს კბილებზე ლაქებს ტოვებს და ღიმილის დამალვას გვაიძულებს. Blendamid 3D White Lux-ით შეგიძლია ღიმილი კვლავ დაიბრუნო. იგი აშორებს 100%-მდე ნადებს და აძლიერებს მინანქარს. თამამად გაიღიმე, რადგან როდესაც იღიმი ძალიან ლამაზი ხარ. მუდამ ჯანსაღი და მშვენიერი ღიმილი. ახალი სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა თბილისსა და ბათუმში. სამუშაო ხელსაწყოები, საყოფაცხოვრებო და დეკორაცია, ინტერიერი და მოპირკეთება, სანტექნიკა, სამშენებლო მასალები, ელექტროობა და განათება, სახურავი და აქსესუარები, უკეთესი მშენებლობისა და რემონტისთვის. მეგაცენტრი ნოვა. My Beeline App. აღმოაჩინე Beeline-ის ოფისი შენს ტელეფონში. ჩარიცხე თანხა. ჩართე მომსახურებები და ტარიფები. აკონტროლე ბალანსი და შეამოწმე დეტალური ანგარიში 24/7-ზე. აპლიკაცია ხელმისაწვდომია Google და App Store-ებზე. გადმოწერე My Beeline App და გაიმარტივე ცხოვრება. Beeline ასწორებს. 28 ივნისის ჩათვლით კვირის აქცია სუფთა სახლში. პეროსი სარეცხი ფხვნილი 3 კილოგრამი 10 ლარი და 65 თეთრი. ისარგებლეთ 30%-მდე ფასტაკლებით პეროსის სრულ ასორტიმენტზე. ვიცხოვროთ სუფთა სახლში. Glovo აპლიკაცია, რომელსაც ყველაფერი მოაქვს რაც გსურს. პიცა მოგინდა? ან რამე დაგჭირდა აფთიაქიდან? Glovo ყველაფერს წუთებში მოგიტანს. შეუკვეთე და მიიღე სურსათი კარფურიდან წუთებში. უპრეცედენტო ფასტაკლების აქცია მხოლოდ მაგნიტში და ზოგი 20% ყოველდღე სხვადასხვა პროდუქტებზე. ორშაბათი, რძის პროდუქტები -20%, სამშაბათი, ხორცს პროდუქტები და ხილბოსტანი -20%, ოთხშაბათი, ნაყინი და გაყინული ნახევარფაბრიკატები -20%, ხუთშაბათი, ყავა, ჩაი და ხილბოსტანი -20%, პარასკევი, ქიმია ჰიგიენის საშუალებები -20%, შაბათი, ალკოჰოლური სასმელები და ხილბოსტანი -20%. კვირა, უალკოჰოლო სასმელები -20%, მაგნიტი, ყველაზე იაფი უბნის მარკეტი. მწვავე ტკივილი შეიძლება მოულოდნელად დაგესხათ თავს. დექსალგინი გვეხმარება მწვავე ტკივილთან ბრძოლაში. დექსალგინი, როდესაც ტკივილი გესხმით თავს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. საქართველოს ყურადღებით ეცნობა მსოფლიოში არსებულ ტენდენციებს და საერთაშორისო ტურიზმთან მიმართებაში გადაწყვეტილებას საზოგადოებას უახლოეს პერიოდში გააცნობს. ეს არის ერთადერთი ინფორმაცია, რომელსაც საზღვრების გახსნამდე ერთი კვირით ადრე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ავრცელებს და ამბობს, რომ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით კითხვებზე პასუხები, როცა ექნებათ, ჩვენც გაგვოგებინებენ. ქვეყნის სტრატეგია ტურიზმის გახსნასთან დაკავშირებით ყოველთვის იყო ფრთხილი და ეტაპობრივი, რადგან ჩვენი ქვეყნის მთავარი სტრატეგია ეს არის ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების უსაფრთხოება. აქედან გამომდინარე, ჩვენ როგორც ყველა ის ქვეყანა, რომელიც ზრუნავს მათ მოსახლეობაზე, ვაკვირდებით მსოფლიოში განვითარებულ მოვლენებს. შესაბამისად, თუ როგორი იქნება მიდგომა საერთაშორისო ტურიზმთან მიმართებაში, საქართველოს მხრიდან მოსახლეობისთვის იქნება ცნობილი უახლოეს დღეებში. ეს ინტერვიუც თავად ტურიზმის ადმინისტრაცია მოგვაწევდა და ჩვენ კითხვების დასმის საშუალება რა თქმა უნდა არ გვქონდა, მაგრამ ისედაც ფაქტია და ცხადია, რომ ამ დროისთვის არც ის ვიცით, თუ როდის გაიხსნება საზღვრები, არც ის თუ რომელ ქვეყნებთან და მით უმეტეს არ ვიცით, რა წესების დაცვით შემოვლენ ტურისტები ჩვენს ქვეყანაში არა და სასტუმროებში უკვე შემოსული იყო ჯავშნები და ავიაბილეთებიც გაყიდული იყო საქართველოს მიმართულებით, მაგალითად პოლონეთიდან, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ არ არის დადასტურებული, რომ პოლონეთთან საზღვრებს ხსნით. როგორ აფასებს ტურისტული სექტორი ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობას და რატომ შეიძლება გადავადდეს საერთაშორისო ტურისტების მიღება, თემაზე ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ სტუმრებთან ერთად გავაგრძელოთ საუბარი.
საქართველოში საერთაშორისო საზღვრის გახსნამდე ერთი კვირით ადრე იმ დროს, როდესაც ბიზნესი ემზადება ტურისტების მისაღებად, როდესაც რეგულაციების მოლოდინის რეჟიმშია, თუ რა წესების დაკმაყოფილება მოუწევთ და ასევე აწარმოებენ მოლაპარაკებებს პარტნიორებთან. ასევე როდესაც ფაქტობრივად დაწყებულია ჯავშნების მიღება ან და ავიაბილეთების ყიდვა-გაყიდვა. ვიგებთ, რომ მოქალაქეების უსაფრთხოების მიზნით საერთაშორისო საზღვრების გახსნა გარკვეული პერიოდით შეიძლება გადავადდეს ქვეყანაში. მაგრამ სრული ინფორმაცია ისევ და ისევ არ გვაქვს თუ რა მოხდება მომავალში. როგორ აფასებენ შექმნილ მდგომარეობას ტურიზმის სექტორში ჩართული ადამიანები? მოკლედ რომ გიპასუხოთ, უარყოფითად და ალბათ ეს პასუხი არც გაგაგვირვებთ. რეალურად მათთვის მნიშვნელოვანი ის კი არ არის პირველი ივლისს გაიხსნებაცა თუ 20-ში. მოლოდინი და იმედები საერთაშორისო ტურიზმზე წელს ისედაც ნაკლებია, მაგრამ მათთვის მნიშვნელოვანია დაზუსტებული ინფორმაცია, რომ საშუალება ჰქონდეთ პარტნიორებთან მოლაპარაკებებისა და ურთიერთობის დაწყების. არავის არანაირი მოლოდინი არ აქვს საერთაშორისო მიმოსვლის. ეს პირველი ივლისს გაიხსნებოდა საზღვარი, 15 ივლისს გაიხსნება თუ რაღაც აგვისტოში, მაინც და მაინც ის დინამიკას მე ვერ ხედავ და ის მოთხოვნები არ წამოსულა ჩვენამდე, რომ თქვათ, რომ რაღაცა გვეშველება და ტურისტი ჩამოვა. ერთადერთი რაც ამ დროისთვის შემიძლია გითხრათ არის ის, რომ ნებისმიერს იქნება ეს ტურისტი თუ მოქალაქე შეუძლია დაჯავშნოს სასტუმროს ნომერი ან შეიძინოს ავიაბილეთი საქართველოს მიმართულებით, თუმცა პარალელურად ჩნდება ვარაუდები იმასთან დაკავშირებით, რომ ტურისტს, რომელიც საქართველოში შემოვა, დასჭირდება PCR ტესტის ვალიდური დოკუმენტი, ხოლო საქართველოს მოქალაქე გადაინაცვლებს საკარანტინო ზონებში. ამ დროს ჩნდება კითხვა, თუ კი ვამბობთ, რომ ტურისტი საქართველოში კარანტინში სამყოფად არ ჩამოდის, მაშინ ქართველს რატომ ვუშვებთ ნებისმიერ შემთხვევაში საკარანტინე ზონაში? მიდგომა ლოგიკას არ შეესაბამება, თუმცა არც დადასტურებით არის ცნობილი გეგმა თუ როგორ იქცევა, ან მოიქცევა მთავრობა აეროპორტში, ან მის მიღმა. ახლობ ცადოთ დავითვალოთ ხარჯი, რომელიც ამ მიზნით დაიხარჯა ან დაიხარჯება მომავალში. მოკლედ, საკარანტინე ზონებისათვის დახარჯული სახელმწიფო ბიუჯეტი 22.5 მილიონ ლარში ადგენს. 22 მაისის მდგომარეობით კი საკარანტინე ზონაში შედიოდა ქვეყნის მასშტაბით 84 სასტუმრო, რაც ჯამში აერთიანებდა 6500-ზე მეტ ოთახს. ხოლო წლის ბოლომდე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია სასტუმროებში საკარანტინე სივრცეების მოსაწყობად კიდევ დამატებით 5 მილიონი ლარის გამოყოფას გეგმავს. ამას ვკითხულობთ სახელმწიფო შეწყვეტების სააგენტოს ვებგვერდზე, ხოლო თავად უწყება ჩვენთან კომუნიკაციაზე. მიუხედავად ჩვენი ბევრი მცდელობისა არ გამოდის და კითხვების პასუხგაუცემელი გრჩება, თუმცა მათზე პასუხი სავარაუდოდ არც თავად აქვთ. კვლავ საჭიროა მოქალაქეების განთავსება და იზოლირება, იქიდან გამომდინარე, რომ არ მოხდეს მზარდი ტენდენცია ვირუსის გავრცელების კვლავ, რაც რა თქმა უნდა ხელს გვიწყობს იმაში, რომ შევინარჩუნოთ ჯანსაღი ეპიდემიოლოგიური სიტუაცია. აქედან გამომდინარე, სასტუმრო კრონპალასის მიმართებაში ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დავრჩეთ კვლავ ამ პროექტში, რომელსაც ახორციელებს სახელმწიფო და შესაბამისად პროექტის ბოლომდე ეს არის სადღაც ამ ეტაპზე რაც იკვეთება ივლისის ბოლო. სავარაუდოდ 1 აგვისტოდან სასტუმრო გააღებს სასტუმროს კარს და უკვე მოვემზადებით და ფაქტიურად მიმდინარეობს მზა პროცესი, მომსამზადებელი სამუშაოები უკვე რეალური ტურისტების მისაღებად. პარალელურად არიან სასტუმროები, რომლებიც 2 თვის განმავლობაში ფუნქციონირებდნენ როგორც საკარანტინე ზონა, თუმცა ამ ეტაპზე უკვე მზად არიან ტურისტების მისაღებად და სწორედ ამ კატეგორიას მიეკუთვნება Holiday Inn, სადაც ამ დროისთვის მხოლოდ ადგილობრივები ისვენებენ, თუმცა ელოდებიან საზღვრების გახსნას, ფოკუსს კი ძირითადად ევროპაზე ასწორებენ. ივნის Holiday Inn გაიხსნა, დაასრულა ფუნქციონირება როგორც საკარანტინო სასტუმრო და უკვე ვღებულობთ ჯერჯერობით ადგილობრივ სტუმრებს, ქართველებს. ძალიან ველოდებით საერთაშორისო ფრენების გახსნას, რომ მივიღოთ ჩვენი უცხოელი სტუმრები და პარტნიორები. დღესდღეობით ფაქტიურად სასტუმრო დატვირთული არის დიდწილად აუზის სტუმრებით, რადგანაც გარედან მოსულ სტუმრებზე ესე აუზის აბონემენტებს ვერ ვყიდით და გვეკრძალება შესაბამისად ჩვენი სტუმრები ცხოვრობენ სასტუმრო Holiday Inn-ში, შესაბამისად ამ შემთხვევაში შეუძლიათ რომ ისარგებლონ აუზით და რეალურად ბიზნესი რო გადარჩეს, აუცილებელი არის რომ ძალიან მალე დაიწყოს საერთაშორისო ფრენები. ასია, დღეს გვიწევს ვისაუბროთ ბიზნესის გადარჩენას ერისთვისაც. ერთადერთი გზა საქართველოს ცის გახსნა უცხოელი ტურისტებისთვის და როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, თუ ყველასთვის არა ერთ-ორ ქვეყანასთან მაინც გაიხსნას ის, რომ სექტორმა დაიწყოს ამოქმედება, რადგან შიდა ტურიზმის იმედზე განსაკუთრებით თბილისი ვერ დარჩება.
კიდევ ერთი ამბავი მინდა მოგიყვეთ, თუ რა მოხდა საბერძნეთის ერთ-ერთ ტურისტულად ყველაზე დატვირთულ კუნძულზე სანტორინიზე, რომელიც ყოველწლიურად 2 მილიონზე მეტ უცხოელს მასპინძლობს, ბოლოს 3 თვე კი პანდემიის დროს სრულად დაცარიელდა. კურორტი 1 ივლისიდან ხსნის საზღვრებს საერთაშორისო ტურიზმისთვის საქართველოსგან განსხვავებით და ჯავშნების მიღება უკვე თვეზე მეტია დაწყებული აქვთ. ამის პარალელურად საუბრობენ პანდემიის დადებით მხარეებზე და ფიქრობენ, რომ ამ მძიმე ომსაც ეყოლება გამარჯვებულები და მათ შორის სანტორინი აუცილებლად მოხდება. ვნახოთ თემაზე მოკლე სიუჟეტი, თუ როგორ შეიძლება პანდემიის პოზიტიურად და ჭკვიანურად გამოყენება. უჩვეულო სიცარიელე. ეს არის პირველი რაც სანტორინიზე ადგილობრივებს თვალში ხვდებათ იმ დროს, როდესაც COVID-19-მდე ტურიზმის დაახლოებით 15%-იან ზრდას ვარაუდობდნენ კუნძულზე. დიახ, შექმნილი მდგომარეობა ერთი შეხედვით დრამატულად მძიმეა, მაგრამ რეალურად ეს სიცარიელე ახალი ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის გამოიყენეს და მაგალითად, ექსპლუატაციაში შევიდა ახალი აეროპორტი. ასევე დასრულდა ახალი გზა, რომელიც ოიოს კუნძულს აეროპორტსა და პორტს ერთმანეთთან აკავშირებს. ანუ პანდემია სანტორინიზე განტვირთვისა და სიახლეებისთვის გამოიყენეს, ხოლო ამ ყველაფრის დასრულების შემდეგ უფრო მეტი ტურისტის მიღების მოლოდინი აქვთ. ზოგიერთმა სასტუმრომ ეს 3 თვე მომხმარებლებთან და პარტნიორებთან ურთიერთობების დასალაგებლად და მიდგომების შესასრულად გამოიყენა. ფაქტობრივად, ახალი ეპოქა არის კუნძულზე, რაც სავარაუდოდ კიდევ უფრო მეტი ტურისტის მოზიდვის ჭკვიანური გათვლაა საჯარო თუ კერძო სექტორის მხრიდან. რეალურად საბერძნეთისთვის ფინანსური კრიზისი უცხო არ არის, მაგრამ ყოველთვის ახერხებდა ის მასობრივი ტურიზმის საშუალებით ეკონომიკის გაძლიერებას. ქვეყანაში კი მოქალაქე და 20% სწორედ ამ სექტორშია დასაქმებული და ის ეკონომიკის 30%-ს შეადგენს. ამიტომ ახლაც და მომავალშიც განსაკუთრებით კუნძულებს უწევთ ყველა არსებული და არარსებული ზომის მიღება, რომ ზაფხული და შემოდგომა დატვირთონ ტურისტებით, რაც სანტორინის როგორც ჩანს ეფექტიანად გამოსდის. 2020 წლის 1 ივლისიდან საქართველოს ტურისტული სექტორის გახსნა იყო დაგეგმილი, თუმცა გაიხსნება თუ არა ვიზიტორებისათვის საზღვრები ამ დრომდე არ არის ცნობილი. ტურიზმის გახსნის თაობაზე გუშინ მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ საკოორდინაციო საბჭოს მორიგს ხდომაზე იმსჯელეს, რომლის დასრულების შემდეგაც ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა მარიამ ქრუვიშვილმა განაცხადა, რომ მთავრობა უახლოეს პერიოდში გააკეთებს განცხადებას იმის შესახებ, თუ რა სახით მოხდება უცხოელი ვიზიტორებისათვის საქართველოს საზღვრების გახსნა. ანუ რეალურად ამ გაურკვევლობით გააჩინეს მოლოდინი და საინტერესოა, როგორ აფასებს კერძო სექტორის წარმომადგენლები საქართველოში არსებულ ვითარებას ტურიზმის მიმართულებით. რას უნდა ველოდოთ თემაზე საბაკი კნაძეს, ტურისტული კომპანია კავკასუს ტრეველის დირექტორს და ვატო ასათაშვილს, ჰერიცკი ჯორჯიას დაფუძნებელს უმასპინძლებთ. ვატო ამ წუთებში ბორჯომშია და ამიტომ დისტანციურად უმასპინძლებთ. ბატონი საბაკი, პირდაპირ ეთერში ყავს სტუდიაში. დილამშვიდობისა, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში, ბატონ საბა, მაინტერესებს, დაეხმარება თუ არა საქართველოს შიდა ტურიზმის განვითარებას ეს საზღვარგარეთ შეზღუდული მოგზაურობა, როგორ ფიქრობთ? ხალხი გარკვეულწილად დაეხმარება, იმიტომ რომ იქნება ხალხის დიდი წილი, რომელიც გადაწყვეტს, რომ საქართველოში დასვენება ჯობია, იმიტომ რომ ნაკლებად რისკიანია და ასე შემდეგ. და თანხმობრივად შეიძლება უფრო შეღავათებია. თუმცა გარკვეული კერძო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ შიდა ტურიზმის იმედზე ვერ იქნებიან. ანუ რას უნდა ველოდოთ წელს, რამდენად ზარალდება და რაოდენობის ზარალს ითვლის კერძო სექტორის წარმომადგენლები მიმდინარე წელს პანდემიის შედეგად? მე ვფიქრობ, ეს ზარალი იქნება 70%. ანუ ჩვენ შარშანდელი მონაცემების 30% თუ მივახციეთ 25-30%, ეს უკვე დიდი საქმე იქნება. იმის ჩათვლით, რომ იანვარი, ასე ვთქვათ, ასე თუ ისე სეზონი არ იყო მთლიანად ჩაშლილი, იანვარი და თებერვლის პირველი პერიოდი. აქედან გამომდინარე, ამის ჩათვლით. და რა სჭირდება ბატონსაბა სექტორს იმისათვის, რომ დაიწყოს გაჯანსაღება? როგორ აფასებთ ანტიკრიზისულ გეგმას, რომელიც მთავრობას აქვს შემუშავებული და რა ტიპის დახმარება სჭირდება კერძო სექტორს, როგორც სახელმწიფოს მხრიდან, რომ დაიწყოს ამოქმედება სექტორმა და ასე თუ ისე ზარალი მათ შეუმსუბუქდეთ? ჩემი აზრით, ეს პრობლემა, ასე ვთქვათ, ქვეყნის დონეზე დიდი მცდელობა იყო ამის მოგვარების და ისეთი მასშტაბით, როგორც ამ ქვეყანას აქვს თავისი სისუსტეებით, შესაბამისი დახმარება გარკვეულწილად გაწეული, ყოველ შემთხვევაში ამის სურვილი იყო, რამდენად ეფექტურად მოხდა ამის ადმინისტრირება, სხვა საქმეა. მაგრამ ვიცით, რომ რაღაცა გადასახადების გადავადება მოხდა, რამდენად შეეძლოთ, რომ გადავადება კი არა, საერთოდ გაენოლებიათ ეს ალკეთება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ მცდელობას 100%-ით შევაფასებთ ზოგადად მცდელობის შესაძლებლობებს, ჩემი აზრით უმეტესწილად ყველაფერი ნაცადი, თქვა 70-80%-ით, მაგრამ დამაკმაყოფილებელი ცხადია ვერასოდეს ვერ იქნება, იმიტომ რომ 0-დან
ასე პულსის აღდგენამდე უნდა იყოს ლაპარაკი და მით უმეტეს ისეთ გაჭირებულ ქვეყანაში, როგორც საქართველო სამწუხაროდ და ჩამოაუჭებული ტურიზმზე და სხვა ბევრი რაღაცები გვაქვს თითქოს, მაგრამ სინამდვილეში ტურიზმი ხელად დარტყმა მოგვაყიდა ძალიან დამოკიდებულები აღმოჩნდით, რაც არ არის თავისთავად არც ერთი ქვეყნის ეკონომიკისთვის კარგი. Ну, რაღაცები გაკეთდა, მაგრამ ეს ხალხი საკმარისი ვერ იქნება. ხა ვინმე ტყვის რომ 200 ლარი თვეში საკმარისია. საკვირველია ვერა, როდესაც სახა ჯერ კიდევ ადმინისტრირებული არ არის წესიერად ყველა ზოლებზე, გიდებზე და ასე შემდეგ. იმას ისიც არ უნდა დავივიწყოთ მეორე მხრივ ტურიზმის სექტორი პრაქტიკულად ჩრდილში იყო დიდწილად. ძალიან დიდწილად იყო ჩრდილში. მე არ ვამბობ ორგანიზებულ ტურიზმზე, მაგრამ ამ ასე ვთქვათ ინდივიდუალური მეწარმეების, რომელიც ასევე არ რეგისტრირდებიან როგორც მეწარმეები. უბრალოდ ჩრდილში იყო სექტორი და ამ ჩრდილმა განაპირობა შესაბამისი შედეგებით. მაგრამ რაც შეეხება თავარი აღსანიშნი ის არის, როცა ტურიზმზეა ლაპარაკი, ეს არ არის რაღაცა ჩაკეტილი და სამეფო, რომელშიც შენი გადაწყვეტილება ყველაფერს წყვეტს. ანუ ჩვენ ეს არის საერთაშორისო ტურიზმზე ვლაპარაკობთ. შიდა ტურიზმზე შეიძლება რაღაცის გაკეთება და სტიმულირება, მაგრამ საერთაშორისო ტურიზმზე კი შეიძლება რაღაც მარკეტინგული ნაბიჯების გადადგმა და ცდილობა გქონდა და გვაქვს, მაგრამ ჩვენ დამოკიდებული ვართ არა ერთ მეორე მხარეს მჯდომ მოთამაშეზე, არამედ მთელ სოფლიოზე. ჩვენ ხო არა გვაქვს ერთ ქვეყანასთან საქმე, არა? ჩვენ გვაქვს სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებთან საქმე. ამიტომ მე არ მიკვირს ეს ფრუსტრაცია, რომელიც მოყვა ჩვენს მცდელობებს სამწუხაროდ, იმიტომ რომ ეს მარტო ჩვენზე არ არის დამოკიდებული. არც ის გამოვა, რომ რომელიმე ევროპულ ქვეყანას ცალ-ცალკე დაისვა მაგიდაზე მოელაპარაკო, იმიტომ რომ ისინი ერთად განიხილავენ თავიანთ ერთობას და თავიანთ ტერიტორიას ტურიზმის თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე მიღწევა ცალ-ცალკე შეთანხმებების არ იქნება იოლი და ალბათ შეუძლებელიც იქნება, იმიტომ რომ გასაგებია ახლა თუ ჩვენ გვინდა გერმანიასთან მოვილაპარაკოთ და გერმანიიდან ტურისტები მივიღოთ, გერმანია ამ დროს იტალიასთან ერთად და საფრანგეთთან და ესპანეთთან ერთად ერთ დიდ ბასეინში ასე ვთქვათ განიხილავს თავს. და რა განსხვავება გერმანიასთან ლაპარაკი ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით თუ შენ იცი რომ ის კაცი რომელიც შენთან მოდის გუშინ შეიძლება ვენეციაში იყო ასე რომ რეალურად ეს მართლა ერთი დიდი ტერიტორიალური და ასე ვთქვათ არა მარტო პოლიტიკური დიდი გაერთიანება რომელსაც ერთად უნდა გაუწიო ანგარიში სანტორინის შემთხვევა ძალიან სპეციფიურია სანტორინი ჯერ ესეთი ევროპაა და მეორე კიდევ ეს არის კუნძული ნამდვილად შეიძლება ესე bottleneck რასაც ქვია ბოთლის ყელი სადაც იულად შეიძლება დაიჭირო ასე ვთქვათ რა ვიცი მარცვალი ან მაგრამ მე ეს სიუჟეტი იცით რატო გავეკეთე ბატონსა აი მაგალითად დაცარიელებულ კუნძულზე გამოიყენეს დრო იმისათვის რომ გზები გაეკეთებინათ ინფრასტრუქტურული პროექტები მოეწყოთ ჩვენთანაც ხომ იყო შესაძლებელი მაგალითად სველი წელწრილების გაკეთება ტურისტულად აქტიურ ზონებში სადაც უკვე წლებია საუბარი იყო ამის შესაძლებლობა მაგრამ სამწუხაროდ სანტორინისგან განსხვავებით როგორც ჩანს სანტორინი ევროპული ქვეყანაა ძალიან ეფექტურები არიან მართვაში დიდარია სხვათა შორის საბერძნეთი ევროპული ქვეყანა, მაგრამ სანტორინი თვითონ არის ყველაზე ძვირფასი კურორტი ერთ-ერთი საბერძნეთში. ეს არ არის უბრალო კურორტი, სადაც ნებისმიერი Volkswagen-ის მუშა წავდა და ისვენებს თუ რამე განსაკუთრებული პეკიჯი არის კიდე. იმიტომ რომ ძვირფასია შედარებით და გაცილებით მაღალ ფასის რანგში. ესე იგი შემოსავლებიც მეტი აქვს. იქ არ აღგზავნიან 1000-ში 100% ფულს, რომ შემდეგ იქიდან უკან განაწილდეს როგორაც ადგილობრივი ბიუჯეტი ძალიან დიდი თანხმობით შეება და თვითონ იღებენ გადაწყვეტილებებს და რასაკვირველია თან ეს განვითარებული კერძო სექტორია გაცილებით ძლიერი და მე არ მიკვირს ეს რომ ესე საქართველოს შეიძლებოდა მაგრამ საფირფარეშოებზე ლაპარაკი არ ვიცი 30 წლის წინ რო დავიწყეთ დღემდე ლაპარაკად შეება და ეხლა რაღაცა ყური მოვკალით რომ შეიძლება გაკეთდეს ბატონსაბა ბატონთან გადავალ კითხვით ბატონ თუ გესმით ჩემი ხმა საზღვრების გახსნის გადავადებასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ როგორ ფიქრობთ რამდენად სწორი გადაწყვეტილება იყო და ჩვენ რამდენად სწორად გამოვიყენეთ პანდემიის პერიოდი ჩვენს სასარგებლოდ იმისათვის რომ გარკვეული ინფრასტრუქტურული სხვადასხვა პროექტები გაგვეხორციელებინა ან დაგვესრულებინა მაინც. მე ვერ ვიტყვი რომ საზღვრების გახსნის გადავადება მოხდა. თავიდანვე პრინციპში უკვე ცალსახად ნათელი იყო რომ 1 ივლისს საზღვრები ვერ გაიხსნებოდა ეს იყო ჯერ კიდევ 2 თვის წინ ვამბობდით რომ ტურიზმზე რაღაცა დიდი იმედების დამყარება იქნებოდა მცდარი მოლოდინების შექმნა ქვეყანაში და ეს პრინციპში ნათელი იყო გამომდინარე იქიდან რომ რთულია პოსტკრიზისულ პერიოდში მით უმეტეს ესეთი სოფლიო პანდემიის დროს 2 თვეში გახსნა საზღვრები და ჩვეულ რეჟიმში დაიწყო ტურიზმმა მუშაობა ეს ნათელი იყო იმ თავითვე დღესდღეობით პრინციპში ჩანს რომ 1 ივლისი ეს არასწორად
პროგნოზირებადი თარიღი იყო. ივლისი და სავარაუდოდ აგვისტოც იქნება ტურისტულად მწვარი. კარგ შემთხვევაში, როგორც სეზონის დასაწყისში ვამბობდით, კარგ შემთხვევაში შეიძლება რაღაცა რაოდენობის ნაკადი მივიღოთ სექტემბერ-ოქტომბერში და ის იქნება მთლიანი მაქსიმალური დატვირთვა ლევანდელ ზაფხულის ტურიზმი. ანუ ზაფხულის ტურიზმი, საერთო ტურისტული სეზონი წელს 2020 ჩავარდნილია და მაქსიმუმ თუ რამე პროგნოზის გაკეთება შეიძლება დღეს მდგომარეობით, ეს არის 20-21 აპრილი. ესეც იქიდან გამომდინარე, თუ ამის პანდემიური მდგომარეობა დავაგდა, კერები ჩაცხრა და ვაქცინაც გამოჩნდა. თუ არა და რაღაცა ოპტიმიზმი 2021-ს ვთქვათ, სწორი არ იქნება. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. საბა კიკნაძე, ტურისტული კომპანია კავკასუს ტრეველის დამფუძნებელი და ვატო ასეთაშვილი, ჰელსკი ჯორჯიას დამფუძნებელი იყვნენ ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში. ჩვენ ამ თემაზე საუბარს აუცილებლად გავაგრძელებთ Forbes კვირაში და გაერთიანებულ სიუჟეტს შემოგთავაზებთ. მანამდე კი მე უნდა დაგემშვიდობოთ. ახალამდე მადლობა რომ გვიყურებდით, დროებით. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება თავისუფლების ახალ ტერიტორიაზე. ჩვენ ვიწყებთ თავიდან, ვიწყებთ შაბათის ეთერს. აი ისეც თქვენ რომ ელოდით ყოველ შაბათს საღამოს ეთერში ამ გუნდთან ერთად. როდესაც ჩვენს გარშემო ადამიანები შიმშილით უზღაფავენ, ამ დროს ჩემთვის და შენთვის მოპარულ მილიონებს ჩინოვნიკები ჯიბეებში ვეღარ ითვლიან. როდესაც იცი რომ შენს ქვეყანაში სახელმწიფო მიტაცებულია, როცა მე და შენ არაფორმალური მმართველი აჩნდილად დაგვსდევს. როდესაც ხალხს საკუთარი სახელმწიფო დევნის კანონს ჩინოვნიკები საკუთარ თავზე ირგებენ.